ამე დავასრულებ და მე დასრულოთ კითხვა. თავიდან გავაკეთებ შესავალს, ესე იგი, როგორც მოგეხსენებათ, მეწარმეთა შესახებ კანონი ფაქტიურად სულ თავიდან არის დაწერილი კანონ პროექტი, რომელიც საკმაოდ მოცულობითია, დაარეგულირა ისეთ საკითხები, რომელიც დღეს მოქმედი კანონით არ არის გათვალისწინებული და რა თქმა უნდა ეს არის მისასალმებელი და ძალიან კარგი, ვინაიდან ეს ასე ვთქვათ ცარიელი ადგილები კანონში ქმნიდა პრობლემას, როგორც სასამართლო პრაქტიკის თვალსაზრისით, ასევე ბიზნეს ტრანზაქციების თვალსაზრისით, ვინაიდან კანონი არ არეგულირებდა მნიშვნელოვან საკითხებს და შესაბამისად იურისტებს უწევდათ, რომ თვითონ დაერეგულირებინა, თქვათ, ეს წესდების საშუალებით, თუმცა შემდგომში უკვე კითხვის ნიშნის ქვეშ დგებოდა ეს წესდებით გათვალისწინებით, თქვათ, ჩვენ შეიძლება გაგვეთვალისწინებინა გარკვეული საკითხები წესდებით, მაგრამ სასამართლოს რა პოზიცია იქნებოდა ამ საკითხებთან მიმართებაში. იმეც ვიტოვებთ, რომ კანონპროექტი მალე გახდება კანონი და, ნუ, მეტნაკლებად, რა თქმა უნდა, სრულყოფილების პრეტენზია ალბათ ვერც ერთ კანონს ვერ ექნება. თუმცა მე შემიძლია დარწმუნებით გითხრათ, რომ გაცილებით უფრო უკეთესად არეგულირებს აღნიშნული კანონპროექტი პრობლემურ საკითხებს. სწორედ ასეთი მეტნაკლებად პრობლემური საკითხები იქნა შერჩეული დღეს პრობლემური და ამავდროულად პრაქტიკული დანიშნულების მქონე, არა მხოლოდ თქვა თეორიულ თვალსაზრისით, არამედ რეალურ პრაქტიკულ ცხოვრებაში, რაც შეიძლება ითქვას, რომ ბიზნესის ყოველდღიური ცხოვრება, ყოველდღიურ ცხოვრებასთან აქ შეხება, ესეც საკითხებზე მინდა რომ გესაუბროთ. ეს გახლავთ პირველი საკითხი, რაზეც ვისაუბრებთ დღეს ტრეინინგის ფარგლებში, ამავე ბინარის ფარგლებში იქნება, აქვს თუ არა ზოგადად კომპანიის პარტნიორს, მეორე პარტნიორის მიმართ ერთგულების მოვალეობა. საკმაოდ მწვავე საკითხია და საკმაოდ, ასე ვთქვათ, ხშირად განხილვადის, მათ შორის სასამართლოშიც. მოგეხსენებათ, რომ დღეის მდგომარეობით ძალიან ხშირია შემთხვევები, როდესაც უმრავლესობაში მყოფი პარტნიორები ავიწროვებენ უმცირესობაში მყოფ პარტნიორებს და ისინი მიიჩნევენ, რომ ამით არანაირ ვალდებულებას არ არღვევენ. აი ამ კითხვას უნდა გაეცეს პასუხი რეალურად, ანუ აქვს თუ არა მათ რაიმე სახის ვალდებულება უმცირესობაში მყოფი პარტნიორების მიმართ და თუ აქვს, რა შემთხვევაში და რა შეიძლება იყოს ეს ვალდებულება. მოგეხსენებათ, რომ მეწარმეთა შესახებ კანონი, რომელიც დღეს მოქმედებს, აღნიშნულ საკითხს სამწუხაროდ არ არეგულირებს, თუმცა კანონპროექტით ეს საკითხი, ასე ვთქვათ, მეტნაკლებად გადაწყვეტილი და დარეგულირებულია, რაც თავისთავად ცხადია, რომ მისასალმებელია. ასევე საუბარი გვექნება დერივაციულ სარჩელსა და გამჭოლ პასუხისგებლობაზე. საუბარი გვექნება კომპანიიდან პარტნიორის გასვლასა და გარიცხვაზე და ბოლოს უკვე ფინალური საკითხი იქნება პარტნიორის მოთხოვნით საზოგადოების დაშლა, ანუ საზოგადოების დაშლა სასამართლოს მხრიდან პარტნიორის სარჩელის საფუძველზე, რაც ასევე გათვალისწინებული არის კანონპროექტით და რაც, ასე ვთქვათ, გამოძახილი არის განვითარებული ქვეყნების პრაქტიკისა, სასამართლო პრაქტიკის და შესაბამისად კანონმდებლობის. კი ბატონო, მოკლედ შეუდგეთ საქმეს, თუ კიდე ერთხელ ვიმეორებ, თუ რაიმე კითხვები იქნება, რა თქმა უნდა, მე მივესალმები, რომ მსვლელობის დროს დავსვათ ეს კითხვები. კარგით, თავარი საკითხი, რაც პირველ საკითხად გამოყავით, ეს არის აქვს თუ არა პარტნიორს ვალდებულება მეორე პარტნიორის მიმართ. მოგეხსენებათ, რომ როგორც წესი სასამართლოები ცდილობენ, რომ თავი შეიკავონ მსგავსი ვალდებულებების, ასე ვთქვათ, პარტნიორზე დაკისრებისაგან, თუმცა ამერიკული სასამართლო პრაქტიკა იცნობს პრეცედენტურ საქმეებს, სადაც ეს გადაწყვეტილება იქნა მიღებული და შემდგომში ამ პრეცედენტების საფუძველზე, ასე ვთქვათ, გავრცელდა ეს უკვე სხვადასხვა ქვეყნის კანონმდებლობაში და მათ შორის ასახვა ყოვა მეწარმეთა შესახებ კანონის პროექტშიც. ძალიან მოკლედ რომ განვიხილოთ აღნიშნული, თქვათ, кейსები, ჰიპოთეტური საქმე დავარქვათ, ასე ვთქვათ, ამ კონკრეტულ საქმეში მოსარჩელი იყო ქალბატონი ეფემია დონეჰიუ, რომელიც კომპანიის პარტნიორს წარმოადგენდა სხვა პარტნიორებთან ერთად და პრობლემატური საკითხი ამ кейში იყო ის, რომ უმრავლესობაში მყოფმა პარტნიორმა ბატონმა ჰარიმ თავისი აქციები მიყიდა კომპანიას, ხოლო ქალბატონ ეფემიას არ მისცა საშუალება, რომ პროპორციული წესით მისი აქციებიც გამოესყიდა კომპანიას. ანუ უმრავლესობაში მყოფმა აქციონერმა თავისი აქციები მიყიდა კომპანიას და უმცირესობაში მყოფ აქციონერს ამის საშუალება არ მისცა და შესაბამისად უმცირესობაში მყოფმა აქციონერმა ეს საკითხი დააყენა კითხვის ნიშნის ქვეშ, წარადგინა სარჩელი სასამართლოში და თქვა, რომ მისი უფლებები დაირღვა, მას არ მოეპყრეთ თანაბრად, იგი იქნა შევიწროებული, რადგან
როცა უმრავლესობაში მყოფმა პარტნიორმა მიიყიდა თავის აქციების კომპანიას, ასეთივე საშუალება უნდა მისცემოდა აუცილებლად უმცირესობაში მყოფ პარტნიორსაც. ეს არის ძალიან მოკლე შინაარსი აღნიშნული кейსის და მნიშვნელოვანი არის ის, ასე ვთქვათ, ჰაილაიტები, რაც ამ სასამართლოს გადაწყვეტილებაში იყო, მნიშვნელოვანი საკითხები, რაზეც სასამართლომ გაუსვა ხაზი. ეს გახლავთ შემდეგი საკითხები, რომ სასამართლო მიუთითა, რომ ამ შემთხვევაში ერთმანეთის მიმართ უნდა ქონოდათ, ანუ პარტნიორების არგებლობენ ერთმანეთის მიმართ ნდობით და შესაბამისად და ერთგულების მოვალეობით და შესაბამისად ეს საკითხები იქნა დარღვეული სასამართლოს მიერ, ისევე როგორც სასამართლომ აღნიშნა, რომ ამ უმრავლესობაში მყოფ პარტნიორს აქვს ერთგულების მოვალეობა უმცირესობაში მყოფი პარტნიორის მიმართ. მნიშვნელოვანი საკითხი, რაზეც ასევე ხაზი გაისვა, ეს არის და რაც შემდგომში უკვე ჩვენ ნახავთ, რომ განვითარდა მე სასამართლო პრაქტიკა ამ მიმართულებით, ეს არის თანაბარი შესაძლებლობების დოქტრინა, equal opportunity doctrine, რომლის თანახმადაც სასამართლომ თქვა, რომ თანაბარი შესაძლებლობები უნდა ქონდეთ, უნდა მიეცეთ თანაბარი შესაძლებლობები ყველა პარტნიორს. ანუ აქ ეხა რა თქმა უნდა ეს გამარტება საჭიროებს, აქ თავისთავად ხდება არეგულირება ის, რომ მე თუ არ უმრავლესობაში ვყოფი პარტნიორი, ჩემი ხმები არ გამოიყენო იმ საკითხის ხარდასაჭერად, რომელიც მე მიმაჩნია, რომ სწორია. აქ მთავარი არის ის, რომ როდესაც კომპანიას და პარტნიორებს შორის ურთიერთობას ეხება საკითხი, აქ იყოს თანაბარი მოპყრობის პრინციპი დასული. ანუ ამ კონკრეტულ кейსის ფაბულას თუ გადმოვიტანთ, კალბატონ ეფემიას უნდა მისცემოდა პროპორციულად მისი წილი აქციების გაბოსყიდვის უფლება, არასრულად, არამედ თქვათ იმ პროპორციით, რაც მას ეკუთვნოდა თავისი წილებიდან გამომდინარე. სწორედ ამაზე არის საუბარი. თავისთავად ცხადია, ჩვენ შემდგომ გადაწყვეტილებას, როდესაც ნახავთ სასამართლო ხაზგასმით, აღნიშნავს, რომ ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული სათავისო მართველობის უფლება ყველა აქციონერს უნდა ქონდეს, როდესაც გადაწყვეტილების მიღებას ეხება საკითხი, მაგრამ რაც მთავარია, იგი არ უნდა ავიწროვებდეს უმცირესობაში მყოფ პარტნიორს, ანუ ბოროტად არ უნდა იყენებდეს იმ შესაძლებლობას, რაც მას გააჩნია, იმიტომ რომ ხმების უმრავლესობას, ასე ვთქვათ, ისფლობს და მას შეუძლია მიიღოს გადაწყვეტება მარტივად, რომ ვთქვათ, ხელის გადაგრეხვის მეთოდმა არ უნდა იმუშაოს, რაც პრინციპში საქართველოში შემიძლია პრაქტიკიდან გამომდინარე, რაც ჩვენ იურიდიულ ფირმაში გვაქვს. ალბათ 10-დან 9 შემთხვევაში ასე ხდება, რომ ძირითადად მოქმედებს სამწუხაროდ ეს პრინციპი, რომ მე მაქვს ხმების უმრავლესობა და საერთოდ არ მაინტერესებს თქვენი პოზიცია, საერთოდ არ მაინტერესებს თქვენ რას ფიქრობთ. ქონია ესეთ შემთხვევებიც, რომ თქვა სასამართლოში გავასაჩიროთ, იმიტომ რომ კრებაზე არ მოიწვია საერთოდ უმცირესობაში მყოფი პარტნიორი უმრავლესობაში მყოფმა და სასამართლოში მოვიდა განაცხადა, რომ არ მოიწვია, იმიტომ რომ აზრი არ ქონდა, მაინც გადაწყვეტილებაზე გავლენას ვერ მოახდენდა და შესაბამისად ამიტომ აღარ მოიწვიეო. ან თავისთავად ცხადია, ასეთი მიდგომა არის კატეგორიულად მიუღებელი, ვინაიდან ითვლება, რომ პარტნიორთა კრებაზე შეიძლება ჩემი ხმები გადამწყვეტი არ არის, მაგრამ მე უნდა მომეცეს აუცილებლად საშუალება, რომ დავაფიქსირო ჩემი პოზიცია, იქნებ ისეთ რამეს ვამბობ, რომ თქვენც დაგიყოლიოთ. Ну, სამწუხარო რეალობა ის არის, რომ როდესაც ასეთ შემთხვევები გვაქვს ხოლმე, სამწუხაროდ არ სურთ, რომ მოусმინონ, ასე ვთქვათ, უმცირესობაში მყოფ პარტნიორს და ზოგადად ერთმანეთს, რაც თავისთავად ცხადია, რომ წარმოშობს შემდგომ პრობლემებსაც. შემდეგი кейსი, ეს ორი кейსის მაგალითზე მინდა რომ განვიხილოთ და შემდგომში უკვე გადავიდეთ კანონ პროექტის კონკრეტულ მუხსეც. შეიძლება ითქვას, რომ კლასიკური ქართულ кейს გავს, როდესაც ჩვენთან მოდის ხოლმე საქმეები, სუფიქროვდი ხოლმე, რომ ну რა გჭირს, რა ხდება ამ საქართველოსში, ასეთი საქმეები რატოა, რომ თქვა თავიდან დაიწყებენ ერთად, მერე აერევათ ურთიერთობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს კლასიკურად დაახლოებით იგივე საქმეა, აგერ ვილკესმა ნახა ადგილი 1951 წელს და ეს თქვა უძრავი ქონება, რომელზეც დაინახა პოტენციალი, მიმართა თავის სამ მეგობარს და უთხარ რომ ერთად გაეკეთებინათ იქ სასტუმრო და გააკეთეს კიდეც ეს Springside-ი და შემდგომში რაღაც პერიოდის განმავლობაში 1965 წელს ამ ადამიანს დაეძაბა ურთიერთობა მათგან ერთ-ერთთან და 1967 წელს მას უთხრეს, რომ საერთოდ აღარ უნდა მოსულიყო კომპანიაში, აღარ გაათავისუფლეს დირექტორობიდან, აღარ გაითვალისწინეს მისი ხელფასი. მოკლედ შეავიწროვეს, გააგდეს ბიზნესი და რომელიც შეიძლება ითქვას, რომ მან წამოიწყო, მან იპოვა, მან მოიყვანა აქ, თუმცა მერე შემდგომში უკვე აღარ უნდოდათ და უთხრეს, რომ საერთოდაც
შენი აქ ნახვა აღარ არის ჩვენთვის ასე ვთქვათ მისაღებიო და ჯობია რომ საერთოდ აღარ მობზანდეო ოფისიო, რა თქმა უნდა ამ ადამიანმაც წარადგინა სარჩელი და სწორედ აქ განავითარა სასამართლოს ჯელობა და თქვა რომ ეგრეთ წოდებული სათავისო მართველობის უფლება აქვთ რა თქმა უნდა პარტნიორებს, თუმცა აუცილებელია ლეგიტიმური ბიზნეს მიზანი. აი ამ кейსმა რაც შემოიტანა თანაბარი ასე ვთქვათ შესაძლებლობების პრინციპთან ერთად, ეს არის ლეგიტიმური ბიზნეს მიზანი და შეიძლება ითქვას რომ აი ეს ორი პრინციპი არის უმთავრესი პრინციპი, რაც უნდა იქნეს დაცული, ანუ ლეგიტიმური ბიზნეს მიზანი და თანაბარი შესაძლებლობები. აი თუ ეს ორი პრინციპი დაცულია, შეგვიძლია ვთქვათ რომ ჩვენს მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას ვერანაირი სასამართლო განხილვა უკვე ეჭქვეშ ვეღარ დააყენებს. ეხლა რას ნიშნავს ლეგიტიმური ბიზნეს მიზანი და როგორ მუშაობს ეს, ხო? ანუ მარტივად რო ვთქვათ, უმცირესობაში მყოფი პარტნიორი მიდის სასამართლოში და ამბობს რომ ვთქვათ, რაც ასევე ქართულ რეალობაში არის სამწუხაროდ ხშირი შემთხვევა, მაგალითისთვის მე ვარ უმრავლესობაში მყოფი პარტნიორი და შევხედე რომ ეს კომპანია ძალიან მომგებიანია, დივიდენდს წერს, გადავიხედე, გადმოხედე და ვნახე რომ აგი 20% აქვს კიდე ჩემ პარტნიორს და ნუ მასაც მიაქვს ეს დივიდენდი და ვიფიქრე რომ მოდი ეხლა მე გავზრდი საწესდებო კაპიტალს, ჩემთვის ცნობილია რომ ის ამ კაპიტალს ასე ვთქვათ ვერ გამომყვება ამაში, იმიტომ რომ დღეის მონაცემებით მას არ აქვს სათანადო თავისუფალი სახსრები, ქეში და ვიღებ გადაწყვეტილებას პარტნიორთა კრებაზე საწესდებო კაპიტალის გაზრდაზე იმიზნით რომ მე მისი წილები პროპორციულად შემცირდეს კაპიტალში და ანუ ამ ხრივ ნელ-ნელა გავაძევო ასე ვთქვათ კანონიერების ფარგლებში, რა თქმა უნდა ბჭყალებში ნელ-ნელა გავაძევო საზოგადოებიდან. აი აქ შემოდის სწორედ ლეგიტიმური ბიზნეს მიზნის დოქტრინა შეიძლება ითქვას და სასამართლო ამ საკითხის განხილვის დროს იმსჯელებს სწორედ ამ ლეგიტიმურ ბიზნეს მიზანზე. ანუ სასამართლო იმსჯელებს იმაზე საწესდებო კაპიტალის გაზრდა, თუ ამ კონკრეტულ მაგალითს განვიხილავთ, იყო თუ არა კომპანიის ლეგიტიმური ბიზნეს მიზნებიდან გამომდინარე. ანუ იყო თუ არა წარმოდგენილი დირექტორატის შესაბამისი დასკვნა, პოზიცია, რომელიც ასაბუთებდა, რომ აუცილებელი არის ასე ვთქვათ გაიზარდოს კაპიტალი, რადგან კომპანიამ დაკარგა კონკურენტუნარიანობა, ჭირდება ახალი კაპიტალის ჩასხმა იმისათვის, რომ დაბრუნდეს ბაზარზე, კონკურენცია გაუწიოს თქვათ სხვა კომპანიებს და ასე შემდეგ. თუ მსგავსი დასაბუთება საქმეში არ დევს საერთოდ და უბრალოდ ერთ დღესაც გაიღვიძეს პარტნიორებმა, უმრავლესობაში მყოფმა პარტნიორებმა და გადაწყვიტეს, რომ გაეზარდათ კაპიტალი სწორედ იმიტომ, რომ გაეძევებინათ, შეევიწროებინათ უმცირესობაში მყოფი პარტნიორები, ასეთ შემთხვევაში სასამართლო ამ გადაწყვეტილებას, ამ კრების გადაწყვეტილებას მიიჩნევს ბათილად, უკანონოდ და შესაბამისად ეს არ შევა ძალაში და ეს კაპიტალის შეტანის ვალდებულება არ გაუჩნდება უმცირესობაში მყოფ პარტნიორს და შესაბამისად მისი წილიც იგივე დარჩება. გარდა ამისა, მნიშვნელოვანი რაზეც მინდა ასევე ყურადღება გავამახვილო, გახლავთ ის, რომ ლეგიტიმური ბიზნეს მიზანი რომც გამოიკვეთროს, ანუ დაცვის რამხელა მექანიზმს თავაზობს სასამართლო პრაქტიკა, ამერიკული სასამართლო პრაქტიკა, უმცირესობაში მყოფ პარტნიორს შეხედეთ, ანუ რომც გამოიკვეთოს ლეგიტიმური ბიზნეს მიზანი, ამ შემთხვევაში უკვე უმცირესობაში მყოფი პარტნიორი თუ კი ასაბუთებს იმას, რომ ამ ბიზნესის მიღწევა შესაძლებელი იყოს სხვა გზით, გარდა ვთქვათ ჩვენ შემთხვევაში კაპიტალის გაზრდისა, ამ შემთხვევაში სასამართლო იტყვის, რომ გადაწყვეტილება უკანონოა, იმიტომ რომ უმცირესობაში მყოფი პარტნიორის ინტერესები იქნას დაცული. მარტივად რო ვთქვათ, თუ კი ჩვენ სასწორის პინებზე დავდებთ უმცირესობაში მყოფი პარტნიორის ინტერესებს და კომპანიის ინტერესებს, რა თქმა უნდა კომპანიის ინტერესებმა უნდა გადაწონოს, მაგრამ თუ კი შესაძლებელი არის ასე ვთქვათ ბიზნეს მიღწევა ისე რომ კომპანიის ინტერესები არ დაზარალდეს, მაგრამ ამავდროულად პარტნიორის ინტერესებიც იქნეს დაცული, აი ეს უნდა იყოს მაქსიმალურად ამოწურული. ეხლა სხვა გზა აქ რა შეიძლება რო იყოს? მარტივად შეიძლება ვთქვათ პარტნიორი ასაბუთებდეს, რომ კომპანიას კი ბატონო ვთქვათ შეიძლება ჭირდება ეს სახსრები გასაგებია, მაგრამ მას აქვს ძალიან სტაბილური შემოსავალი და შესაძლებლობა აქვს რომ პირობითად ავიღოთ რაღაცა ინვესტიციის მოზიდვით, სესხის აღებით დააკომპენსიროს ის, რასაც პარტნიორებს თხოვენ შენატანად, რომ შენატანი შეიტანოს და თუ კი სტაბილურია შემოსავლები და ეს გონივრულად დასაბუთებადია, ამ შემთხვევაში კომპანიამ უნდა გამოიყენოს ეს საშუალება და არა კაპიტალის გაზრდის საშუალება, იმიტომ რომ იმ მიზნით რომ შეავიწროოს თქვათ უმცირესობაში მყოფი პარტნიორი.
აი ეს არის ასე ვთქვათ ძირითადი სასამართლო პრაქტიკა, რომელიც შემდგომში უკვე გავრცელდა მთელ მსოფლიოში და მოგეხსენებათ, რომ ამერიკული დელავერის შტატის კანონმდებლობა სასამართლო პრაქტიკა ხშირად არის ხოლმე სწორედ შემდგომში მთელ მსოფლიოში გარკვეული სამართლებრივი რეგულაციების გავრცელების წყარო და შესაბამისად აქაც ასეთი შემთხვევა გვაქვს სწორედ სახეზე, ეს ლეგიტიმური ბიზნეს მიზანი და თანაბარი შესაძლებლობები, ეს არის ორი ის წინაპირობა, რაც უნდა იყოს გადაწყვეტილების მიღების დროს, როდესაც უმცირესობაში მყოფი პარტნიორის მიმართ ხდება გადაწყვეტილების მიღება და ამ საკითხების დაცვის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, შეგვიძლია წყნარად ვიგრძნოთ, მშვიდად ვიგრძნოთ თავი და ვიცოდეთ, რომ ამ შემთხვევაში ჩვენ გადაწყვეტილებას სასამართლო განხილვის შედეგად რაიმე საფრთხე არ დაემუქრება. ეხლა ვნახოთ მეწარმეთა შესახებ კანონმა როგორ ასახა აღნიშნული, ну დღეს მოქმედ კანონში რომ მსგავსი რამე არ წერია, ამაზე თანხდებით. მეწარმეთა შესახებ კანონ პროექტის 36-მე მუხლი ეხება სწორედ აღნიშნულ საკითხს, პარტნიორის ერთგულების მოვალეობა და თანასწორ უფლებიანობის პრინციპი, რომელიც ამბობს, რომ პარტნიორმა თავისი უფლებები სარგებლობისას ხედველობაში უნდა მიიღოს სამეწარმეო საზოგადოებისა და დარჩენილ პარტნიორთა კანონიერი ინტერესები და უფლებები. თანაბარ პირობებში პარტნიორებს თანაბარი უფლებები და მოვალეობები აქვთ. ანუ ეს წინადადებები უკვე მე მგონი ნათელია ზევით განხილული, ასე ვთქვათ, სასამართლო პრაქტიკას თუ გადავავლებ თვალს, ნათელია, რომ აი ეს მუხლი უკვე ჩვენ მოგვცემს საშუალებას და ჩვენ სასამართლოსაც მისცემს საშუალებას, რომ მიიღოს სწორედ ისეთი შინაარსის გადაწყვეტილებები, რაზეც ახლა მე ვისაუბრე, მსგავსი შინაარსის გადაწყვეტილებები, რა თქმა უნდა, აქ სიფრთხილი არის საჭირო, ეს იმას არნიშნავს, რომ ყველა გადაწყვეტილება სასამართლომ ბათილად უნდა ცნოს. მნიშვნელოვანია, რომ სასამართლოს მოსამართლეს კარგად და სწორად ესმოდეს სწორედ ეს პრინციპები, რაზეც ახლა ჩვენ ვისაუბრეთ და სწორედ ამ პრინციპებიდან გამოვიდეს და ამ პრინციპების შეფასების შედეგად მივიდეს დასკვნამდე, იყო თუ არა ლეგიტიმური ბიზნეს მიზანი ამ გადაწყვეტილების უკან თუ სხვა რაიმე, ასე ვთქვათ, მიზნით იყო გადაწყვეტილება მიღებული. ეს არის მნიშვნელოვანი საკითხი. ამ ნაწილში თუ რამე კითხვა გაქვთ, შეგიძლიათ რომ დასვათ. ბატონ ლაშა, პირველ რიგში გამარჯობა, თუ შეიძლება ჩემი მოსაზრება გამოთქვა, გაგიზია რომ ასე ვთქვათ, ჩეკინგი რომ გაუკეთეთ, ესა და პრინციპში ჩვენ კანონმდებლობაში ეხლა ამ პროექტში რაც ჩაიწერა, ეს იურისტისათვის კარგია, გასაგებია, მაგრამ მე ვფიქრობ ფულიანი ადამიანისთვის, ვისაც ინვესტორობა სურს და იურიდიული პროფილის კუთხით განათლება არ აქვს, ან გამოცდილება არ აქვს, ეგ დეტალი, ასე ვთქვათ, დეტალებს შორის დამალული ესეთი კარგი ინფორმაცია ან წუდომადი არ არის მისთვის, ან ბუნდოვანი. ჩემი აზრით უმჯობესი იქნებოდა უფრო მეტი სიცხადით და გამოკვეთილი, ასე ვთქვათ, მარტივი ტექსტით ჩადებულიყო და გარდა ამისა ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ 21 საუკუნეში თითქმის ყველგან, მათ შორის საქართველოსში, აუცილებელ პირობად იქცა ასეთი პრინციპი, იცნობდეს შენს კლიენტს, ანუ გაღიარებული ურთიერთობა ჰქონდეს და ასე ვთქვათ, გინდა ფულის რეცხვის კანონმდებლობასთან მიმართებაში, გინდა რისკების დაზღვევასთან მიმართებაში, ვიცოდეთ ვინ არის ეს პარტნიორი, რა ასე ვთქვათ მისამართი და რა ასე ვთქვათ დამოკიდებულებაშია სხვა პარტნიორებთან მიმართებაში, ანუ სად ფლობს წილებს. კარგი, ეს შეიძლება გავაკეთეთ ვთქვათ ემიტენტებმა, როცა განთავსებას ვაკეთებთ აქციას, მაგრამ რაღაც 1-2 დღის შემდეგ ის ჩემ და უნებლიეთ გახდეს, ასე ვთქვათ, სხვა კომპანიის ინსაიდერი ისეთი, რომელიც ბიზნეს გადაწყვეტილებებს შესაბამისად საჭიროებს, ან სხვა აქციონერის ინსაიდერი, რომელიც კიდევ მე რაღაც ვალდებულებებს წარმომიქმნის, რომ ამ კუთხით ინფორმაცია მივაწოდო. ამიტომ თუ კანონში ჩაიდებოდა ჩემი აზრით აქციონერის ვალდებულება, რომ ის ვალდებული იქნება ნებისმიერ შემთხვევაში მის ინსაიდერობის შესახებ, ამ სხვა განწილების შესახებ, რაღაც რომელიც გამოიწვიოს ამ აქციებიდან გამომდინარე ურთიერთ დამოკიდებულებას აცნობოს, ან მისამართი რომ შეიცვალოს რაღაცა, ეს ჩემი აზრით ძალიან კარგი იქნებოდა და ბევრ სხვა საკანონმდებლო მოთხოვნით, ასე ვთქვათ, დაწესებულ მოთხოვნების რეალიზებას, სამართლიანად რეალიზებას ხელს შეუწყობდა. აი თქვენ როგორც იურისტი, გამოცდილი ექსპერტი ადამიანი, ამ კუთხით რას ფიქრობთ? დიდი მადლობა კითხვისთვის. ანუ თქვენ გაცილებით უფრო, ასე ვთქვათ, ფართო და შეიძლება ითქვას, რომ კიდე სხვა პრობლემებსაც შეეხეთ, ვიდრე ვთქვათ ჩვენ საუბრობდით აქ, ხომ? ანუ ეს ერთ კომპანიაში პარტნიორების ურთიერთობას ეხება. ანუ სხვა კომპანიაში ის თუ რაიმე წილებს ფლობს, ეს
ცალკე საკითხია და აი ამის გამჟღავნების ვალდებულება აქვს თუ არა მას თქვა თავის პარტნიორებისათვის ამ კითხვაზე პასუხი რომ გაგცეთ იქნება შემდეგნაირი რომ თუ კი ეს კომპანიები კიდევ ერთხელ ვიმეორებ ანუ ამ მუხლიდან გამომდინარე ამ 31 მუხლიდან გამომდინარე ამ ინფორმაციის გამომჟღავნებლობა მას ჩაეთვლება ასე ვთქვათ ერთგულების მოვალეობის დარღვევად თავის პარტნიორების მიმართ ამ შემთხვევაში შესაძლებელია რომ ეს ვალდებულება ქონდეს. ჩვენ აი როგორ ვფიქრობთ, ჩაეთვლება ესეთი ასე ვთქვათ ქმედება, უფრო სწორად ქმედებისაგან თავისი შეკავება რომ ან არ გააგებინა. ჩაეთვლება ალბათ სასამართლოს ჯოლობისაგან უნდა გახდეს, ალბათ წლები უნდა დაჭირდეს და ალბათ რაღაც სხვა ძალისხმევა. არ ჯობდა რომ ჩაწერილიყო ცალსახად ან არ არის ვალდებული, ან ვალდებულია. რომ ემიტენტს ან სხვა აქციონერს სხვა შესაბამისი ღონისძიება გაეტარებინა, ზომები მიიღო რა, ანუ პრევენციის ღონისძიებები ასე ვთქვათ გააკეთებინა რა. კი ბატონო, მადლობთ. ესე იგი, აქ საკითხი ესე დგას, რომ თუ კი მისი კომპანიები, სადაც ვთქვათ პარალელურად ფლობს აქციებს, კონკურენციაში შემოდიან ამ კომპანიასთან, შესაძლებელია რომ ვთქვათ მას ამ ინფორმაციის გამჟღავნების ვალდებულება დავაკისროთ. მაგრამ როგორც წესი, ანუ ჩვენ საუბრობთ ერთი კომპანიის ფარგლებში, ანუ ერთ კომპანიაში, რომ არ უნდა შეავიწროოს ერთმა პარტნიორმა მეორე. შესაბამისად, ის რომ მე სხვა ბიზნესებიც მაქვს, ანუ სხვა კომპანიებშიც ფლობ აქციებს, ეს პრინციპში თქვენზე არანაირ გავლენას არ ახდენს, თუ კი მე არ შემოვდივარ თქვენთან კონკურენციაში და თუ კი ამის საშუალებით არ გავიწროვებთ თქვენ. თუ ამას აქვს ადგილი, რომ აი ამ სხვა კომპანიებში აქციების ფლობის საშუალებით გავიწროვებთ, ნათელია რომ ეს ჩავარდება ასე ვთქვათ ამ მუხლის რეგულირების ფარგლებში. სხვა შემთხვევაში, რა თქმა უნდა, მე არ ვარ ვალდებული, რომ თქვენ ასე ვთქვათ მოგაწოდოთ ინფორმაცია, რას ვაკეთებ იმის გარდა, რასაც ვთქვათ ჩვენ ერთად საქმიანობთ ჩვენ კომპანიაში, ხო? სწორედ მეც ეგ მქონდა მხედველობაში და ამიტომ ვთქვი, რომ წილების იმ დაგვარი და იქ ფლობა, სადაც ურთიერთ დამოკიდებულებას ან ინტერესთა კონფლიქტს გამოიწვევს და არა ის, რომ რადგან ვიღაცის რომელიღაც ემიტენტის აქციონერი გავხდი, მე მას ყველა ინფორმაცია მივცე და ასე ვთქვათ ჩემი ბიზნეს გეგმების და აქტივობის შესახებ რაღაც სტატისტიკები ვაწოდო და რაღაც დამატებითი ბუღალტერიები ავიკიდო. აი რაც თქვენ ბძანეთ, მეც იმას ვიძახი, თუ მისი სხვაგან საინვესტიციო აქტივობა ან კონფლიქტში მოდის ჩემთან, ან კიდევ რაიმე მე საკანონმდებლო ვალდებულებას მანიჭებს გამომდინარე ურთიერთდამოკიდებულების პრინციპიდან და მოთხოვნებიდან, უფრო სწორად სხვა კანონმდებლობით ან ამ კანონმდებლობით, აი ასეთ შემთხვევებში აუცილებელი იქნებოდა რომ ინფორმაცია მომაწოდოს და ეს რომ გამაგრებულიყო უფრო ნათლად კანონით რა. Ну დღეს ამას იმით ვაღწევთ რომ ამ რაღაც სამუშაოები გვაქვს ასეთ აქციონერებთან, ან კიდევ რაღაცა წესდებაში კი წერტ, მაგრამ როგორც გემძანეთ საბოლოო ჯამში მაინც დამოკიდებული ვართ სასამართლოს განწყობილებას და სასამართლოს გადაწყვეტილებაზე რა. კი ბატონო, და აი ამ შემთხვევაში უკვე შემიძლია გითხრათ რომ სასამართლოს განწყობაზე უკვე მხოლოდ სასამართლოს განწყობაზე აღარ ვიქნებით დამოკიდებული, რადგან გვაქვს ეს ბუხლი. ზოგადად მესმის მე თქვენი გულის ტკივილი ასაც ამბობთ, მაგრამ კანონი ყველა შესაძლო შემთხვევას კონკრეტულად რა თქმა უნდა ვერ განიხილავს, ამიტომ როგორც წესი კანონი ცდილობს რომ დაარეგულიროს ზოგადი ასე ვთქვათ პრობლემა და შემდგომში უკვე სასამართლო განხილვის საგანი უნდა იყოს, სასამართლომ უნდა გადაწყვიტოს ეს კონკრეტული საკითხი. აქ რა თქმა უნდა მნიშვნელობა ექნება ფაქტობრივ გარემოებებს, ანუ ეს კონკრეტული საკითხი, კონკრეტული ფაქტები ამ საქმეში არის თუ არა ის წინაპირობები, რასაც ითვალისწინებს აღნიშნული მუხლი, ანუ პროექტის 31 მუხლი, ანუ არის თუ არა შევიწროება უმრავლესობაში მყოფი პარტნიორის მხრიდან, უმცირესობაში მყოფი პარტნიორის, რა გზით ხდება ეს შევიწროება, აი ეს უკვე უმცირესობაში მყოფი პარტნიორის მტკიცების თვირთი იქნება და მან უნდა ამტკიცოს ეს გარემოებები. თუ კი შეძლებს ამის დადასტურებას, რა თქმა უნდა გამოყენებული უნდა იყოს ამ შემთხვევაში აღნიშნული პროექტი, კანონპროექტის მუხლი და იმედია რომ ეს კანონი გახდება და შესაბამისად უკვე უმრავლესობაში ყოფ პარტნიორს უნდა დაეკისროს შესაბამისი პასუხისგებლობები აქედან გამომდინარე. კიდევ ერთხელ განმეორდები რომ ჩვენ შეიძლება რაღაც კონკრეტული პრობლემა გვედოს წინ, მაგრამ ამ კონკრეტულ პრობლემაზე პირდაპირი პასუხი კანონში რა თქმა უნდა ვერ იქნება, იმიტომ რომ ბიზნეს ურთიერთობები და ზოგადად ურთიერთობები იმდენად მრავალფეროვანი და მრავალმხრივია რომ ამის ყველაფრის კანონში გათვალისწინება ფაქტიურად წარმოუდგენელია. ამიტომ ის საუკეთესო პრაქტიკა, რაც დაადგინა, თქვათ, ამერიკულმა სასამართლომ და შემდგომში გავრცელდა სხვადასხვა ქვეყნის კანონმდებლობებში, შემოვიდა აქაც
და შესაბამისად ამან გააუმჯობესა მდგომარეობა. ანუ რეალურად შემიძლია გითხრათ, რომ კანონპროექტით ძალიან ბევრი ნორმა არის გათვალისწინებული, რომელიც უმცირესობაში მყოფ პარტნიორს იცავს და პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ დღეს ჩვენ ძირითადად სწორედ ასეთ საკითხებზე ვისაუბრებთ, ვინაიდან ეს მტკივნეული მომენტი არის. დარწმუნებული ვარ, რომ თქვა თითოეულ თქვენთანგან შეიძლება შეხება ქონიათ ამასთან. არის მე ჩვენ გვინახავს ადამიანები, რომლებსაც უბრალოდ ნერვები აღარ ყოფნით ამ კომპანიაში ყოფნის და მათ შორის თქვა საჯარო რეესტრთან ტრეინინგების დროს საჯარო რეესტრის თანამშრომლობა დაადასტურეს, რომ ძალიან ხშირია შემთხვევა, როდესაც აი ესეთი ასე თქვა უკვე ყობილებიდან გამოსული ადამიანი მიდის და ამბობს, რომ ნუ მაინც ვერ ვიყენებ და დატოვება უნდა წილის. ანუ უკვე ჩემ ნერვებზე მოქმედებს, წილი მაქვს, მაგრამ ვერაფერს ვერ ვაკეთებ და თავის მხრივ აქაც საშველი არ აქვს, იმიტომ რომ რეესტრი ეუბნება, რომ წილს ასე ვერ მიგატოვებინებო და რაღაცა წინა პირობები უნდა იყოს დაცულიო. მოკლედ, რაც შეეხება ამ კანონებს შორის დამალულ ასე ვთქვათ განმარტებებს, ხომ ეს ამას მეორე პრობლემასთან მივყავართ, რაც ასევე ხდება ხოლმე ჩვენ საქართველოში და ეს უკვე არის ასე ვთქვათ იურიდიული მომსახურების პრაქტიკის არარსებობა ძალიან ხშირ შემთხვევებში. ძალიან ხშირ შემთხვევაში ბიზნესი, როდესაც ვთქვათ, მოდის დასახმარებლად, უკვე ყველაფერი მომხდარია. ანუ უკვე წესდება გაკეთებულია, უკვე დავა წარმოშობილია, უკვე რაღაც ნაბიჯები გადადგმულია და უკვე ბოლო მომენტში მოდის, ვთქვათ, მიდის იურისტთან და ეუბნება, რომ აი რაღაცა მიშველე. თავისთავად ცხადია, რომ აი ამ შემთხვევაში უმჯობესია, რომ თავიდანვე იქნას მომსახურება მიღებული, ვთქვათ, თავიდანვე იყოს კვალიფიციური იურისტისგან წესდება შედგენილი, განმარტებული თითოეული მუხლი, რას ნიშნავს და ასე შემდეგ, და ასე შემდეგ, რაც შემდგომში დავებს გამორიცხავს. ერთი შეხედვით შესაძლოა ვიფიქროთ, რომ ეს ასე ვთქვათ, გააძვირებს კომპანიის ტრანზაქციულ ხარჯებს, მაგრამ რეალურად სასამართლოში საქმის წარმოება გაცილებით უფრო ძვირია, ვიდრე ვთქვათ მომსახურება ამ ნაწილში. ამიტომ მეორე მხრივ ბიზნესმაც უნდა ასე ვთქვათ დანერგოს ის პრაქტიკა, რომ აი სანამ დაიწყებს ბიზნეს საქმიანობას, მანამდე მოაწესრიგოს დოკუმენტაცია. ამ მხრივ ნიშანდობლივია, რომ მოგეხსენებათ რაღაც წესდების შაბლონი დღესაც არსებობს, თუმცა ახალი პროექტის ფარგლებში, ასევე იუსტიციის სამინისტროსგან არსებული ინფორმაციიდან გამომდინარე, შემიძლია გითხრათ, რომ იგეგმება უფრო კვალიფიციური წესდების, ასე ვთქვათ, შაბლონი წესდების გაკეთება, რომელიც იქნება საშუალება ექნებათ ბიზნესს, რომ ხელმისაწვდომი იყოს. თუმცა როგორი კვალიფიციური და როგორი ასე ვთქვათ ყოვლის მომცველიც არ უნდა იყოს წესდება, რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, რომ ის თქვენი კონკრეტული ბიზნესიდან გამომდინარე იქნეს ადაპტირებული, ასე ვთქვათ გადახედილი, შეცვლილი რაღაცეები, ან თუნდაც თქვენი მოთხოვნების შესაბამისად, თქვენი დაკვეთის შესაბამისად იქნეს შედგენილი ახალი წესდება. აი ეს გამორიცხავს იმ პრობლემებს, რაზეც თქვენ საუბრობდით. თავის მხრივ, ანუ თუ კი უკვე წესდებით ჩვენ ამ ყველაფერს დეტალურად გავითვალისწინებთ, უკვე სასამართლოს აქვს შესაბამისი მუხლი, რომლის საფუძველზეც ჩვენ შეგვიძლია მას უთხრათ, რომ აი ამ მუხლი, ეს მუხლი იქნა დარღვეული. დღეს რა პრობლემა გქონდა, რომ ეს ყველაფერი ჩვენთვის ცნობილი იყო, ვთქვათ, ვიცნობდით ამ პრაქტიკას, წესდებითაც ვითვალისწინებდით და ასე შემდეგ, მაგრამ სასამართლოში ერთი პრობლემა ყოველთვის დგებოდა, რომ კარგი, გავიგე ეს ყველაფერი, კარგია, რომ ეს პრაქტიკა იცით, ეს მოგვიყევით, ეს ასე, მაგრამ კონკრეტული ნორმა, კონკრეტული მუხლი, რის საფუძველზე მივიღო მე გადაწყვეტილება, აი ამ კითხვაზე პასუხის გაცემა იყო ხოლმე რთული, უნდა დაგვეწყო ჩვენ რაღაც სისტემური ანალიზი, მთელი კანონმდებლობიდან გამომდინარე, მიზანი, ასე შემდეგ და აი ეს ქმნიდა პრობლემას. და კანონპროექტის მთავარი ღირსება ეგ არის, რომ მეტნაკლებად, რა თქმა უნდა, კიდე ერთხელ ვიმეორებ, ანუ სრულყოფილების ასე ვთქვათ პრეტენზია ვერ ექნება ჩემი აზრით ვერც ერთ კანონპროექტს და ვერც კანონს და საერთოდ ზოგადად ისეთ რამეებს, რაც ადამიანისგან არის შექმნილი, ვინაიდან თვითონ ადამიანი არ არის სრულყოფილი არსება. შესაბამისად მეტნაკლებად გაითვალისწინა პრობლემები და აქედან გამომდინარე ეს პრობლემები გადაჭრა. აი ეს არის ჩემი პასუხი, რა თუ კიდევ გაქვთ დამატებითი კითხვა, რა თქმა უნდა მე მზადყვა, რომ მადლობა. კარგით. გადავალ მაშინ შემდეგ საკითხზე, თუ კიდევ არ არის კითხვები, თუ არის კითხვები, რა თქმა უნდა მზადყვარ. კარგით. შემდეგი საკითხი ეს არის დომინანტური მდგომარეობის ბოროტად გამოყენება. მეწარმეთა შესახებ კანონის მესამე მუხლის მერვე ნაწილი. აქ
პრობლემატური არის შემდეგი საკითხი და მოდით წავიკითხო პატარა წინადადებას, რომელიც პრობლემატურია და შემდგომში ამაზე ვისაუბრებ. თუ საწარმოს დომინანტმა პარტნიორმა განზრახ გამოიყენა თავისი დომინანტური მდგომარეობა ამ საზოგადოების საზიანოდ, მან დანარჩენ პარტნიორებს უნდა გადაუხადოს შესაბამისი კომპენსაცია. აი აქ არის პრობლემა შემდეგი, რომ მოგეხსენებათ, ნუ ჯერ კიდე სავინის ფიქციის თეორიის შემდეგ ითვლება და რა თქმა უნდა სწორადაც, რომ კომპანიას იურიდიულ პირს აქვს სეპარატული იდენტობა, ანუ ის ცალკეა დამოუკიდებელია თავისი პარტნიორებისგან. აქ ამ ასე თქვათ მიდგომიდან თუ გამოვალთ, რასაც რა თქმა უნდა ჩვენი კანონმდებლობა ცითვალისწინებს, სამოქალაქო კოდექსის 24 მუხლიდან პირდაპირ ჩანს ეს საკითხი. ჩვენ ვხედავთ, რომ ზიანი მიადგა ერთს და კომპენსაცია უნდა მიიღოს მეორე. ანუ ზიანი მიადგა კომპანიას, ხოლო ეს ნორმა ამბობს, რომ კომპენსაცია მიიღოს პარტნიორმა. თავისთავად ცხადია, ეს საკითხი პრობლემატური იყო სასამართლოსში განხილვის დროსაც, რომ ვთქვათ, კომპანიას მოეთხოვა ზიანის ანაზღაურება. აღნიშნული პრობლემა ასევე კანონპროექტის შესაბამისად დარეგულირებულია. კანონპროექტმა პირდაპირ მიუთითა, რომ ზიანი შეიძლება მოითხოვოს კომპანიამ და ასევე მიუთითა, რომ გარდა კომპანიის მიერ მოთხოვნილი ზიანისა, ზიანი შეიძლება მოითხოვოს ასევე პარტნიორმაც. აქ ნახავთ თქვენ ეს კანონპროექტის 178-150 მუხლები არის მითითებული, ძირითადად ანუ 150 მუხლი მითითება საკეთებს 178-ზე, რომელიც სააქციო საზოგადოების ნაწილშია განთავსებული და მიგვანიშნებს იმაზე, რომ აი სააქციო საზოგადოების ნაწილში განთავსებული მუხლი იმოქმედებს შპსს მიმართაც, სწორედ ამიტომ არის ეს ასე ვთქვათ ამ ხრივ მითითებული. ამ ნაწილში კითხვის ნიშნებს რაც ბადებს არის შემდეგი, რომ ესე იგი ერთი კომპანია მოითხოვა ზიანის ანაზღაურება, ეს გასაგებია, მეორე პარტნიორმა მოითხოვა ზიანის ანაზღაურება, ესეც გასაგებია, თუმცა აი აქ საუბარია იმაზე, რომ პარტნიორს შეუძლია მოითხოვოს ზიანის ანაზღაურება, ოღონდ გარდა იმ ზიანისა, რომელიც მან სააქციო საზოგადოებისათვის მიყენებული ზიანისგან გამომდინარე მიიღო, მათ შორის მისი აქციების ღირებულების შემცირებით. ანუ მარტივ მაგალითამდე რო დავიყვანოთ, თუ პარტნიორმა მიაყენა ზიანი კომპანიას, თქვათ 50000 ლარი. ეს 50000 ლარი შეუძლია მოითხოვოს კომპანიამ, თუ ნებით რაიმე ზიანი მე მომადგა, ოღონდ არა აქციების გაუფასურებით, ანუ წილის შემცირებით გამოწეული ზიანი. კითხვა არის შემდეგი, ანუ სხვა რა შეიძლება რო იყოს, ანუ პირველი რაც ასე თქვათ თავში მოგვდის, როდესაც საუბარია რომ კომპანიის მიყენებული ზიანის გარდა პარტნიორმაც მოითხოვოს ზიანი, არის ის, რომ თუ ამ ზიანით ჩემი წილის ღირებულება გაუფასურდა, მე ამას მოვითხოვ დაკომპენსირებას. მაგრამ აქ კანონმა პირდაპირ გამორიცხა, კანონპროექტმა უბრალოდ პირდაპირ გამორიცხა აღნიშნული საკითხი და თქვა, რომ გარდა იმ ზიანისაო, რომელიც სააქციო საზოგადოებისთვის მიყენებული იქნა და ამან გამოიწვია აქციების გაუფასურება, ანუ აქციების გაუფასურებით გამოწეული ზიანის გარდა, რა შეიძლება იყოს ეს ზიანი? რაიმე პოზიცია ან მოსაზრება ხომ არ არის სამწრე პირებს შორის? კი ბატონო, ანუ საკმაოდ ისეთი საკითხია, საორჭოფო და ნათელი საკითხი არ არის და აქედა გამომდინარე ჩემი პოზიციაა, რომ ეს ნაწილი გარკვეულწილად რაღაც დაზუსტებას საჭიროებს თუნდაც კანონპროექტში და ამიტომ მონიშნულიც არის ასე თქვა წითლად ჩემს პრეზენტაციაში. აქ საუბარია იმაზე, რომ შესაძლებელია პარტნიორს კონდეს ასე ვთქვათ პირდაპირი ზიანი, მან მიიღოს პირდაპირი ზიანი და ეს პირდაპირი ზიანი მოითხოვოს პირდაპირ პარტნიორისგან. თუმცა ეს კონკრეტულად რა შეიძლება რო იყოს ეს პირდაპირი ზიანი, თალკის საკითხი, აი მაგალითად ესეთი საკითხი შეიძლება იყოს, რომ სესხი დაარწმუნეს პარტნიორი, რომ სესხი მიეცა კომპანიისთვის სხვა პარტნიორებმა და შემდგომში ეს თანხა, რომელიც მან სესხად მისცა კომპანიას, მათ თვითონ ასე ვთქვათ გაიტანეს კომპანიიდან. აი ასეთ შემთხვევაში შესაძლებელია, რომ კონდეს ამ პარტნიორს, რომელმაც განიცადა ზიანი, რომ მიიღოს წარადგინოს პირდაპირი სარჩელი ამ პარტნიორების მიმართ, დანარჩენი პარტნიორის მიმართ, ვინც ეს ზიანი მიაყენა და ამ სარჩელის საფუძველზე მოითხოვოს ზიანის ანაზღაურება. აეს საკითხი ჩანს აქედა, რომ ეს არის გათვალისწინებული და სასამართლოს ასე ვთქვათ დაუტოვა ადგილი კანონპროექტმა, რომ ესეთი პირდაპირი სარჩელებიც განიხილოს, თუ იქნება ერთი პარტნიორისა მეორეს მიმართ,
და მან თქვა ეს ჩანაწერი თუ არ იქნებოდა, მაშინ სასამართლოს მოუწევდა ეთქვა რომ თქვენ შეგიძლიათ იდაო თქვა წილის გაუფასურებიდან გამოწეულ ზიანზე და არა სხვა ზიანზე და ანუ რეალურად გადაეყვანა ისევ იმ ჩარჩოებში, რომელსაც კომპანია ითხოვს ზიანს და შემდგომში იქიდან გაუფასურებიდან გამომდინარე ზიანს ითხოვს პარტნიორი. ამით უფრო ფართო, ასე ვთქვათ, დიაპაზონი დაუტოვა სასამართლოს სამსჯელოდ, თუმცა თავისთავად ხადია კიდე ერთხელ ვიმეორებ, რომ ამ მუხლებზე სწორად მსჯელობა სჭირდება სასამართლოს მხრიდან ძალიან კარგი და ღრმაცოდნა აღნიშნული საკითხების იმისათვის, რომ გადაწყვეტლებები იყოს შესაბამისად, ანუ გამართული, სწორი და დასაბუთებული. ეს არის მოკლედ 178 მოკლე რომელსაც აღნიშნული საკითხები დაარეგულირა. ამ ნაწილში რაიმე კითხვები თუ გვაქვს, მზად ვარ რომ გავცე პასუხი. წინააღმდეგ შემთხვევაში შეგვიძლია რომ გადავიდეთ უკვე დერივაციულ სარჩელზე. კარგით. დერივაციული სარჩელი, ეს არის ასევე ძალიან პრაქტიკული დანიშნულების მქონე საკითხი. დერივაციული სარჩელი არსებული კანონმდებლობიდან გამომდინარე და დერივაციული სარჩელი კანონპროექტიდან გამომდინარე, როგორ დარეგულირდა და ამ საკითხებზე ვისაუბრებთ. დერივაციული სარჩელის დანიშნულება რა არის? დერივაციული სარჩელის დადებითი და უარყოფითი მხარეები, ვინ არის უფლებამოსილი რომ აღდგას დერივაციული სარჩელი და რა შემთხვევებში? განსხვავება დერივაციულ სარჩელსა და პირდაპირ სარჩელს შორის და ეგრეთ წოდებული სპეციალური ზიანი. ვინ არის უფლებამოსილი აღდგას დერივაციული სარჩელი? აი ეს კითხვა ერთი შეხედვით შესაძლებელია ჩანდეს მარტივად, მაგრამ ხშირია შემთხვევები, რომ თქვა სასამართლოში ამ საკითხზეც არის ხოლმე მსჯელობა. ზოგადად დერივაციული სარჩელი ეს არის გამონაკლისი სათანადო მოსარჩელის წესიდან, რომელიც ინგლისური სასამართლო პრაქტიკიდან მომდინარეობს, სადაც იყო ესეთი кейსი, როდესაც ასე ვთქვათ, კომპანიის პარტნიორმა, ერთმა პარტნიორმა თავის საკუთრებაში არსებული მიწა უფრო ძვირად მიყიდა კომპანიას, ვიდრე იყო საბაზრო ფასი. შესაბამისად, უმცირესობაში მყოფმა პარტნიორმა წარადგინა სარჩელი და მოითხოვა, ეს არის ფოსი ჰარბოტის წინააღმდეგ ეს საქმე, წარადგინა და მოითხოვა, ასე ვთქვათ, ზიანის ანაზღაურება კომპანიის სახელით და თქვა, რომ კომპანია დაზარალდა, ვინაიდან პირობითად მიწაში ნაცვლად $50,000-ისა გადაიხადა $60,000 და ის $20,000, რომელიც ზედმეტად იქნა გადახდილი, ანუ საბაზრო ფასზე უფრო ზედვით ღირებულება არის ზიანი. სასამართლომ ამ შემთხვევაში იმსჯელა და დაუდგინა მოსარჩელეს, რომ ის არ იყო სათანადო მოსარჩელე, ვინაიდან ამ შემთხვევაში სათანადო მოსარჩელე უნდა ყოფილიყო კომპანია, ეს მოთხოვნები კომპანიას ეკუთვნისო და შესაბამისად თქვენ ვერ მოითხოვთ ამ ზიანის ანაზღაურებასო და შემდგომში უკვე აი ამ кейსს მოყვა სასამართლო პრაქტიკის განვითარება და სასამართლოებმა აღნიშნეს, რომ ეს არის ფორმალისტური მიდგომა, რომელიც აზარალებს კომპანიის ინტერესებს და დაუშვეს გამონაკლისი სათანადო მოსარჩელის წესიდან exception from the proper plaintiff rule, რაც ნიშნავს იმას, რომ ამ შემთხვევაში ამ თუ დერივაციული სარჩელის აღზრდის წინაპირობა სახეზია კომპანიის ინტერესების დაცვის უფლება კანონმდებლობიდან გამომდინარე ამ კონკრეტულ საქმეში ენიჭება პარტნიორს. ანუ ფაქტიურად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ კონკრეტულ შემთხვევაში პარტნიორი როგორც დირექტორი წარმოადგენს კომპანიას ამ კონკრეტულ სასამართლო წარმოებაში და არა ზოგადად მთლიანად თქვათ კომპანიის საქმიანობაში იწევს პარტნიორის ჩართვას, არამედ ამ კონკრეტულ საქმეში ერთვება. ესე იგი, როგორც კანონპროექტის კანონის ეს უკვე მოქმედი კანონი არის 56 მუხლის მეხუთე ნაწილი, ასევე 53 მუხლის მეხუთე ნაწილი არეგულირებს აღნიშნულ საკითხებს. პირდაპირ ხაზგასმული არის, რომ პარტნიორს შეუძლია აღძრას დერივაციული სარჩელი. აი ეს საკითხი, რომ პარტნიორს შეუძლია აღძრას დერივაციული სარჩელი, დროებით ასე ვთქვათ დავიმახსოვროთ, რადგან შემდგომში შეიძლება ვთქვათ ჩვენ მივიდეთ იმ დასკვნამდე, რომ პარტნიორთან ერთად შესაძლებელია რომ კრედიტორმაც აღძრას აღნიშნული სარჩელი. თუმცა კონკრეტულ სპეციალურ მუხლში, რომელზეც ახლა ჩვენ საუბრობთ, ეს მითითება არ გვაქვს. ანუ მეორე კითხვა, რაც არის, ვის მიმართ შეიძლება აღძრას დერივაციული სარჩელი და ხშირია ხოლმე ამაზე პასუხი, რომ დერივაციული სარჩელი აღიძრება დირექტორთან მიმართ. რაც ასევე არ გამომდინარეობს თვითონ კანონიდანაც და ასე არ არის, ანუ აქ წითლად არის მონიშნული სწორედ ის საკითხი, რომ მესამე პირის მიმართ, ანუ ნებისმიერი მესამე პირის მიმართ შესაძლებელია რომ აღიძრას დერივაციული სარჩელი.
ვის მიმართაც კომპანიას აქვს მოთხოვნა, მაგრამ იგი რაღაც მიზეზების გამო ამ მოთხოვნას თვითონ არ აყენებს. ანუ კომპანიას აქვს მოთხოვნა, ვთქვათ, შპსX-ის მიმართ და იგი ამ მოთხოვნას არ ახორციელებს, თვითონ არ აყენებს ამ სასარჩელო მოთხოვნას. ამის უკან შეიძლება იმალებოდეს სხვადასხვა ინტერესი, მაგალითად, დირექტორთან დაკავშირებული არის აი ეს მეორე კომპანია, რომლის მიმართაც მოთხოვნა აქვს და ამიტომ დირექტორი ცდილობს, რომ თავი შეიკავოს ამ სასარჩელის წარდგენისგან. ან ვთქვათ, იქ თვითონ ფლობს წილებს, ან იქაც დირექტორია, აქაც დირექტორია, მოკლედ, აი ასეთი საკითხები, რომ დაირეგულირებინა და მოექცია რეგულირების სფეროში, სწორედ ამიტომ შემოიტანა საკორპორაციო სამართალმა მსგავსი რეგულირება. ნიშანდობლივია, რომ დერივაციული სარჩელი, როგორც ასე ვთქვათ, სამართალწარმოების მექანიზმი არ განიხილება. ანუ დერივაციული სარჩელი განიხილება როგორც კორპორაციული მართვის ერთ-ერთი მექანიზმი და საშუალება, რომელიც ასე ვთქვათ, ხელს უწყობს იმას, რომ პრევენციულ ღონისძიებას, პრევენციულ მიზნებს ემსახურება და ხელს უწყობს იმას, რომ დირექტორებმა არ ჩაიდინონ გადაცდომები, ვინაიდან იციან მათ, რომ ვთქვათ, პირობითად მე მაქვს 51% შპსში ან 60 და ამავდროულად მე ვფლობ დირექტორის პოზიციასაც. ეს შეიძლება ვთქვათ, მე ვიფიქრო, რომ პარტნიორთა კრებაზე უმრავლესობა მე ვარ, დირექტორიც მე ვარ, ამიტომ მოკლედ ვერაფერი ვერ შემეხება. ამ შემთხვევაში, ანუ დერივაციული სარჩელი სწორედ ამ ფუნქციას ასრულებს, რომ ასეთ პარტნიორებს კონდეთ ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ მეორე პარტნიორმა შეიძლება მის წინააღმდეგ კომპანიის სახელით აღძრას სარჩელი და მოითხოვოს კომპანიისათვის მიყენებული ზიანის ანაზღაურება. დერივაციული სარჩელის მთავარი ღირსება ასევე რაც არის, რატომაც ასე ვთქვათ, ის გამონაკლისი ასე ვთქვათ გამართლებულია, რაც დაუშვა სასამართლო პრაქტიკამ თავდაპირველად და შემდგომში უკვე კანონმდებლობაში წაისახა, ანუ გამონაკლისი სათანადო წესიდან, სათანადო მოსარჩელი ამ შემთხვევაში კლასიკური გაგებით არ ყავს სახეზე, მაგრამ კანონი ამბობს, რომ მივცემ მე მას უფლებას, რომ აღძრა სარჩელი. ამის გამართლება ასევე არის ის, რომ სარჩელის შედეგები მიდის კომპანიაში. ანუ თუ წარმატებული აღმოჩნდება ასე ვთქვათ, სარჩელი და ჩვენ მოვიგებთ დერივაციული სარჩელის შედეგად რაღაც თანხას, ეს თანხა მიემართება კომპანიის ხაზინაში და არა ჩვენთან, ანუ და არა მოსარჩელესთან. აი ამით არის ასევე გამართლებული ის, რომ ამ ასე ვთქვათ არასათანადო მოსარჩელეს კანონმდებელი აძლევს შესაძლებლობას, რომ აღძრას სარჩელი. პრობლემატური საკითხი, რაც ჩვენ კანონში გვქონდა დღეს, რაც გვაქვს, არის ის, რომ ანუ როდის მიიჩნევა სათანადო მოსარჩელედ საზოგადოების პარტნიორი. და აქ ჩანაწერი არის, რომ იგი მიიჩნევა სათანადო მოსარჩელედ, თუ საზოგადოება პარტნიორის წერილობითი მოთხოვნის მიღებიდან 90 დღის განმავლობაში არ აღძრავს სარჩელს მესამე პირის წინააღმდეგ, ან ვერ დაასაბუთებს, რომ ასეთი სარჩელის აღძურა ეწინააღმდეგება საზოგადოების ინტერესებს. ანუ ეს მუხლი არ ითვალისწინებს გამონაკლის, რასაც ითვალისწინებს revised model business corporation act-ი, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების 30 შტატზე მეტ ასე ვთქვათ შტატში მოქმედებს და სადაც საუბარია იმაზე, რომ ეს 90 დღიანი მოლოდინის რეჟიმი აღარ არის საჭირო, თუკი დამრღვევი აკონტროლებს კომპანიას. ანუ ეს რას ნიშნავს? რომ თუკი ვთქვათ დირექტორი ამავდროულად არის უმრავლესობაში მყოფი პარტნიორი, თავისთავად ცხადია, რომ მე რომ მივმართო ეხლა ამ დირექტორს და ვუთხრა, რომ იცი რა, მოდი აღძარი სარჩელი შენი თავის წინააღმდეგ, ის არასოდეს არ მიიღებს ამ გადაწყვეტილებას, ამავდროულად ის აკონტროლებს კომპანიას, იმიტომ რომ უმრავლესობა აქვს და შესაბამისად ჩაკეტილი ვარ მე ამ ასე ვთქვათ სიტუაციაში. ამიტომ 90 დღე აღარ უნდა დაიკარგოს, ანუ აღარ უნდა ველოდო მე მის დასაბუთებას, სავარაუდოდ უარს, და კანონმდებელმა უნდა მომცეს საშუალება, რომ პირდაპირ აღძრა დერივაციული სარჩელი, მივიდე სასამართლოში და სასამართლოს უთხრა, რომ სახეზე არის დერივაციული სარჩელის აღძვრის წინაპირობა, ვინაიდან აგერ ეს ადამიანი აკონტროლებს კომპანიას, ან გრებავთ ეს კომპანია აკონტროლებს აქ სიტუაციას და შესაბამისად უნდა აღძრას დერივაციული სარჩელი და რა თქმა უნდა სასამართლო მე სარჩელი უნდა გაატაროს. მინდა გითხრათ, რომ ქართულმა სასამართლო პრაქტიკამ მეტნაკლებად აღნიშნული გამოასწორა, ანუ დერივაციულ სარჩელებს 90 დღის მოლოდინის გარეშე იღებენ, თუმცა მეორე პრობლემასთან გვაქვს საქმე, ანუ არანაირი დასაბუთება არ არის სარჩელებში, რატომ აღიძრა პირდაპირ დერივაციული სარჩელი. ეს ერთი პრობლემა, ანუ მეორე უკიდურესობაში გადავედით, მთლიანად
სასამართლომ ადგა და ჩვეულებრივ მიიღოს არჩევნები, დერივაციული არჩევნები, ყოველგვარი მითითების გარეშე მოსარჩელის მხრიდან რატომ აღძრა, რის საფუძველზე აღძრა, იყო თუ არა კონტროლის ქვეშ, თქვათ, მოპასუხის კონტროლის ქვეშ კომპანია, აზრი არ ქონდა მიმართვას და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ეს დასაბუთება აუცილებლად უნდა იყოს სარჩელში. ეს გახლავთ საკითხის, ასე ვთქვათ, პრობლემური საკითხის ერთი ნაწილი, რაც ჩვენ დღეს გვაქვს, ასე ვთქვათ, სასამართლოში, რომ ისინი ამ სარჩელებს იღებენ ყოველგვარი წინასწარი დასაბუთების გარეშე. ანუ ყოველგვარი წინასწარი იმაზე საუბრის გარეშე, რომ დერივაციული სარჩელის აღძვრას, ასე ვთქვათ, დალოდებას აზრი არ ქონდა. და მეორეს მხრივ ასევე სახეზე არის პრობლემა, რომ ერთიანი მიდგომა, რაც ზოგადად სასამართლო, ასე ვთქვათ, სასამართლოსთან ურთიერთობის დროს ბიზნეს ხშირად აქვს ხოლმე, ეს არის ერთიანი მიდგომის არარსებობა. ანუ ყველა მოსამართლე ასე არ უყურებს ამ საკითხს და ეს ჩვენ ვთქვათ საკუთარ თავზე გვაქვს გამოცდილი, რომ ვთქვათ, ერთ შემთხვევაში თუ დერივაციული სარჩელი მიიღო სასამართლო, მეორე შემთხვევაში, სადაც საერთოდ დირექტორი არ არის კომპანიაში და შესაბამისად ის პირი, ვისაც შეიძლება მიგვემართა ჩვენ დერივაციული სარჩელის აღძვრისათვის, არ არსებობს. დირექტორი არ არის, იმიტომ რომ გადადგა დირექტორი, წილები 50-50-ია განაწილებული და პარტნიორები ვერ თანხმდებიან ახალ დირექტორზე და შესაბამისად კომპანია გადავიდა ლიკვიდაციის რეჟიმში დირექტორის არ არსებობის გამო. აი ასეთ პირობებში, მაშინ როდესაც ვთქვათ, საუბარია იმაზე, რომ დერივაციული სარჩელის მოთხოვნით მე უნდა მიმართო საზოგადოებას, ასეთი ჩანაწერია კანონში, ხოლო თავის მხრივ საზოგადოებას, რა თქმა უნდა, წარმოადგენს დირექტორი, ხო? ანუ ის ორგანო, ვისაც მე შეიძლება მიმართო და უთხრა, რომ აღძარი სარჩელი, საერთოდ არ არსებობს კომპანიაში. და ასეთ შემთხვევაში სასამართლო უარი თქვა სარჩელის მიღებას და თქვა, რომ ჩვენ არ მიმართეთ ორგანოს, რომელმაც უნდა მიიღოს გადაწყვეტილება და არ დაველოდეთ 90 დღე და ასე შემდეგ. Ну, რა თქმა უნდა, ასეთ შემთხვევებს კანონი ვერ დაარეგულირებს, ეს კანონის პრობლემა არ არის, ეს უფრო სხვა პრობლემა, რასაც სამწუხაროდ ჩვენ ვხვდებით ხოლმე სასამართლოსთან ურთიერთობის დროს. ეს მოკლედ მეორე საკითხი, რაც კანონიდან გამომდინარეობს, ანუ ეს ერთი 90 დღიანი მოლოდინის რეჟიმი უნდა, ასე ვთქვათ, გამოსწორებულიყო, რაც გამოასწორა კანონპროექტმა. და თქვენ აქ ხედავთ, რომ პირდაპირ არის მითითებული სწორედ ის ჩანაწერი, რომ 90 დღე აღარ იქნება საჭირო იმისათვის, რომ სარჩელი აღიძრას. და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს B პუნქტი, რომელიც ამბობს, რომ მოთხოვნის განხორციელება არ ეწინააღმდეგება სააქციო საზოგადოების უპირატეს ინტერესებს. ანუ მოსარჩელის დასასაბუთებელია, რომ მოთხოვნის განხორციელება არ ეწინააღმდეგება სააქციო საზოგადოების უპირატეს ინტერესებს. აქ საუბარი რაზეა, რომ შესაძლებელია მე მქონდეს მოთხოვნა სხვა კომპანიის მიმართ, მაგრამ ამ მოთხოვნის დღეს, ასე ვთქვათ, დაყენება არ იყოს კომპანიის ინტერესებში. ანუ ეს უნდა დავასაბუთო. დერივაციული სარჩელი ზოგადად ამერიკული, ასე ვთქვათ, სასამართლო პრაქტიკაში დამკვიდრდა იმდენად, რამდენადაც ესე იგი აქ მათ აქვთ ეგრეთ წოდებული წინასწარი მოსმენა, როგორც იცი თქვენ, preliminary hearings, რაცაც ქვია, ანუ წინასწარ ხდება ამ საკითხის განხილვა. ანუ დერივაციული სარჩელი შემდგომში გააგრძელებს თუ არა განხილვას, ეს წინასწარ მოსმენაზე წყდება. ანუ ჩვენ შევდივარ, მოსარჩელე შედის დერივაციული სარჩელით და მოპასუხე მოდის და ასაბუთებს, რომ ამ სარჩელის აღძვას არ ექნება, ასე ვთქვათ, დადებითი ეფექტი კომპანიისთვის. ანუ ამ მთავარი მიზანი ხო ის უნდა იყოს, რომ კომპანიის ინტერესები იქნეს დაცული. ანუ დერივაციული სარჩელით პარტნიორი იცავს კომპანიის ინტერესებს. ის ამბობს, რომ შესაბამისმა ორგანომ, ანუ დირექტორატმა არ დაიცვა კომპანიის ინტერესები, ამიტომ მე მოვედი, რომ დავიცვა კომპანიის ინტერესები. ამიტომ თუ კი კომპანია მოდის, ანუ ამ შემთხვევაში დირექტორატი, დირექტორი ან დირექტორის წარმომადგენელი იურისტი მოდის სასამართლოში და ასაბუთებს, რომ ამ სარჩელის აღძვრა ჩვენ იმიტომ არ, ასე ვთქვათ, დავაყენეთ დღის წესრიგში, რომ ეს დააზარალებდა კომპანიის ინტერესებს, თავისთავად ცხადია, რომ თუ ეს დასაბუთდება, სასამართლო ამ кейს შემდგომ მსვლელობას აღარ მისცემს, ანუ იქვე დაასრულებს საქმეს. ეხლა კითხვა იქნება, რა თქმა უნდა, ლოგიკური, რა შემთხვევაში შეიძლება არაწყობდეს კომპანიას მოთხოვნის დაყენება. ანუ ვიღაცის მიმართ მაგ პირობითად მოთხოვნა $100,000 შემიძლია მოთხოვო და არ ვთხოვ და ამას რაიმე დასაბუთება შეიძლება ქონდეს. აი ამ კითხვასთან დაკავშირებით
რაიმე მოსაზრება ან პოზიცია ხომ არ გაქვს? თუ ივარაუდება მაგალითად, რომ პროცესში გაწეული დანახარჯები შესაძლოა მნიშვნელოვნად დაღემატებოდეს საპოლოდ მიღებულ სარგებელს. კი ბატონო, ერთი შემთხვევა ესეც შეიძლება იყოს და ასევე ყველაზე ხშირი პრობლემა რაც არის ხოლმე და ხშირად რაც გამოიყენება, როდესაც სახეზე არის სააქციო საზოგადოება, რომელიც აქციებიც თქვათ ფასიანი ქაღალდების ბაზარზე არის განთავსებული სავაჭროდ. თავისთავად ხადია, რომ ფასიანი ქაღალდების ბაზარი ძალიან ტკივნეულად რეაგირებს ასეთ ინფორმაციაზე. ანუ ამ შემთხვევაში კომპანია მოდის და ასაბუთებს, რომ ეს ინფორმაცია რომ გახდება ცნობილი, რომ დაიწყო სასამართლო განხილვა შიგნით კომპანიაში, ანუ პარტნიორი უჩივის დირექტორს, ეს გამოიწვევს თქვათ აქციების უკიდურესად გაუფასურებას. და პრინციპში ქართულ მაგალითზეც გვაქვს, ხო, ჩვენ ხა კლასიკური ასეთი შინაარსის, ასე ვთქვათ, დერივაციული სარჩელის გამო აქციების გაუფასურების მაგალითი არ გვაქვს, მაგრამ აი, როდესაც ვთქვათ, ერთ-ერთი ბანკის აქციონერების მიმართ დაიწყო სამართალწარმოება, მოგეხსენებათ, რომ მათი აქციები გაუფასურდა. აი, ეს ნათელი მაგალითია იმისა, თუ როგორ რეაგირებს ფასიანი ქაღალდების ბაზარი ნებისმიერი სახის სამართალწარმოებაზე კომპანიის შიგნით, სადაც თქვათ ერთმანეთს ედავებიან თუნდაც პარტნიორები, ან პარტნიორი ედავება დირექტორს. ასევე არგუმენტები რაც არის ხოლმე არის, რომ თქვათ რაღაც დიდი ინვესტიციის მოზიდვასთან დაკავშირებით მიმდინარეობს მოლაპარაკება ინვესტორთან და ამიტომ ეს მოლაპარაკები შეიძლება ამ პროცესში წარმოებამ ამ მოლაპარაკებებს შეუშალოს ხელი. აი, ეს არის ძირითადად ის საკითხები, რა დროსაც დერივაციული სარჩელის აღძრა არ არის ხოლმე მიზანშეწონილი და არ გამომდინარეობს კანონის ინტერესებიდან. სწორედ ამიტომ ზოგიერთ ქვეყანაში დაწესებული არის მაგალითად რაღაც ზღვარი პარტნიორის მიმართ, რომელსაც შეუძლია აღძრას დერივაციული სარჩელი. პირობითად, მაგალითად 20 უნდა ფლობდეს 20%, ან მისი წილი უნდა იყოს სულ მცირე 1 მილიონი ევროს ღირებულების, რომ მიეცეს საშუალება აღძრას დერივაციული სარჩელი. ამის უკან დგას ის მოსაზრება, რომ მასაც უნდა კონდეს რაღაც ხელშესახები და მნიშვნელოვანი ინტერესები კომპანიაში. ანუ თუ კი მას აქვს ძალიან მცირე პროცენტული მაჩვენებელი კომპანიის წილის, მას შეიძლება იმდენად არ აინტერესებდეს ამ კომპანიის ბედი და უბრალოდ ამ სარჩელების გზით ცდილობდეს, რომ თავისი ასე ვთქვათ შეაწუხოს სხვა პარტნიორები და რაღაცები გამოსძალოს მათ. ასევე სასამართლო პრაქტიკა, უცხოური სასამართლო პრაქტიკა იცნობს ასეთ მოსარჩელეებს და მოიხსენიებს მათ როგორც მომჩივან მოსარჩელეებს. ანუ ადამიანები, რომლებიც, ანუ კომპანია შეიძლება იყოს ასეთი, რომელიც ეძებს საფუძველს ნებისმიერი მიზეზით, რომ წარადგინოს სასამართლოში სარჩელი და ამ გზით მოკლედ ირჩენს თავს, შეიძლება ითქვას. აი, ასეთი თავდა, როგორც ვიცი, გერმანული კანონმდებლობა ამას ითვალისწინებს, თქვა 1 მილიონ ევროს ღირებულების თუ არ არის წილი, არაძლებს საშუალებას, რომ დერივაციული სარჩელი აღიძრას. ჩვენი კანონპროექტით მსგავსი რამ გათვალისწინებული არ არის და ნუ მიზანშეწონილი არის თუ არა ეს თალკე საკითხი, თალკე ბჯელობის საგანი შეიძლება იყოს, მაგრამ ჩვენი კანონმდებლობით აღნიშნული საკითხი, როგორც დღეს მოქმედი, ასევე კანონპროექტით გათვალისწინებული არ არის. მოკლედ, კანონპროექტმა, ესე იგი, დააზუსტა ერთი ის, რომ დერივაციული სარჩელი აღიძრება ხელმძღვანელი ორგანოების თანამდებობის პირების მიმართ და მათ ოღონ აქ დაწერა, რომ მათ შორის, ესე იგი, სხვათა მიმართაც რომ აღიძრება, ამასაც გაუსვა ხაზი. ასევე მეორე საკითხი, რაც კანონპროექტით არის დარეგულირებული, არის ის, რომ ჩვენ აღარ გვიწევს 90 დღე ველოდოთ აუცილებლად და ანუ ეს უკვე სავარაუდოდ აი იმ ასე ვთქვათ, ჩაგდებების გამოსწორებას გამოიწვევს, რაზეც მე მოგახსენდით, ხომ? სასამართლო პრაქტიკამ კი გაასწორა ეს, მაგრამ ვთქვათ, ადმინისტრაციული კოლეგია ასე არ უყურებს, რომელიღაცა კოლეგია ისე უყურებს. ანუ ამ საკითხს უკვე ეს საერთ საბოლოოდ დაუსვამს წერტილს, ანუ დერივაციული სარჩელის შეტანა სასამართლოში ჩვენ შეგვეძლება 90 დღის მოლოდინის გარეშე, თუკი გვაქვს წინაპირობები და გვეცოდინება, რომ სასამართლოს უკვე კონკრეტულ ნორმას მიუთითებ და ვეტყვით, რომ აი ამ მუხლიდან გამომდინარე თქვენ უნდა მიიღოთ სარჩელი წარმოებაში. ახლა ვთქვათ, გვიწევს, რომ დაუსაბუთოთ, რომ აი სასამართლო პრაქტიკით ეს ხარვეზი გამოსწორებულია და თქვენი განჩინება მიღებაზე უარესთაობაზე არის არასწორი, რაც თავისთავად ცხადია მოითხოვს დროს და დრო ფულია, რა თქმა უნდა, ბიზნესისთვის ყველაზე მტკივნეული არის დრო, რა დროც ჭირდება ზოგადად სასამართლო საქმის განხილვებს. ამიტომ კარგი კანონი წესით უნდა იყოს იმის საფუძველი, რომ როდესაც უკვე ეს, ვთქვათ, შევა ძალაში და კარგად გაეცნობა ბიზნესი,
დავები შეამციროს, რადგან მეტნაკლებად ნათლად იქნება დარეგულირებული ურთიერთობები პარტნიორებს შორის, რაც რამაც წესი დავების შემცირება უნდა გამოიწვიოს. შემდეგი საკითხი, რაც დერივაციულ სარჩელთან დაკავშირებით არის ასევე დღის წესრიგში, ეს არის უფლებამოსილი არის თუ არა კრედიტორი, რომ აღძრას დერივაციული სარჩელი. ანუ ის საკითხი, რომ პარტნიორმა შეიძლება აღძრას დერივაციული სარჩელი უკვე ეჭქვეშ არ დგას, მაგრამ კრედიტორს თუ შეუძლია რომ აღძრას დერივაციული სარჩელი, აი იმ კითხოს უნდა გაეცეს პასუხი. სხვათა შორის ამასთან დაკავშირებით სასამართლომ მიმსჯელა და მიიღო გადაწყვეტილება 2015 წელს, აი ეს ცნობილი გადაწყვეტილება, სადაც საუბარი არის მათ შორის იქ გამჭოლ პასუხისმგებლობაზე იყო საუბარი, საგადასახადო, სადაც იყო მოგეხსენება წარწმუნებული ვარ. მეწარმეთა შესახებ კანონის მე-9 მუხლის მე-6 ნაწილი, აქ აი ეს ბოლო აბზაცი არის მნიშვნელოვანი. საზოგადოების უარი რეგრესული ანაზღაურების მოთხოვნაზე ან საზოგადოების კომპრომისი ბათილია, თუ ანაზღაურება აუცილებელია საზოგადოების კრედიტორთა დასაკმაყოფილებლად. ანუ აქ საუბარია იმაზე, რომ თუ კომპანიას დირექტორმა მიაყენა ზიანი, მან უნდა აუნაზღაუროს საზოგადოებას ეს ზიანი, თუმცა კომპანიას აქვს შესაძლებლობა, რომ ამ ზიანის ანაზღაურებაზე უთხრას მას უარი, ანუ აპატიოს მიყენებული ზიანი, მაგრამ კანონი ამბობს, რომ აი ეს პატიება დაუშვებელია, თუ კი დირექტორის მიერ თანხის მოტანა აუცილებელია იმისათვის, რომ კრედიტორი დაკმაყოფილდეს. ანუ კრედიტორს აქვს რაღაც X თანხა მოთხოვნა კომპანიის მიმართ, თავის მხრივ დირექტორს აქვს X თანხა ვალი კომპანიის მიმართ და ამ თანხის მოტანის გარეშე კომპანიას სხვა თანხები არ აქვს, რომ გაიწონოს კრედიტორი. აი ამში დიახ, რაიმე კითხვა ხომ არის? აი ამ შემთხვევაში ესე იგი საუბარია იმაზე, რომ უარი კომპანიის მხრიდან დირექტორის მიმართ მოთხოვნაზე არის ბათილი. თუმცა კითხვა ესეთია, რომ აი ეს უარი გავიგეთ, რომ ბათილია, მაგრამ მე როგორც კრედიტორს მიცავს თუ არა ეს მუხლი? ანუ რეალურად მე მიმართავ საზოგადოებას, ვეუბნები რომ დააყენე მოთხოვნა დირექტორის მიმართ, ის მეუბნება რომ იცი რა, დავაყენე ეს მოთხოვნა, მაგრამ მას არაფერი არ აქვს, ანუ უარს არ ამბობს, არ მეუბნება რომ არ დავაყენებ, ან ვაპატი ამბობს რომ არ მიპატიებია, ვაწარმოებ მოლაპარაკებებს, აი დღეს გადამიხდის, აი ხვალ გადამიხდის. ანუ რეალურად ამ მუხლით მე როგორც კრედიტორს პირდაპირ სარჩელი აღვდრა, ამის უფლება არ მენიჭება. ანუ აქ უბრალოდ წერია რომ კომპანიამ არ შეიძლება აპატიოს ვალი. თუმცა ეს რეალურად მე რაიმე სახის დაცვას არ მთავაზობს. შესაბამისად, ანუ მიზანი უნდა განიმარტოს ამის და მოდით ახლა ამაზე რომ ვისაუბროთ, გადავიდეთ სააქციო საზოგადოების ნაწილზე, სადაც აბსოლუტურად განსხვავებული რეგულირება გვაქვს და სადაც საუბარია იმაზე, რომ ეს მოთხოვნა შეიძლება გამოიყენონ საზოგადოების კრედიტორებმა, თუ საზოგადოებისგან არ მიუღიათ თავიანთი მოთხოვნების კომპენსაცია. ანუ თუ კი შეპესეს ნაწილში საუბარია იმაზე, რომ დერივაციული სარჩელის, ასე ვთქვათ, პირდაპირ აღძვრის უფლებას კრედიტორს არ აძლევს და ამბობს უბრალოდ, რომ კომპანიამ არ შეიძლება აპატიოს ვალი, სააქციო საზოგადოებაში აქ საუბარია იმაზე, რომ კრედიტორმაც შეიძლება გამოიყენოს ეს, ასე ვთქვათ, მოთხოვნა. ანუ თვითონ წარადგინოს დერივაციული სარჩელი. ესე იგი, ერთი რაც გამოიკვეთა აქ არის ის, რომ კრედიტორის მიერ დერივაციული სარჩელის აღძვრის კონტექსტში საუბარია მხოლოდ დირექტორის მიმართ აღსაძრელ სარჩელებზე. ანუ კრედიტორს უფლება არ აქვს აღძრას დერივაციული სარჩელი კომპანიის სხვა დებიტორების მიმართ. ანუ ერთია, რომ დირექტორს შეიძლება მოსთხოვოს, თქვათ, ამ 56-მე მეოთხე მუხლიდან გამომდინარე, მაგრამ თქვათ, თუ კომპანიას კიდე ვიღაცა კომპანიის მიმართ აქვს მოთხოვნა და იმას არ იყენებს, აი ამ მიმართულებით დერივაციული სარჩელის აღძვრაზე საუბარი საერთოდ არსად არ ხვდება, რაც ნიშნავს იმას, რომ ეს საკითხი ალბათ გამორიცხა კანონმდებელმა. ერთადერთ შესაძლებლობას ზე, რაზეც შეიძლება ჩვენ ვისაუბროთ, არის ის, რომ კრედიტორმა უჩივლოს კომპანიის დირექტორს და მისგან მოითხოვოს კომპანიისათვის მიყენებული ზიანის ანაზღაურება, ანუ ის თანხა, რაც მას აქვს კომპანიისთვის მიყენებული ზიანი. სწორედ ანალოგიურ, ასე ვთქვათ, რეგულირებას ითვალისწინებს დელავერის შტატის კანონმდებლობა. დელავერის შტატი მოგეხსენებათ, რომ ძალიან ცნობილი არის იმით, რომ სწორედ საკორპორაციო სამართლის შეიძლება ითქვას, რომ შესანიშნავი პრაქტიკა აქვს, სასამართლო პრაქტიკა აქვს. და სწორედ ამან განაპირობა ის, რომ დიდი კორპორაციების, ამერიკაში მოქმედი დიდი კორპორაციების, თუ არ ჩდები 63% არის რეგისტრირებული დელავერის შტატში.
თავის ხრივ, ანუ ამით ირჩენს ეს შტატი მოკლედ თავს იმ გადასახადებით, რომელ გადასახადებსაც ეს ბიზნესი იხდის, შემდგომში იმის გამო, რომ აღნიშნულ შტატში არის დაფუძნებული და რეგისტრირებული და თავის ხრივ ამ შტატში დაფუძნებას და რეგისტრირებას ის პლუსი აქვს, რომ შიდა კორპორაციულ დავებს განიხილავს დელავერის საკორპორაციო სასამართლო, შესაბამისი სასამართლო და შესაბამისად ბიზნესისთვის მნიშვნელოვანია, რომ განჭრეტადი არის აქ, ასე ვთქვათ, მეტნაკლებად განჭრეტადი არის დავები, არსებობს ეგეთი blueprints ქვია, ანუ სასამართლო პრაქტიკის წიგნი, ლურჭყლიანი წიგნი, რომელიც რა თქმა უნდა განახლებადი არის ეტაპობრივად და რაც იძლევა საშუალებას, რომ განჭრეტადი იყოს მეტნაკლებად სასამართლოს, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილების შედეგი რა იქნება. თავისთავად ცხადია, რომ ბიზნესისთვის განჭრეტადობა ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია, ეს არის, ასე ვთქვათ, რისკების ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი, ანუ სასამართლო დავები და რა რისკი შეიძლება იყოს ამ სასამართლო დავაში. სწორედ ამიტომ, ასე ვთქვათ, დელავერის შტატში მიდიან ხოლმე კომპანიები და არეგისტრირებენ იქ თავიანთ ოფისს, სათავო ოფისს, რომ შემდგომში მათზე გავრცელდეს დელავერის შტატის კანონმდებლობა. სწორედ ანალოგიური რეგულირებას ხვდებით აქაც, ანუ სასამართლო აი კონკრეტულ გადაწყვეტილება მითითებულია, სასამართლო გადაწყვეტილებაში აღნიშნა, რომ ესე იგი დერივაციული სარჩელის აღძვრის უფლება აქვთ სააქციო საზოგადოების კრედიტორებს დირექტორთა მიმართ იმ შემთხვევაში, როდესაც კომპანია გადახდის უუნარობასთან არის ახლოს. აქ არეგულირება, რა თქმა უნდა, გადახდის უუნარობის საქმის წარმოების შესახებ კანონით კლასიკურად უკვე თქვა, ანუ გადახდის უუნარობის საქმე რომ უნდა იყოს აუცილებლად გახსნილი ამ საზოგადოების მიმართ, ამაზე არ არის, რა თქმა უნდა, საუბარი. აქ საუბარი არის იმაზე, რომ კომპანიას, აი რაზეც ზემოთ ვისაუბრეთ, კომპანიას არ აქვს ამ მომენტისთვის თავისუფალი სახსრები იმისათვის, რომ დაუფაროს კრედიტორს მოთხოვნა. და აქ საუბარია იმაზე, რომ თუ კი ჩვეულებრივ ვითარებაში საბოლოო ბენეფიციარები კომპანიისა არიან აქციონერები, აი ასეთ შემთხვევაში საბოლოო ბენეფიციარებად სასამართლომ მოიაზრა კრედიტორები და სწორედ ამიტომ კრედიტორებს მისცა იმის უფლება, რაც ისი უფლებაც აქვთ სააქციო საზოგადოების პარტნიორებს. თუმცა აი აქ მნიშვნელოვანი აი სასამართლო გადაწყვეტილება ასევე უთითებს, რომ შეპესეს შემთხვევაში აუცილებლად უნდა იყოს მოსარჩელე ან თვითონ პარტნიორი ან მისი სამართალ მემკვიდრე. ანუ იგივე მიდგომა აქვს, ესე იგი, ზემოთ რომ გადავინაცვლოთ და შევადაროთ ისევ ეს თქვათ 19-ე და 56-ის მეოთხე, თუ კი თქვათ თავიდან შეიძლება გაგვჩნდება მოსაზრება, რომ აქ 19-ში რაღაცა შეცდომა იქნა დაშვებული და გამორჩათ ის მდგომარეობა, რომ გამოეყენებინა კრედიტორს ეს მოთხოვნა, აი 56-ის მეოთხეში პირდაპირ არის ეს გათვალისწინებული და როგორც კი გადავხედავთ, თქვათ, იგივე დელავერის შტატის კანონმდებლობას, იქაც ასეთი გათვალისწინება არის ახლაც. ეხა ქართულ რეალობაში ეს ცოტა რთული აღსაქმელია ხოლმე, იმდენად რამდენადაც ეს ძირითადად სააქციო საზოგადოებებით დახურული გვაქვს ჩვენ. ანუ სააქციო საზოგადოება ფაქტიურად თავისი ფორმით შეპესეს ემსგავსება, იმიტომ რომ ყავს რამდენიმე აქციონერი და არის დახურული, არცად აქციები არ ივაჭრება, აქციებს არ უშვებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ამიტომ იბადება ხოლმე კითხვა, რომ რაგანს რატო არის იქ დაშვებული და აქ არ არის დაშვებული. აქ რეალურად დელავერის იმას სასამართლო პრაქტიკას თუ გადავხედავთ, აქ საუბარია კორპორაციებზე, ანუ კორპორაცია ღია სააქციო საზოგადოებებზე, რომელთა აქციებით საფონდო ბირჟაზე არის სავაჭრო განთავსებული. აი ასეთ კომპანიაში იძლევა შესაძლებლობას ამერიკული კანონმდებლობა, რომ აღძრას დერივაციული სარჩელი დირექტორის მიმართ კრედიტორმა და მოსთხოვოს მას კომპანიაში თანხის დაბრუნება. სხვა შემთხვევაში არა. ჩვენ სასამართლო პრაქტიკა, რაც ამაზე თქვათ გადაწყვეტილება იქნა მიღებული, ამასთან დაკავშირებით თქვა, რომ კრედიტორმა უნდა მოსთხოვოსო პარტნიორსო, რომ დაუყენოს კომპანიამ მოთხოვნა თავის მხრივ დირექტორს. ანუ ასეთი მოთხოვნა შეიძლება წარუდგინოს, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ანუ ამას არანაირი აზრი არ აქვს, ანუ პრაქტიკული გამოყენების თვალსაზრისით არანაირი აზრი არ აქვს. მე კი დავაყენებ მოთხოვნას და მოვითხოვ, რომ კი ბატონო, მოსთხოვოს თავის მხრივ კომპანიამ დირექტორს ვალდებულების შესრულება და თქვათ მიყენებული ზიანის ანაზღაურება, მაგრამ თუ მე თვითონ არ მომეცა საშუალება, რომ ეს საკითხი, ასე ვთქვათ, მე თვითონ დავძრა, ჩავთვალოთ, რომ ამ ჩანაწერს აზრი არ აქვს.
აქედან გამომდინარე ქართული რეალობის გათვალისწინებით შეიძლება ითქვას, რომ დასკვნა შეიძლება ამგვარი გამომდინარეობდეს, რომ ის ჩანაწერი, რაც დღევანდელ მეწარმეთა შესახებ კანონში გვაქვს მე-6-ში და მისი მიზნიდან თუ გამოვალთ, უნდა აძლევდეს ზოგადად შეპესეს კრედიტორსაც უფლებას, რომ დირექტორის მიმართ აღძრას სარჩელი. წინააღმდეგ შემთხვევაში იმ ჩანაწერს აზრი ეკარგება, უბრალოდ ჩანაწერია და მეტი არაფერი, კი ბატონო, კიდე ერთხელ მე ვერ ვაპატიებთ დირექტორს, მაგრამ არც დავაყენებთ მოთხოვნას. ანუ ამით ფაქტიურად დავასრულებ კრედიტორთან ურთიერთობას, ვეტყვი, რომ არ მიპატიებია ბატონო ჩემო, თანახმავარ უნდა გადაიხადოს, ვე ვაწარმოებ მოლაპარაკებებს, მაგრამ ჯერჯერობით ვერ მივაღწიე შედეგამდე. თუნდაც იქამდე რომ მივიდეს, რომ სასამართლოში წავიდეს საქმე, თუ სასამართლოში სათანადოდ არ იქნა საქმე წარმოებული, კი მოგეხსენებათ, რომ უამრავი საშუალება და ტექნიკა არსებობს, რომ ეს სარჩელი რაღაცნაირად არ იყოს წარმატებული, ან არ დამთავრდეს იმ შედეგებით, როგორც დამთავრდებოდა კარგი წარმოების შემთხვევაში, სათანადო გულმოდგინებით შედგენილი სასარჩელო მოთხოვნის და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე თავისთავად ცხადია, რომ თუ გვაქვს ესეთი ჩანაწერი, მაშინ ეს უნდა ნიშნავდეს იმას, რომ უნდა ქონდეს უფლება კრედიტორს აღძრას სარჩელი, თუ არა და მაშინ ესეთი ჩანაწერის არსებობა საერთოდ აზრი ეკარგება. რაც შეეხება კანონპროექტს, აქ საკითხი შემდეგნაირად გადაწყდა, რომ წესდებით შეიძლება, რომ დამატებით განისაზღვროს ის პირი, ვისაც აქვს სამეწარმეო საზოგადოებისათვის მიყენებული ზიანის ანაზღაურების მოთხოვნის უფლება. ანუ ზოგადად ჩამოთვლილია, ვის შეიძლება აღძრას ხელმძღვანელი პირის მიერ სამეწარმეოსათვის მიყენებული ზიანის გამო მოთხოვნა ვინ შეიძლება დააყენოს. ეს არის ხელმძღვანელი ორგანო, სხვა ხელმძღვანელი, სამეთვალყურეო საბჭოს, ხოლო კანონით გათვალისწინებულ შემთხვევებში და წესით თითოეულ პარტნიორს აქვს უფლება, რომ ეს მოითხოვოს და აქვე დაამატა, რომ წესდებით შეიძლება დამატებით განისაზღვროს ის პირი, ვისაც აქვს სამეწარმეო საზოგადოებისათვის მიყენებული ზიანის ანაზღაურების მოთხოვნის უფლება. კითხვა ესეთი იბადება აქ ახლა, რომ რატომ შეიძლება მოგვინდეს ჩვენ, რომ წესდებით ეს უფლება მივცეთ კრედიტორს? ვინმე სხვა ქონია ასეთი შემთხვევა? ან რაიმე პოზიცია ხომ არ არსებობს ამასთან დაკავშირებით? ესე იგი, აქ ეს ამ შესაძლებლობის დატოვება, ასე ვთქვათ, წესდებით რომ იყოს გათვალისწინებული, ძალიან მნიშვნელოვანი არის იმდენად, რამდენადაც ხშირია ხოლმე შემთხვევები, რომ ვთქვათ, დიდი კრედიტორი, რომელიც აპირებს, რომ რაღაც დიდი სესხი გასცეს ან ასე შემდეგ, ითხოვს, რომ რაღაც გარკვეული ცვლილებები შევიდეს კომპანიის წესდებაში. სხვა შემთხვევაში ის უარს ამბობს, რომ შევიდეს საერთოდ სამართალ ურთიერთობაში ასეთ კომპანიასთან. აი, ასეთი შემთხვევის გათვალისწინებით დატოვა კანონპროექტმა შესაძლებლობა იმისათვის, რომ აღიძრას, ასე ვთქვათ, გათვალისწინებული იქნას წესდებით, რომ ვთქვათ, თუ მოითხოვს ამას კრედიტორი, ეს წესდებას შევიდეს შესაბამის ცვლილება, იქნას გათვალისწინებული და ამის შემდგომ უკვე ამ კრედიტორთან ურთიერთობა დარეგულირდება და ვთქვათ, ის დათანხმდება, რომ გასცეს სესხი ჩვენი კომპანიის მიმართ. ანუ მას რაღაც გარანტიებს ითხოვენ ხოლმე, ვთქვათ, კრედიტორები, იმის სანამ გასცემენ სესს, ასე ვთქვათ, მოგეხსენებათ, რომ ნახულობენ კომპანიის მართულობის სტრუქტურა როგორია, კორპორაციული მართვის მეთოდი და მოდელი როგორია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, და ამის შემდეგ იღებენ გადაწყვეტილებას, შევლენ თუ არ შევლენ ურთიერთობაში ასეთ კომპანიასთან, ასეთ კორპორაციასთან. სწორედ აი ამ საკითხებზე არის, ამ საკითხს, ასე ვთქვათ, არეგულირებს აღნიშნული კანონპროექტი. დასკვნის სახით, დასკვნისაკენ რომ წავიდეთ, ესე იგი, დასკვნის სახით შეგვიძლია ვთქვათ, რომ დერივაციული სარჩელის, ასე ვთქვათ, აღძრის უფლება აქვს ძირითადად პარტნიორებს. გამონაკლის შემთხვევაში შეიძლება ქონდეს კრედიტორს, თუმცა კრედიტორის მიერ დერივაციური სარჩელი შეიძლება მიემართებოდეს მხოლოდ, ასე ვთქვათ, დირექტორს და არა სხვა კომპანიის დებიტორებს. რაც შეეხება, ასე ვთქვათ, 90 დღის მოლოდინის რეჟიმს, ეს საკითხიც დაარეგულირა კანონპროექტმა და თქვა, რომ ამ მოლოდინის რეჟიმში მე არ დავრჩები, თუ კი დამრღვევი კომპანიას აკონტროლებს და ამას ვასაბუთებს სასამართლოს მიმართ. და დერივაციული სარჩელი ზოგადად, როდესაც პარტნიორის მიერ არის წარდგენილი, შეიძლება წარდგენილი იქნას ნებისმიერი, ასე ვთქვათ, მესამე პირის მიმართ, ვის მიმართაც კომპანიას აქვს მოთხოვნა და იგი ამ მოთხოვნას არ აყენებს, არ ახორციელებს თავად. რაიმე კითხვა ხომ არ გვაქვს? ბატონო დაშა,
ალბათ როგორც იურისტი შეიძლება გაგიკვირდეს, მაგრამ მე როგორც არაიურისტი მაინც დავსვამ ამ კითხვას. ჩვენთან ჩვენ სფეროში, ანუ ეკონომიკის სფეროში სიტყვა დერივატივი ნიშნავს წარმოებულს, ანუ რაღაც საბაზო ელემენტიდან წარმოებულს. შესაბამისად დერივატივის ინსტრუმენტი არის რაღაც სხვა ინსტრუმენტთან მიბმული და კავშირებული, ასე ვთქვათ, ახალი ინსტრუმენტი და იურიდულად დერივაციული სარჩელი, უფრო მეტი დეტალი რო ვთქვა, ჩემთვის აი არა იურისტისთვის გასაგები რო იყოს, თუ შეიძლება. ნამდვილად არ არის ამ სემინარის საგნისტემა, მაგრამ ცოტა გააკვირით რო ვთქვა მაინც, რომ მეც კი ბატონო, ანუ პრინციპში თქვენ სწორად აღნიშნეთ, ამასაც შეიძლება უწოდოთ ჩვენ ნაწარმოების არჩელი, ანუ რეალურად ნაწარმოების არჩელი, ანუ ძირითადი სარჩელისგან წარმომდგარი სარჩელი, ანუ სათანადო მოსარჩელის უფლებისგან წარმომდგარი უფლებაზეა საუბარი. ანუ თუ გასაგებია უკვე პრინციპი გავიგე. ხო, ანუ თუ სათანადო მოსარჩელი. კი ბატონო, ანუ მაგაზე მაგიტომ გავამახვილეთ ყურადღება, რომ სათანადო მოსარჩელი არის ასე ვთქვა, თვითონ კომპანია ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ მას მიადგა ზიანი, მაგრამ აი მისი მოთხოვნიდან სათანადო მოსარჩელიდან წარმოდგა სწორედ ეს ასე ვთქვა დერივაციული სარჩელით მოსარჩელი, მიანიჭა მას კანონმა უფლება, რომ აღეძრა დერივაციული სარჩელი. მადლობა. და იმის სხვა კითხვა ხომ არ გვაქვს დერივაციულ სარჩელთან დაკავშირებით? კი ბატონო, დასკვნის ნაწილიც ასე ვთქვა, დასკვნის სახით შევაფასეთ და შეგვიძლია რომ მაშინ გამჭოლ პასუხისგებლობაზე გადავიდეთ, რაც დარწმუნებული ვარ, რომ დიახ, მე ვხედავ ჩატში. დიახ. პარტნიორის დერივაციული საერთაშორისო დაკმაყოფილების შემდეგ დირექტორისა და საზოგადოების ურთიერთობა როგორ წარიმართება პრაქტიკის მიხედვით, თუ გვეტყვით, თუ გაქვთ ინფორმაცია? ანუ დირექტორის მიმართ წარდგენილია დერივაციული სარჩელი და დაკმაყოფილია ეს მოთხოვნა, რა უნდა მოხდეს სამის შემდგომ, ამაზე არის საუბარი. ანუ როგორ იქნება ურთიერთობა კომპანიასა და დირექტორს შორის. ასეთ შემთხვევაში, ანუ ძალიან კარგი კითხვაა, რეალურად ეს დირექტორი, ანუ უმცირესობაში მყოფი პარტნიორის ასე ვთქვათ, დაცვის მექანიზმია ეს ერთის მხრივ და მეორე მხრივ კომპანიის დაცვის მექანიზმია, რომ ასე ვთქვათ, დერივაციული სარჩელის აღძვის უფლება ქონდეს. ეხა თუ კი დერივაციული სარჩელი აღმოჩნდა წარმატებული, ეს ნიშნავს იმას, რომ კომპანიას დირექტორმა ნამდვილად დაარღვია მასზე დაკისრებული ვალდებულება და მან უნდა გადაუხადოს კომპანიას თანხა. თავისთავად ცხადია, ეს თანხა მის მიერ გადახდილ უნდა იქნეს. რაც შეეხება დირექტორის გათავისუფლებას, ანუ სავარაუდოდ ალბათ ეს შინაარსიდებს საკრო, როგორ შეიძლება შემდგომში გაგრძელდეს ურთიერთობა, თუ კი თქვათ უმრავლესობაში მყოფი პარტნიორი მაინც გადაწყვეტს, რომ ასე ვთქვათ, არ გაათავისუფლოს ეს დირექტორი, რა თქმა უნდა, სარჩელის ავტორს, ანუ დერივაციული სარჩელით მოსარჩელეს, რაიმე მექანიზმი იმისა, რომ ეს დირექტორი გაათავისუფლოს, არ ექნება. ანუ ის ასე ვთქვათ, ისევ მიაქცევს ყურადღებას იმას, არღვევს თუ არა დირექტორი ვალდებულებას და მომავალშიც თუ ექნება ასეთ ადგილი, კიდევ მოუწევს, რომ წარადგინოს დერივაციული სარჩელი. სხვა ასე ვთქვათ მექანიზმი რაიმე უმცირესობაში მყოფ პარტნიორს დირექტორის მიმართ არ აქვს, უფრო მეტიც აქ ასე ვთქვათ საუბარია იმაზე, რომ სასამართლო არ უნდა ჩაერიოს დირექტორის დანიშნვა არ დანიშნვის საკითხში, ანუ დაინიშნება დირექტორი თუ არ დაინიშნება დირექტორი პოზიციაზე, ამაზე გადაწყვეტილებას, ისევე როგორც დირექტორის გათავისუფლებაზე გადაწყვეტილებას სასამართლო არ იღებს. თუმცა სასამართლო შეიძლება მიიღოს თქვათ უფლებამოსილების შეჩერებასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება, თუ კი დასაბუთებულია, რომ ამის მისი ყოფნა იქ ასე ვთქვათ ზიანს აყენებს კომპანიას და ეს რა თქმა უნდა დერივაციული სარჩელის ფარგლებში უნდა იქნეს მოთხოვნილი, როგორც სარჩელის უზრუნველყოფა, თუ კი დასაბუთდება, რომ აი მისი ყოფნა რეალურად შემდგომში სასამართლოს გადაწყვეტების აღსრულებას შეუქმნის საფრთხეს. ანუ ეს არის პრინციპი, ჩვეულებრივ რჩება, მოკლედ რომ გითხრათ, ეს დირექტორი კომპანიაში, თუ კი ეს არ იქნება ასე ვთქვათ საკმარისი საფუძველი იმისათვის, რომ უმრავლესობაში მყოფმა პარტნიორმა მიიღოს გადაწყვეტილება მისი გათავისუფლების თაობაზე. თუმცა აქვე რა თქმა უნდა ხაზი უნდა გაიცვას იმას, რომ გარკვეულწილად რისკავს უმრავლესობაში მყოფი პარტნიორიც ასეთი დირექტორის იქ დატოვებით, იმიტომ რომ
ფაქტიურად შემდგომში რომ რაიმე ზიანი მოხდეს კომპანიის მიმართ შესაძლებელია რომ ჩვენ სწორედ აი ამის გამო რომ ვთქვათ უკვე სასამართლოს კანონიერ ძალაში შესული გადაწყვეტილებით დადასტურდა რომ დირექტორი დამრღვევი იყო დარღვეული ჰქონდა უფლებამოსილება და იგი მაინც დატოვა პარტნიორმა პოზიციაზე შეიძლება უკვე მასაც მოვთხოვოთ ზიანის ანაზღაურების ანაზღაურება და აქედან გამომდინარე ეს რა თქმა უნდა რისკის შემცველი არის ასეთი პარტნიორისთვის და სიმართლე გითხრათ მე რაც მქონია პრაქტიკაში ასეთ დირექტორებს როგორც წესი აღარ ტოვებენ ხოლმე პოზიციაზე თუმცა ამის საშუალება არის და ის შეიძლება დარჩეს ამ პოზიციაზე და სამართალ წარმოების დროსაც იყოს ამ პოზიციაზე და შემდეგაც გააგრძელოს კითხვის გაგრძელებაა კიდე ერთი როგორც ვთქვი ამ შემთხვევაში ახსულების მექანიზმი დირექტორის მიმართ რა არის მინორიტას აქვს საშუალება რომ კომპანიის სახელით მიმართოს ახსულებას და აღასრულოს გადაწყვეტილება ბატონი სანდრო ჭეშური კითხულობს კი ბატონო დიდი მადლობა ბატონო სანდრო რა თქმა უნდა თავისთავად ხატია ჩვეულებრივ საახსრო ფურცელი თუ მადამდე მივიდა საქმე რომ ნებაყოფლობით არ მოხდა შესრულება, გაიცემა საახსრულო ფურცელი და ამ ახსრულებაში საახსრულო ფურცელს წარადგენს სწორედაც ის უმცირესობაში მყოფი პარტნიორი, რომელიც დერივაციული სამართალ წარმოება დაიწყო. ჩვეულებრივ ახსრულდება ეს გადაწყვეტება, ანუ იძულებით ახსრულებას დაექვემდებარება, მარტივად რომ ვთქვათ, და შემდგომში ხა თუ დირექტორისგან ვერ მოხდება ამ თანხის ამოღება, იმიტომ რომ მას არ აქვს სათანადო ქონება, ეს ჩვეულებრივ ახსრულების ფარგლებში რაც მოექცევა, ეს საკითხი იქნება. შემიძლია გითხრათ, ანუ კითხვაზე პასუხი რომ ვინ იქნება თუ არა იძულებით ახსრულებაში წაიღოს უფლება, რომ იძულებით ახსრულებაში წაიღოს საახსრულო ფურცელი, რა თქმა უნდა, ამის უფლება მას აქვს, იმიტომ რომ საახსრულო პროცესში მითითებულია, რომ მან აღძრა სარჩელი სწორედ კომპანიის სახელით და მის სასარგებლოდ. რაიმე დამატებითი კითხვა აქ აღარ გვაქვს, რამე ვინმე სხვა არ აქვს კითხვა რომ პირდაპირ თქვათ დასვას თუ არა და შეგვიძლია რომ გადავიდეთ გამჭოლ პასუხისგებლობაზე. ეგრეთ წოდებულ პირსინგზე. კი ბატონო, კარგით. ესე იგი, გამჭოლი პასუხისგებლობა ესეც არის შემიძლია გითხრათ რომ სასამართლო პრაქტიკის პირმშოა. რაც თავის მხრივ გულისხმობს იმას, რომ პირველად აღნიშნულთან დაკავშირებით სადმე კანონში არ დაწერილია. პირველად აღნიშნულთან დაკავშირებით გადაწყვეტილება მიიღო სასამართლო და თქვა რომ უნდა გამოიყენებინა მას გამჭოლი პასუხისგებლობა და სწორედაც ანუ უარი ეთქვა კომპანიის შეზღუდულ პასუხისგებლობაზე. მოგეხსენებათ რომ როგორც მოქმედი კანონი ასევე რა თქმა უნდა კანონ პროექტიც და ნებისმიერი ასე ვთქვათ წარმატებული ქვეყნის კანონი იცნობს შეზღუდულ პასუხისგებლობას. ეს ნიშნავს იმას რომ კომპანიის ვალდებულებებზე პარტნიორი არაგებს პასუხს, ისევე როგორც პარტნიორის ვალდებულებებზე არაგებს პასუხს კომპანია. თუმცა აი ამ წესიდან გამონაკლისის დაწესების საშუალებას ითვალისწინებს ჩვენი კანონმდებლობაც მათ შორის და ეს მომდინარეობს სწორედ სასამართლო პრაქტიკიდან. საუბარია აქ მესამე მუხლის მეექვსე ნაწილზე, სადაც კითხულობთ რომ თუ კი პარტნიორები ბოროტად გამოიყენებენ შეზღუდული პასუხისგებლობის ფორმას, მაშინ ისინი პასუხს აგებენ კრედიტორების მიმართ მთელი თავისი ქონებით. ესე იგი, და აი აქ ბარემ მოდით კანონპროექტის მუხსაც გავხსნი და შემდგომში უკვე შედარებით ჭერში ვისაუბროთ. კანონპროექტმა ზუსტად ანალოგიური ჩანაწერი გაითვალისწინა, უბრალოდ აი ლურჯად რაც არის ასე ვთქვათ, წინადადება, აი ეს არის დამატებული კანონპროექტში, ანუ თუ კი ბოროტად გამოიყენებს შეზღუდული პასუხისგებლობის ფორმას და სამეწარმეო საზოგადოებას არ შესწევს კრედიტორის მოთხოვნის დაკმაყოფილების უნარი. პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ ძალიან კარგი დაზუსტებაა, იმდენად რამდენადაც ჩემთვის როგორც კრედიტორისთვის რა თქმა უნდა თავარია რომ მე მივიღო ჩემი მოთხოვნის დაკმაყოფილება, ანუ რაღაც მოთხოვნა მაგ კომპანიის მიმართ და მე ეს მოთხოვნა დამიკმაყოფილდეს. ამიტომ თუ კი კომპანიას შესწევს უნარი რომ გადაიხადოს თანხა, რა თქმა უნდა მე ამ კომპანიას უნდა მოთხოვო ეს თანხა და შემიძლია გითხრათ რომ პრაქტიკული თვალსაზრისითაც, როდესაც თქვათ ჩვენთან მომართავენ კლიენტები, ჩვენ პირველ რიგში ანუ ყველანაირად ვცდილობთ რომ თავი ავარიდოთ გამჭოლი პასუხისგებლობის ფარგლებში სარჩელის შედგენას და სასამართლოს წაღებას, რადგან ხას უსვამ, ხო, ჩვენ უნდა დავამტკიცოთ, რომ ეს არის გამონაკლისის შემთხვევა სათანადო წესიდან. ანუ გამონაკლისთან რო გვაქვს საქმე, ეს უნდა დავამტკიცოთ, ვინაიდან როგორც წესი
კომპანიის ვალდებულებებზე პარტნიორები არ აგებენ პასუხს, ისევე როგორც პარტნიორების ვალდებულებებზე კომპანია არ აგებს პასუხს. თუმცა გამონაკლის შემთხვევებში კანონი ამას ითვალისწინებს და შეიძლება მოხდეს როგორც ერთი შემთხვევა, ისე მეორე. ანუ მეორეს გულისხმობ, ასე ვთქვათ, კომპანიის ვალდებულებებზე პარტნიორის პასუხისგებლობა, ეს არის გამჭოლი პასუხისგებლობა, ხოლო პირიქით შემთხვევა ეს არის უკვე რევერსული გაჭოლვა, ანუ გაჭოლვა პირიქით. და ამ ასეთი მაგალითებიც არის სახეზე, რაზეც ასევე, ასე ვთქვათ, მოკლედ მოგახსენებთ აუცილებლად. ანუ აქ შემოთავაზებაა, რომ ვთქვათ, რაღაც დაზუსტებები იყოს, ასე ვთქვათ, ამ კანონში შეტანილი, რომ ხომ არაჯობებდა ყოფილიყო, რომ პასუხს აგებენ სოლიდარულად კომპანიასთან ერთად, და ხომ არაჯობებდა აქვე ყოფილიყო დაზუსტება, რომ თუ საზოგადოება ადასტურებს, რომ იგი გადახდის უნარიანია, მაშინ გამჭოლი პასუხისმგებლობის გამოყენება არ ხდება, ასეთი ჩანაწერი რომ იყოს. ვინაიდან, ანუ ვთქვათ, პრინციპში თუ მე მივდივარ, ასე ვთქვათ, სასამართლოში და ვითხოვ, რომ გამჭოლი პასუხისმგებლობა იქნეს გამოყენებული, ანუ კომპანიის ვალდებულებებზე პასუხისმგებლობა იკისროს კომპანიის პარტნიორმა, და თუ კი კომპანია მოვა და იტყვის, რომ იცით რა, მე მაქვს სათანადო სახსრები და შესაბამისად ამით შევძლებ, რომ დავფარო ვალდებულება, რა თქმა უნდა, მე ამით ბედნიერი უნდა ვიყო, ეს არანაირი პრობლემა არ არის ჩემთვის, და დავეთანხმები იმას, რომ გამჭოლი პასუხისმგებლობა არ დადგეს დღის წესრიგში და კომპანიასთან შევიდე მე დავაში, იმიტომ რომ ძალიან დიდი მტკიცების ტვირთი მეხსნება მხრებიდან. ვინაიდან კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აი გამჭოლი პასუხისმგებლობის წინაპირობის დადასტურებას, რა თქმა უნდა, ჭირდება ძალიან დიდი მაღალი სტანდარტი მტკიცებისა. ეს არის, თქვენ ახლა სლაიდზე ხედავთ, ძირითადად იმ, ასე ვთქვათ, გარემოებებს, იმ წინაპირობებს, რომელთა არსებობის შემთხვევაშიც შესაძლებელია დადგეს გამჭოლი პასუხისმგებლობა დღის წესრიგში. აქვე აუცილებლად უნდა გაუსვა ხაზი, რომ ეს ჩამონათვალი არ არის კუმულაციური ჩამონათვალი, ანუ ეს ალტერნატიული ჩამონათვალია, შეიძლება ნებისმიერი მათგანის არსებობამ გამოიწვიოს გამჭოლი პასუხისმგებლობა. ასევე ხაზი უნდა გაუსვა იმას, რომ ეს არ არის რაიმე კანონიდან ამოკრებილი, ასე ვთქვათ, ნორმები და კანონის ჩამონათვალი. ნებისმიერი კანონმდებლობა, რასაც მე ვიცნობ, ვთქვათ, ამერიკული, გერმანული, ინგლისური, ასეთ დაკონკრეტებას არ იცნობს. ყველგან არის საუბარი შეზღუდული პასუხისმგებლობის ფორმის ბოროტად გამოყენებაზე. ეს დანარჩენი ახლა, რასაც თქვენ უყურეთ, ეს არის სხვადასხვა სასამართლო გადაწყვეტილებებიდან ამოკრებილი მნიშვნელოვანი მომენტები, რომელიც გვაძლევს ჩვენ მეტნაკლებად სურათს იმასთან დაკავშირებით, რომ რა შემთხვევაში შეიძლება იქნეს გამოყენებული გამჭოლი პასუხისმგებლობა, ანუ პასუხისმგებლობა გადავიდეს კრედიტორი და იმ კომპანიიდან პარტნიორზე. ესე იგი, ბუღალტრული ანგარიშგება არასწორია. ეხა კითხვა იბადება, რომ თუ ბუღალტრული ანგარიშგება არასწორია, რატომ უნდა დაეკისროს ამის გამო პასუხისმგებლობა პარტნიორს? რა თქმა უნდა, ამ ბუღალტრული ანგარიშგება რო არასწორია, ამაში პარტნიორის როლი უნდა იკვეთებოდეს, ანუ პარტნიორის მოთხოვნით უნდა ხდებოდეს ეს. იმის სწორედ იმისათვის, რატო იქცევიან ასე პარტნიორები და რატო გაამახვილა ამაზე ყურადღება, ვთქვათ, როგორც სასამართლო გადაწყვეტილებებმა, მე შემდგომში უკვე სხვადასხვა ქვეყნის კანონმდებლობამ, ხომ? იმიტომ რომ, როდესაც ვთქვათ, კომპანიის პარტნიორი აშკარა დაინტერესებას გამოხატავს ამის მიმართ, რა თქმა უნდა, ეს ნიშნავს იმას, რომ მას სურს, როდესაც დადგება დღის წესრიგში პასუხისმგებლობის საკითხი და კრედიტორი მოვა კომპანიაში, ამ კრედიტორმა ვერ ნახოს და ვერ გაიგოს ვერაფერი. მარტივად რომ ვთქვათ, ანუ ბუღალტრულ ჩანაწერებში არ იყოს შენახული ის ისტორია, რაც უნდა ინახებოდეს როგორც წესი, რაც ასევე თავის მხრივ კავშირში არის მეორე ნაწილთან, მეორე პუნქტთან, კომპანიის ფუნქციონირებისთვის საჭირო კორპორაციული ფორმალობები არ არის დაცული. ანუ აქ საუბარია იმაზე, რომ თქვათ, კომპანიაში, კომპანიიდან ისე მიაქვს ფული, ისე შემოაქვს უკან, ისე იყენებს კომპანიის ქონებას, რომ არანაირი, თქვათ, კრების ოქმი არ დგება. აი ამ ნაწილში სწორედ კითხები იყო ხოლმე, რომ აი ეს ეგრეთ წოდებული ერთკაცა შეპესე, რომ ვთქვათ, დაემატა დღეს მოქმედ კანონს, ხომ? იყო კითხები, რომ აი იქ შემოვიდა აუცილებელი საკანონმდებლო მოთხოვნა, რომ თუნდაც ერთკაცა შეპესეში, ანუ როდესაც მე თვითონ ვარ პარტნიორი 100% ჩემია, მე უნდა მივიღო გადაწყვეტილებები წერილობით. ანუ წერილობით უნდა შევადგინო პარტნიორის გადაწყვეტილება და ეს გადაწყვეტილებები უნდა იქნეს შენახული. ანუ ეს არის კორპორაციული ფორმალობა, რომელიც აუცილებლად უნდა იქნეს დაცული იმისათვის, რომ შემდგომში გამჭოლი პასუხისმგებლობის საკითხი არ დადგეს დღის წესრიგში.
აქტივები აღრეულია, ისე რომ გამიჯნა ან გამოცალკავება შეუძლებელია. ეს არის ეგრეთ წოდებული ალტერ-ეგოს დოქტრინა, ანუ მეორე მე. და სასამართლომ აღნიშნა 1921 წელს, თუ არ ვთქვი, ამერიკულმა სასამართლომ აღნიშნა, რომ თუ კი კომპანია პარტნიორის მეორე მე არის, ანუ თუ შეუძლებელია, რომ მე გამიჯნო კომპანიის და პარტნიორის, ასე ვთქვათ, ქონება, მათი ვალდებულებები, მათი უფლებები ერთმანეთისგან, მე მათ განვიხილავ როგორც ერთს. და ამიტომ გამოვიყენებ გამჭოლ პასუხისმგებლობას. დეკაპიტალიზაცია. ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, ხშირია ხოლმე შემთხვევები, რომ მოგმართავენ და ამბობენ, რომ აი, იცით რა, კომპანიასთან დავდე ხელშეკრულება, დადგა ჩემი მოთხოვნის, ასე ვთქვათ, გადახდის ვადა და აღმოვაჩინე, რომ ამ კომპანიას არაფერი არ აქვს და ეს არის არასათანადო კაპიტალიზაცია და ამიტომ მე უნდა მოვითხოვ გამჭოლი პასუხისმგებლობა. რეალურად, ანუ დეკაპიტალიზაცია, ანუ არასათანადო კაპიტალიზაცია კომპანიისა ნიშნავს იმას, რომ მოვალემ კაპიტალი გაიტანა კომპანიიდან იმ მიზნით, რომ ვალდებულებებს აერიდებინა თავი. ანუ თქვენთან ხელშეკრულების დადების დროს მან დაგარწმუნათ, რომ ის გადახდის უნარიანი კომპანია, გაჩვენათ, რომ აქვს ქონება, ფლობს, ვთქვათ, ოფის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და აი, ხელშეკრულება რო დადეთ და მეორე უკვე თქვა 3 წლის თავზე დადგა ვალდებულების შესრულების ვადა, თქვენ აღმოაჩინეთ, რომ მას ეს აქტივები ყველაფერი ნელ-ნელა გაუტანია. ასეთ შემთხვევაში შეიძლება ვისაუბროთ დეკაპიტალიზაციაზე და არა იმ შემთხვევაში, რომ თქვა, თუ კი ხელშეკრულების დადების მომენტშიც იგივე მდგომარეობა იყო ამ კომპანიაში, რაც დღეს გვაქვს, თავისთავად ცხადია, აქ უკვე ვერ ვიტყვით, რომ აქ არასათანადო კაპიტალიზაცია არის და ამიტომ უნდა აგოს პასუხი ვიდაიდან. ჩვენ მას ისეთ კომპანიასთან შევედით სახელშეკრულება ურთიერთობაში, როგორიც დღეს არის. იქ არანაირ ცვლილება არ მომხდარა, ასე ვთქვათ, მოთხოვნა, ქონება არ შემცირებულა, იგივე დარჩა. აქედან გამომდინარე, თავისთავად ცხადია, რომ ასე ვთქვათ, ამ შემთხვევაში გამჭოლი პასუხისმგებლობა არ დადგება. ხშირია ხოლმე შემთხვევები, რომ აი, რევერსულ გაჭოლვა, რადგან ვახსენე ამის მაგალითსაც ერთ-ორი სიტყვით გეტყვით, ხშირია ხოლმე შემთხვევები, რომ კომპანიები ფუძნდება ვალდებულებისგან თავის არიდების მიზნით. ანუ ეს რა შემთხვევაა, რომ მე როგორც ფიზიკურ პირს მაქვს ვალი, რომლის გადახდის დროც ვიცი, რომ მოვა, ვთქვათ, პირობითად 6 თვეში, ვაფუძნებ კომპანიას და მთელ ჩემ ქონებას გადავცემ ამ კომპანიას, ანუ შევიტან ამ კომპანიის კაპიტალში მთელ ჩემ ქონებას. იმისათვის, რომ როდესაც მოვა ჩემთან, ასე ვთქვათ, პარტნიორი კრედიტორი მას უთხრა, რომ მე ჩემ პირადი ქონება ჩემ სახელზე არაფერი არ არის, ასე ვთქვათ, გაფორმებული. აქ საუბარი იქნება უკვე რევერსულ გაჭოლვაზე, ანუ პარტნიორიდან პასუხისმგებლობა გადავა, ასე ვთქვათ, კომპანიაზე. ძირითადად ყველაზე ხშირად ეს გამოიყენება ხოლმე ეგრეთ წოდებულ შვილობილ და დედა კომპანიას შორის ურთიერთობის დროს, როდესაც შვილობილი კომპანია მაგალითად გადასცემს დედა კომპანიას ყველაფერს იმისათვის, რომ თავიდან აერიდოს პასუხისმგებლობა, რაც მას მის მიმართ, ასე ვთქვათ, სავარაუდოა, რომ დადგება. მნიშვნელოვანი განმარტებები, ანუ პირველი სასამართლო გადაწყვეტილება ეს გახლავთ სწორედ 1921 წელს. ჩვენთან პირველი გადაწყვეტილება იყო 2015 წელს. ჩამორჩენა საგრძნობი არის ამ მიმართულებით, თუმცა რა თქმა უნდა, ამაში როლი აქვს საბჭოთა კავშირსაც და აქედან გამომდინარე ალბათ ის 70 წელი, რომელიც დავკარგეთ, უნდა გამოვაკლოთ და მთლად ამხელა ჩამორჩენაც აღარ დაგვრჩება ამ ხრივ, ანუ ამ მიმართულებით, სამართლის განვითარების მიმართულებით. ძალიან საინტერესო განმარტება არის სასამართლოსი აქ მოცემული, რომ კომპანიის დამოუკიდებელი აქციონერისგან განცალკევებული პასუხისმგებლობის არსებობა საკანონმდებლო პრივილეგიას წარმოადგენს, შესაბამისად იგი გამოყენებული უნდა იქნეს ლეგიტიმური ბიზნეს მიზნებისათვის და არავის უნდა ჰქონდეს საშუალება შეზღუდული პასუხისმგებლობა ბოროტად გამოიყენოს. ანუ ძალიან კარგად შეხედა ამ საკითხს სასამართლომ და ასე ვთქვათ, ხატოვნათაც დაასაბუთა კიდევაც. ანუ წარმოიდგინეთ, ესე იგი, თქვენ ცნობილი არის, რომ ყველაზე მეტი შეპესი არის სწორედაც დაფუძნებული და ნუ სააქციო საზოგადოება და შეპესი ძირითად როლს ასრულებენ ბიზნესში. ანუ ძირითადად ეს ორი ფორმა მოქმედებს ბიზნესში. წარმოვიდგინოთ ახლა შემთხვევა, რომ არ იყოს შესაძლებელი კანონის საფუძველზე, რომ ჩვენი პირადი ვალდებულება და კომპანიის ვალდებულები გამიჯნოთ ერთმანეთისგან, ჩვენი ქონება და კომპანიის ქონება გამიჯნოთ ერთმანეთისგან. ალბათ ძალიან ბევრი ადამიანი თავს შეიკავებდა ზოგადად ბიზნესის დაწყებისგან, ანუ შეიძლება ითქვას, რომ ამდენი
ვთქვათ, იურიდიული პირი არ გვექნებოდა სახეზე. ამიტომ კანონმა ასეთი პრივილეგია შემოიღო, ოღონდ ამის წინაპირობა დააწესა კეთილი სინდისიერება, ანუ ბოროტათ ამნავისარგებლოთ ამ პრივილეგიით. ანუ ის რომ მე შემიძლია დავიწყო ბიზნესი და ვიცოდე რომ ჩემი რისკები რაც შეიძლება დავკარგო ამ ბიზნესის დაწყებით დაკავშირებული არის ხოლოდ იმ ქონებასთან რაც მე გადავეცი კომპანიას და რასაც შემდგომში ეს კომპანია შექმნის თვითონ და არა ჩემ პირად ქონებასთან თქვა თუ კი თქვა ცალკე მაქვს პირადი სახლი მანქანა საბანკო ანგარიშები რა ვიცი ნებისმიერი რა ამას არ შეეხება ეს ეს არის რა თქმა უნდა საკანონმდებლო პრივილეგია ანუ კანონი მე მეუბნება მიბიძგებს იმისკენ რომ დავიწყო ბიზნესი შევიდე ბიზნეს ურთიერთობებში და მეუბნება რომ შენი რისკები იქნება ის რასაც შენ შეიტან ამ კომპანიაში რასაც არ შეიტან ის შენზე არ გავრცელდება მაგრამ აქვე მეუბნება რომ ამ შემთხვევაში უნდა იყო აუცილებლად კეთილსინდისიერი და თუ ეს კეთილსინდისიერება არ იქნება სახაზე და შენ ბოროტად გამოიყენებ შეზღუდული პასუხისმგებლობის ფორმას მაშინ შენ ამ ასე ვთქვათ პრივილეგიით ვეღარ ისარგებლებ ესე იგი ყველაზე გავრცელებული შემთხვევები, როდესაც გამჭოლი პასუხისმგებლობა გამოიყენება და არის ხოლმე სახეზე, ეს არის alter ego, ანუ ეგრეთ წოდებული მეორე მე, როდესაც კომპანიის ქონება და პარტნიორის ქონება ერთმანეთში აღრეულია და ეს ძალიან ხშირი შემთხვევებია ხოლმე, ასევე ჩვენს ქვეყანაში მაგალითად კომპანიის ქონები ტყიდულობენ მანქანას, იფორმებენ თავის სახელზე, კომპანიის ქონებით დადიან რესტორანში, ასე ვთქვათ ხარჯავენ ფულს, მიდიან მივლინებაში, მიდიან საზღვარგარეთ რეალურად ტურისტული ასე ვთქვათ მიზნებისთვის, მაგრამ ვითომ ასე ვთქვათ კომპანიიდან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ თუ კი ასეთი შემთხვევაა სახეზე და კრედიტორი ამას ასაბუთებს, რომ აი ასე ვთქვათ გამჭოლ პასუხისმგებლობის წინაპირობა სახეზეა, ვინაიდან კომპანიას ფაქტიურად პარტნიორი ან პარტნიორები იყენებენ როგორც თავის მეორე მეს, ანუ ეს ერთი და იგივეა ამ შემთხვევაში სასამართლომ უნდა გამოიყენოს გამჭოლი პასუხისმგებლობა და მეორე შემთხვევა რომელიც ძალიან ასე ვთქვათ კარგი ციტატა იყო და ამიტომ წამოვიღე თქვენთვის არის ის რომ თუ კი გარემოებათა გათვალისწინებით შეზღუდული პასუხისმგებლობის გამოყენება შეიძლება განხილულ იქნეს როგორც თაღლითობის სანქცირება ან უსამართლობის წახალისება ანუ სასამართლომ უნდა შეხედოს ამ საკითხს იმ თვალით რომ აი ამ კონკრეტულ შემთხვევაზე საკანონმდებლო პრივილეგია რომ გაავრცელოს, ანუ რომ თქვას რომ შეზღუდულია პასუხისმგებლობა და პარტნიორს არ დავაკისებ არანაირ ვალდებულებასო, ეს ხომ არ იქნება უსამართლობის წახალისება ან თაღლითობის სანქცირება. ანუ ხომ არ გამოიწვევს უსამართლობის განცდას ზოგადად ბიზნესისთვის, ანუ ხომ არ იყენებს ეს ადამიანი ამ შეზღუდული პასუხისმგებლობის ფორმას ბოროტად. სამწუხარო რეალობა არის ის, რომ ხშირია ხოლმე ასეთი ბოროტად გამოყენებების და დარწმუნებული რომ თქვენც ხსმენიათ, თქვათ არაერთი кейსი, როდესაც თქვათ კომპანიები თამაშობენ პირამიდას, ეგრეთ წოდებულ პირამიდას, ქნიან თქვათ რაღაც შეპესეს, ამბობენ რომ აი მოდით მე მოგცემთ წლიურ 30%, მაშინ როდესაც თქვათ საბანკო განაკვეთი დეპოზიტი არის 5%, ალბათ მაქსიმუმ გააჩნია ვალუტასაც. და რა თქმა უნდა ამით თვალს უბრმავენ ასე ვთქვათ ადამიანებს და ეს ადამიანები მიდიან ასესხებენ ფულს და რეალურად შემდგომში ვთქვათ მივდივართ იმ შედეგამდე რომ საერთოდ ასე ვთქვათ ამ კომპანიას არანაირი ქონება არ აღმოაჩნდება ანუ ეს ის შემთხვევაა როდესაც სასამართლო პრაქტიკამ პრაქტიკას როგორც ჩანს ასეთ შემთხვევებთანაც ჰქონდა ადგილი და თქვა რომ ეს ის შემთხვევაა როდესაც კომპანია შეიქმნა იმ მიზნით, რომ მას არასოდეს ქონოდა კაპიტალი. ანუ კომპანია შეიქმნა იმისათვის, რომ შესულიყო ურთიერთობაში სხვა პირებთან და შეეყვანა ისინი შეცდომაში, მაგრამ მას არასოდეს არ ქონოდა თვითონ კაპიტალი. ანუ თავიდანვე განიზრახეს პარტნიორებმა, რომ ამოფარებოდნენ ამ საკანონმდებლო პრივილეგიას და შესაბამისად სასამართლომ ამ შემთხვევაშიც გამოიყენა გამჭოლი პასუხისმგებლობა და თქვა, რომ ამ კომპანიის საქმიანობიდან საერთოდ არ გამოიკვეთა ის, რომ კომპანიის მიზანი იყო რომ მას რაღაც პერიოდის შემდეგ დაეგროვებინა კაპიტალი და შეექმნა კაპიტალი, რადგან ფაქტია რომ თქვა პირობითად მოიზიდა რამდენიმე მილიონი სესხი, მაგრამ მის სახელზე არაფერი არ არის. ამის პარალელურად მთელი ქონება არის კომპანიის დირექტორის, მისი სიდედრის, ცოლის და ასე შემდეგ. სახელზე ხა ნუ სიდედრი და ცოლი და ცოლის და რატო ახსენე, იმიტომ რომ
ძალიან ხშირი შემთხვევა არის ხოლმეს ნახევრად ხუბრობით რო თქვათ, რადგან გვარი ასე თქვათ არ ემთხვევა, ხშირად მიმართავენ ხოლმე ამ ფორმას, რომ ერთი შეხედვით თვალსაცემი არ იყოს, ეხლა თქვათ მამაზე, ძმაზე რო გააფორმებ სახელად გვარი ემთხვევა და უკვე ეჭვი პირველი იბადება, რომ ნათესაური კავშირი ხო არ არის. ამიტომ ხშირი სქემა, ასე ეგრეთ წოდებული სქემა, რასაც იფიქრებენ ხოლმე, არის რომ ძირითადად აი ცოლის ნათესავების მიმართულებით წაიღონ ხოლმე ეს ქონება, რომ დაუბნიონ გზა კრედიტორს და არ გახდეს ცნობილი მათთვის კრედიტორისთვის, რომ ეს ქონება თქვა გადატანილი არის კომპანიიდან სხვაგან. მნიშვნელოვანი რაზეც ასევე სასურველია, რომ თქვა საქართველოსიც ასე იყოს, დიდ საკორპორაციო დავებში ჩართულები არიან ხოლმე არამხოლოდ ამ კომპანიის თქვა იურისტები, არამედ ეკონომისტებიც და შესაბამისად ეს ადამიანებიც ფიქრობენ და ცდილობენ, რომ რაღაც თქვა გამოსავალი იპოვონ თავისი ხედვიდან გამომდინარე, თავისი განათლებიდან გამომდინარე, ის რაც თქვა რაშიც მათ უპირატესობა აქვთ თქვა იურისტებთან შედარებით, აი ამ კუთხით შეხედონ პრობლემატურ საკითხს და მიიღო რაღაცა გადაწყვეტილება იპოვონ. ეგრეთ წოდებული საწარმოთა გაერთიანების თეორია და ესეთი არის, ანუ ეს ეკონომისტების მიერ არის ასე ვთქვათ მოფიქრებული, რომელიც სასამართლომ რამდენჯერმე გაიზიარა, მაგრამ რეალურად ის არ არის დამკვიდრებული, როგორც ასე ვთქვათ ასე ვთქვათ ცნობილი პრაქტიკა და რომ ყოველ შემთხვევაში გამოიყენებს ამას სასამართლო, მაგრამ ძალიან საინტერესო თეორიაა, რომლის გამოყენებაც მაგალითად მე პირადად ვცადე ქართულ სასამართლოში, მაგრამ არ გამომივიდა. ესე იგი, ეს არის თეორია, რომელიც ამბობს, რომ თუ კი კომპანიათა ჯგუფი, თუ კი გამოიკვეთა, რომ კომპანიათა ჯგუფი რეალურად ერთ ბიზნეს მიზანს ემსახურება, ანუ ერთ ბიზნეს აწარმოებენ, უბრალოდ დაშლილი არის სხვადასხვა კომპანიებად, სწორედ იმიტომ, რომ პასუხისგებლობას გაექცეს, რომ რამე მოხდეს, მაგრამ რეალურად იკვეთება, რომ ერთი ჯგუფია და ერთ ფუნქციას ასრულებს და ერთ ბიზნეს აკეთებს და არა სხვა სხვადასხვა ბიზნეს, ამ შემთხვევაში სასამართლო უარყოფს სეპარატულ იდენტობას, იმ საკანონმდებლო პრივილეგიას, რაც აქვს შეზღუდულ პასუხისგებლობას და იტყვის, რომ ესენი მისთვის არის როგორც ერთი მთლიანი, ანუ როგორც ერთი კომპანია და შესაბამისად ყველაზე გააავრცელებს პასუხისგებლობას. ძალიან საინტერესო მიდგომაა პრინციპში, რომელიც ასე ვთქვათ საშუალებას აძლევს სასამართლოს, რომ ფართო შეხედოს პრობლემას, თუ კი რა თქმა უნდა აქ კიდე ერთხელ მეორებ, რომ მოსარჩელეზე არის ძალიან დიდი მტკიცების ტვირთი გამჭოლი პასუხისმგებლობის დროს. გამჭოლი პასუხისმგებლობის გამოყენება ასე ვთქვათ ყოველ მეორე სარჩელზე რა თქმა უნდა არ არის მიზანშეწონილი და იმ გადაწყვეტილებამ, რომელზეც ჩვენ ვისაუბრეთ ვახსენე და კიდევ შემდგომში შევეხები, დაუდო თითქოს საფუძველი, ძალიან ბევრი სარჩელი წავიდა სასამართლოში გამჭოლი პასუხისმგებლობის მოთხოვნით. რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ მეორებ, რომ ეს არის ძალიან კაცრი გამონაკლისი, იმიტომ რომ ზოგადად ბიზნესი ამაზე დგას. ბიზნესი დგას იმაზე, რომ პასუხისმგებლობა არის შეზღუდული და აი ეკონომიკა ბიზნესი ამას იცნობს და აი ესე ხდება, ასე ვთქვათ, ამ კომპანიების ჩართვა ბიზნესში და თუ ჩვენ ამას ყოველ დღიურ რეჟიმში მოვარღვებთ, ანუ უარს ვიტყვით შეზღუდულ პასუხისმგებლობას, ეს რა თქმა უნდა დიდ დარტყმას მიაყენებს. ამიტომ ეს უნდა იყოს კიდევ ერთხელ მეორებ ძალიან მკაცრი გამონაკლისი, მაგრამ მაინც აუცილებელი და საჭირო გამონაკლისი, რომელიც კანონში აუცილებლად უნდა იყოს გათვალისწინებული, რათა იცოდნენ პარტნიორებმა, რომ ისინი ყოველთვის არ არიან დაცულები. იცოდნენ პარტნიორებმა, რომ ისინი დაცულები არიან მაშინ, როდესაც კეთილსინდისიერად მოქმედებენ, მაშინ, როდესაც კომპანიას არ იყენებენ წინ ფარად, იმისათვის, რომ თავის პასუხისმგებლობას არ იყენონ თავი. მაშინ, როდესაც კომპანიის ქონებას არ ითვისებენ, კომპანიის ქონება და მათი ქონება ერთმანეთში აღრეული არ არის, ასეთ შემთხვევაში მათ შეუძლიათ წყნარად იყონ, მაგრამ თუ კი სახეზე არის დარღვევები და ისინი ბოროტად იყენებენ შეზღუდული პასუხისმგებლობის ფორმას, როგორც სასამართლომ აღნიშნა და მე პრინციპში ვიზიარებ ამას აბსოლუტურად, არავის არ უნდა მიეცეს უფლება, რომ საკანონმდებლო პრივილეგიით ისარგებლოს ბოროტად და ასევე კონკრეტული საქმიდან გამომდინარე, თუ კი იკვეთება, რომ ეს არის ასე ვთქვათ უსამართლობის წახალისება, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა გამოყენებული უნდა იქნეს გამჭოლი პასუხისმგებლობა. აგერ ამერიკული სასამართლო გადაწყვეტილებების კვალდაკვალ გერმანული სასამართლოც ასე ვთქვათ სასამართლო პრაქტიკაც იქეთ წავიდა, რომ თავდაპირველად საუბარი იყო, რომ პირდაპირ აღეძრა სარჩელი ასე ვთქვათ ზიანის მიმყენებლის მიმართ
კრედიტორს, თუმცა შემდგომში უკვე 2007 წელს ეს კონცეფტი გადაიხედა და გერმანულმა სასამართლომაც სწორედ იგივე ასე თქვათ სისტემა დაადგინა გამჭოლი პასუხისმგებლობის აღძვრის მიმართ, რასაც იცნობს უკვე თქვათ ქართული კანონმდებლობაც, ამერიკული კანონმდებლობაც და ასე შემდეგ. დიახ, რა თქმა უნდა. ალბათონი თამთა ნაოროზაშვილი შეკითხვის ავტორი ეხება დეკაპიტალიზაციას. დეკაპიტალიზაციისას აუცილებელი წინაპირობა საერთაშორის საუბარი იყოს ქონების არსებობაზე, ანუ როგორ ჭდები ერთად გარანტირება იმისა, რომ აი მე ქონება მაქვს. თუ უბრალოდ მისი არსებობის ფაქტი ხელშეკრულების გაფორმებისას და ვალდებულების წარმოშობის მომენტიდან მისი შემდგომში გატანა საზოგადოებიდან საკმარისია. ხო, აქ ძალიან მნიშვნელოვანია კიდე გაცხადებული კაპიტალი, ასე საწესდებო კაპიტალი რაც არის კომპანიის დოკუმენტაციის მიხედვით, მისი შემცირება, მათ შორის კანონიერი გზით ამ კაპიტალის შემცირება რამდენად ჩაითვლება დეკაპიტალიზაციას. კი ბატონო. ძალიან საინტერესო კითხვა, დიდი მადლობა შეკითხვისთვის. ესე იგი, დავიწყოთ იქედან, რომ ამაზე აშკარა ასე ვთქვათ მითითება, რომ აი ქონებები არის და სადმე ამის დაფიქსირება აუცილებელი არ არის, იმისათვის რომ გამჭოლი პასუხისმგებლობა დადგეს და ასევე არც ის არ არის ასე ვთქვათ უპირობო წინაპირობა იმისა, რომ გამჭოლი პასუხისმგებლობა დადგეს, რომ ხელშეკრულების დადების დროს ქონება იყო და ვალდებულების შესრულების დროს ქონება აღარ არის. თუ ამ ქონება იყოს და აღარ არის შორის ლეგიტიმური ბიზნეს მიზანი დგას, ანუ თუ კი ამ ქონებების გადინება გამოიწვია ზოგადად ბიზნესის კრიზისმა და აქ არ გამოსჭვივის არალეგიტიმური მიზანი, ანუ აქ არ იკვეთება ის, რომ ამ აქტივის გატანის არანაირი საჭიროება არ იყო, მაგრამ პარტნიორი ემზადებოდა იმისთვის, რომ პასუხისმგებლობას გაქცეოდა და ნელ-ნელა გაიტანა, ანუ ეს მტკიცების ტვირთი არის კრედიტორის კისერზე. მაგით ვამბობ, რომ ეს არის მკაცრად გამონაკლისი შემთხვევა და ასევე ძალიან რთულად სამტკიცებელი შემთხვევა. როდესაც ამ ნაწილში მოსარჩელეთ, ასე ვთქვათ, გამოდიხართ, ეს ნიშნავს იმას, რომ ძალიან ძალიან მაღალი მტკიცების წვერთი უნდა ზიდოთ თქვენ და აი ეს გარემოებებს ყველაფერს ყურადღება უნდა მიექცეს. მარტო ის ფაქტი, რომ მიუთითოთ, რომ ქონება იყო ამ დროს და ამ დროს აღარ არის, რა თქმა უნდა, ეს არ არის გამჭოლი პასუხისმგებლობის გამოყენების წინაპირობა. აქ უნდა იყოს, რომ აქ რომ იყო და აქ რომ აღარ არის, აი აღარ არის სწორედ იმიტომ, რომ მოემზადა ეტაპობრივად პარტნიორი და გაიტანა ქონება კომპანიიდან და ეს ამას არანაირი ბიზნეს ლეგიტიმური ბიზნეს მიზნები არ ქონდა. ამის უკან არანაირი ლეგიტიმური ბიზნეს მიზნები არ იმალებოდა. თუ კი პარტნიორი მოვად დაასაბუთებს, რომ აი ეს ლეგიტიმური ბიზნეს მიზნებისთვის გააკეთა და მოუწია, რომ ეს გაეკეთებინა, იმიტომ რომ რაღაც თქვა სხვა ვალები ქონდა და ასე შემდეგ, ანუ თუ ეს ქონება მის სახელზე ან მასთან დაკავშირებულ პირთა სახელზე კი არ აღირიცხა შემდგომში, არამედ რეალურად კომპანიამ გაიღო ეს ქონება, იმიტომ რომ სხვა ვალები გადაიხადა და ვადამოსული ვალები, ეს თავისთავად ცხადია არ გახდება ასე თქვა გამჭოლი პასუხისმგებლობის წინაპირობა. რაც შეეხება ასე თქვა საწესდებო კაპიტალის ასე ვთქვათ შემცირებას, იგივე არის აქაც ასე ვთქვათ პასუხი. მოგეხსენებათ, მინიმალური საწესდებო კაპიტალი დღეის კანონით არ არის დარეგულირებული. კანონპროექტი შეპესეში ასევე არ იცნობს, თუმცა სააქციო საზოგადოებაში 100,000 ლარით არის განსაზღვრული და შესაბამისად 25,000 ევროს ეკვივალენტია, როგორც ვიცი, და რეალურად 100,000 ლარი გამოდის. ანუ ამ მინიმუმზე ქვევით, როგორც კი კანონპროექტის შევაძალაში, რა თქმა უნდა, ვერ ჩამოვა საწესდებო კაპიტალი, მაშინ ფორმა უნდა შეიცვალოს, იმიტომ რომ მინიმალური მოთხოვნა არის ეს. რაც შეეხება, ვთქვათ, თუ მქონდა 100,000 ევრო და უნდა ჩამოვიყვანო 50,000 ევროზე, ამის უფლება მაქვს, თუმცა აქაც რა თქმა უნდა ისევ შემოდის აი ეს შემოწმების ის მექანიზმი, რასაც სასამართლო იყენებს. რატომ გადავწყვიტე ეს? უბრალოდ დილით გავიღვიძე და მომინდა რომ ესე გამეკეთებინა, თუ ამაში რაღაცა ბიზნეს ინტერესი დავინახე მე და ამიტომ შევამცირე? ანუ თუ ეს შემცირება წინ უძღოდა, ვთქვათ, ჩემთან ფულის გადახდას და მე აღმოჩნდა რომ მე მათ ფული აღარ აქვს, რა თქმა უნდა, ეს იქნება გამჭოლი პასუხისმგებლობის წინაპირობა. ანუ რეალურად ყველა საკვანძო ასე ვთქვათ ციხური ვითარების გასაღები ჩვენ რომ მოვძებნოთ, უნდა ავიღოთ კომპანია და ამ კომპანიის ინტერესებიდან უნდა გამოვიდეთ. ანუ რადგან საკორპორაციო კანონმდებლობა, ანუ მეწარმეთა შესახებ კანონი ძირითადად სწორედ კომპანიის ირგვლივ ტრიალებს, რა თქმა უნდა, იქ გათვალისწინებული უნდა იყოს პარტნიორთა უფლებებიც, მაგრამ ძირითადად კომპანია შემოყავს
ცხოვრებაში, ხო? დაიბადება კომპანია და შემოდის ჩვენ ბიზნეს ცხოვრებაში და მას ეხება, მას არეგულირებს თავიდან ბოლომდე. ეს ნიშნავს იმას, რომ აი როგორც კი თქვათ, რაღაცა ჩვენ წინ დაიდება кейსი, სადაც შეიძლება იყოს ჩიხური ვითარება და გამოსავალს ვერ ხედავდეთ, ჩვენ უნდა დავსვათ კითხვა, აი ეს კომპანიის საუკეთესო ინტერესებიდან გამომდინარე როგორ უნდა გადაწყვეტილიყო? თუ ეს დასაბუთებადია, რომ კომპანიის საუკეთესო ინტერესებიდან ასე გადაწყდებოდა, ასეთი გადაწყვეტილება სწორი იყო, მაშინ ყველაფერი რიგზეა, მაგრამ თუ კომპანიის ინტერესები ამით დაზარალდა, მაშინ უკვე ჩავთვალოთ, რომ გასაღები მოერგო, ასე ვთქვათ, საკეთს და გაიხსნა ის პრობლემა, რაზეც რასთანაც ჩვენ გვაქვს საქმე. ანუ კომპანიას რეალურად მიადგა ზიანი, კომპანიის აქტივები იქნა წაღებული არალეგიტიმურად პარტნიორთა მიერ. წაიღეს მათ სახში, მაშინ როდესაც ეს აქტივები უნდა მოხმარებოდა კრედიტორთა დაკმაყოფილებას. და ამ შემთხვევაშიც, რა თქმა უნდა, გამოყენებული იქნება გამჭოლი პასუხისმგებლობა. ანუ კეთილს ინდივიდუალურად მოქმედებისკენ უბიძგებს პარტნიორებსაც და კომპანიასაც ყველა ეს, ასე ვთქვათ, ნორმა, რომელიც საკორპორაციო სამართალში გვაქვს და ეს ცვლილებებიც, რაც გაითვალისწინა კანონ პროექტმა, სწორედ აი განვითარებული ქვეყნების სასამართლო პრაქტიკის და ასევე კანონმდებლობის გამოძახილი არის, რა თქმა უნდა, დირექტივების პირველ რიგში, რადგან დირექტივების საფუძველზე არის, ასე ვთქვათ, შექმნილი ხომ. ანუ ეს არის მნიშვნელოვანი, რომ კომპანიის ლეგიტიმური ბიზნეს ინტერესებიდან თუ მოვდივართ, მაშინ პრობლემა არ გვაქვს. თუ არ მოვდივართ აქედან, მაშინ უკვე შეიძლება ითქვას, რომ პირველი პრობლემა ნაპოვია და შემდეგ ეტაპებზე გადავდივართ, რომ დავიწყოთ იმ მტკიცებულებების შეგროვება, რომელიც გამჭოლი პასუხისმგებლობის გამოყენების საშუალებას მისცემს სასამართლოს. დიახ. კიდე ერთი კითხვა, ბატონი ნიკა გულუა. პარტნიორი, გამჭოლი პასუხისმგებლობა რამდენად შესაძლებელია სახელშეკრულებო ვალდებულების დამოკიდებული კომპანიის შემთხვევაში? მაგალითად, მომსახურების კონტრაქტით კომპანიამ აიღო თანხა და მერე არასორი მენეჯმენტის ან სხვა დაუდევარი დამოკიდებულების შედეგად არ შეასრულა მომსახურება და თანხის დაბრუნებაც ვერ ხერხდება კომპანიიდან. არ გულისხმობ დელიქტს, ანუ როდესაც დაშავებდება, რადოსაც უზანაი სასამართლოს პრაქტიკით ფეისინგი დასაშვებია. და აქვე დავამატებ კიდე ჩემნაზე, მერაც პრაქტიკიდან მახსენდება, ყოფილა ესეთ შემთხვევა, როდესაც კომპანიას ვადამოსულ დავალიანება ჰქონია, სადაო გამხდარა და როდესაც სასამართლო საქმის წარმოება იმ ეტაპზე იყო, როდესაც გადაწყვეტილება უკვე გამოცხადებული იყო და ადვილად პროგნოზირებადი იყო, რომ კომპანია ამ დავას წააგებდა და დაეკისრებოდა თანხის გადაცვალებულება, მან უბრალოდ დააფუძნა ახალი კომპანია, ერთი შეფესე იყო და მთელი კაპიტალი, მთელი ქონება გადაიტანა ამ ახალ კომპანიაში, საწესდებო კაპიტალის შენატანის სახით. ანუ ეს კომპანიის, ამ კომპანიის დეკაპიტალიზაცია მოახდინა. ამ შემთხვევაში ამდენად არის წარმატების შანსი, თუ ვიდავებთ დეკაპიტალიზაციას. კი ბატონო. ესე იგი, დავიწყოთ მოკით მეორე პირიდან. თქვენი მიკროფონი ხო არ დარჩა ჩართული? დიახ, ანუ ესე იგი, აქ თავისთავად ცხადია, რომ ეს კლასიკური გამჭოლი პასუხისმგებლობის წინაპირობაა, რაც თქვენ დაასახელეთ, ანუ აქტივების ფლიანად გატანა, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში ამისგან თავდაცვის საშუალება არის უზრუნველყოფის ღონისძიების გამოყენება, თუ კი ასეთი თქვათ სასამართლომ დააკმაყოფილა, თუ არ დააკმაყოფილა, სხვა გზა აღარ გჩება, ხო? ანუ მივდივართ ბოლომდე. ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, გამჭოლი პასუხისმგებლობა უნდა იყოს წარმატებული და შესაბამისად იმ კომპანიას უნდა დაეკისროს პასუხისმგებლობა, რაზეც რომელსაც გადაეცა ეს აქტივები, თუმცა მანდ მეორე პრობლემა იქნება, დარწმუნებული ვარ, როცა ეგეთ სქემას აკეთებ ხოლმე, თავისთავად ცხადია, რომ იმ კომპანიასთან არანაირი შეხება არ აქვს. ანუ თუ ამან ისევ თვითონ დააფუძნა კომპანია, მაშინ უკვე გამჭოლი პასუხისმგებლობით ამ კომპანიის წილებზე მაინც იქნება წვდომა, მაგრამ კიდევ უფრო რთულდება ხოლმე საქმე, როდესაც კომპანიას თვითონ კი არ აფუძნებენ, არამედ საერთოდ მესამე პირს აფუძნებინებენ, ეგეთ შემთხვევებიც არის. ანუ თქვენი შემთხვევა რო ავიღოთ, ოღონდ ის ბოლო დასასრული, ასე ვთქვათ, თვითონ კი არ დააფუძნა და სხვა კომპანიას კი არ გადასცა, არამედ თავის მეგობარს დააფუძნებინა კომპანია და აიქ გაიტანა ეს აქტივები თავიდან ბოლომდე. აი ამ შემთხვევაში რა შეიძლება რომ მოხდეს? ანუ აქ უკვე თავისთავად ცხადია ფორმალურად რომ შევხედავთ, სხვადასხვა პირია და ძალიან რთულია რომ გამჭოლი პასუხისმგებლობით გავიდეთ. ამერიკული სასამართლო პრაქტიკა იცნობს ასეთ შემთხვევაში ბიზნესის გადაცემის დავალდებულებას. ანუ იმ კომპანიის 100%
ამ კომპანიისთვის გადაცემის დავალდებულებას, ანუ რომელსაც ჩვენ ვედავებოდით, რომ ის 100% გაფორმდეს ამ კომპანიას, ანუ რეალურად შედეგობრივად რომ იგივე იყოს და ასეთ გადაწყვეტლებები არის მიღებული, თქვათ, როდესაც დირექტორებმა გააკეთეს მსგავსი ქმედებები, მათ კომპანიამ დაავალო, რომ მთლიანად ეს ბიზნესი გადაეცათ იმ კომპანიისთვის, სადაც ისინი მუშაობდნენ. თუმცა ქართულ სასამართლოს ახლა ასეთი გადაწყვეტლება ჯერჯერობით არ მიუღია და რეალურად ალბათ ძალიან რთულიც იქნება ასეთი გადაწყვეტლების ასე ვთქვათ მიღწევა ჩვენ სასამართლოში იმ მიზეზის გამო რომ ასეთი მდიდარი პრაქტიკა და ასეთი სიღრმისეული და ზედმიწევნითი ასე ვთქვათ ცოდნა და გამოცდილება ქართულ სასამართლოში სამწუხაროდ არ არის. Ну ეს რეალობაა და ამაზე რა თქმა უნდა თვალების დახუჭვა ალბათ არასწორი იქნებოდა. ანუ ასეთი გადაწყვეტილებები რომ იქნეს მიღებული სასამართლოს მხრიდან, მნიშვნელოვანია რომ განვითარდეს ეტაპობრივად სასამართლო პრაქტიკა და ასევე მნიშვნელოვანია რომ ის მოსამართლეები რომლებიც განიხილავენ საკორპორაციო დავებს იყონ ღრმად ჩახედულნი ამ საკითხში და მხოლოდ ასე ვთქვათ ქართული კანონმდებლობის ცოდნით არ შემოიფარგლებოდნენ. ანუ მათ კონდეთ ინფორმაცია როგორ განვითარდა ეს ინსტიტუტი ვთქვათ ამერიკაში, გერმანიაში, ინგლისში, საფრანგეთში და ადევნებდნენ თვალს ამ განვითარებას. ეს არის ძალიან სასურველი და კარგი, თუ გვინდა რომ ესეთი გადაწყვეტლებები გქონდეს. ანუ ზოგადად ეს ამერიკული გადაწყვეტლებები იკითხება ძალიან რაღაც როგორც ხატრული ლიტერატურა. ხატოვნად ასე ვთქვათ აი იგივე რაც წავიკითხეთ ხო, თუკი შეზღუდული პასუხისმგებლობის გამოყენება გახმული იქნება როგორც უსამართლობის წახალისება ან თაღლითობის სანქცირება ან რამე მსგავსი. ასევე მინახავს გადაწყვეტლებები, სადაც თქვა სასამართლო არ დააკისრა დირექტორს პასუხისმგებლობა ვალდებულების დარღვევის გამო, მაგრამ დაუთმო დრო იმაზე საუბარს, რომ ეს გადაწყვეტ ეს დირექტორის მოქმედება არ იყო მთლად მიზანშეწონილი და ისაუბრა იმაზე, რომ აი ასეთი მოქმედებები არ უნდა იქნეს წახალისებული დირექტორის მხრიდან, ფაქტიურად მიანიშნა, რომ ბეწვის ხიძე გაიარა. დიახ. უკაცრავად მეგი თქვენი კამერა ჩაირთო, თუ შეიძლება რომ გამორთოთ. ესე იგი, რაც შეეხება სახელშეკრულებო ზიანს და დელიქტურ ზიანს, ძალიან ისეთი თემატური საკითხია, ცოტა ქვემოთ მქონდა ეს საკითხი, მაგრამ აი აქვე გადავალი ხა და ვისაუბრებ ამაზე. ეს კითხვა არა მარტო ვთქვათ თქვენ გაგიჩნდათ, არამედ ზოგადად ეს კითხვა ტრიალებს, რომ ხშირია ხომ სწორედ მოსაზრება და პოზიცია იმაზე, რომ შეზღუდული პასუხისმგებლობის ფორმის უგულებელყოფა, ანუ გამჭოლი პასუხისმგებლობის გამოყენება უნდა მოხდეს მაშინ, როდესაც დელიქტური ზიანი გვაქვს სახეზე და არა მაშინ, როდესაც სახელშეკრულებო ზიანი გვაქვს სახეზე, ვინაიდან აქ არის არგუმენტები, რომ აი სახელშეკრულებო ზიანის დროს, ანუ უბრალოდ სახელშეკრულებო ურთიერთობის დროს, კრედიტორს საშუალება აქვს, რომ გამოიყენოს უზრუნველყოფის ღონისძიებები, მოითხოვოს იპოთეკა, თავდებობა, გირავნობა, რა ვიცი, საბანკო გარანტია და შესაბამისად, თუ კი მან ეს წინდახედულების ნორმები არ გამოიყენა, მაშინ რაღაცა უნდა იქნეს გამოყენებული გამჭოლი პასუხისმგებლობაო, აი ესეთი ასე ვთქვათ მოსაზრებაც არის და შესაბამისად უფრო ხშირი უნდა იყოს გამჭოლი პასუხისმგებლობის გამოყენება დელიქტების დროს. არის ესეთი პროფესორი რობერტ ტომსონი, რომელმაც კვლევა ჩაატარა, ეს რა თქმა უნდა არ არის ქართულ სასამართლოს კვლევა, სადაც ესე იგი კვლევამ დაადასტურა, რომ პირიქით ხდებოდა სახელშეკრულებო ურთიერთობების დროს ურთიერთობებიდან გამომდინარე სასამართლო გადაწყვეტილებებით 42% იყო ასე ვთქვათ გამოყენება გამჭოლი პასუხისმგებლობის, ხოლო დელიქტები 31%, ანუ დელიქტური სარჩელებიდან 31% დაკმაყოფილდა, ხოლო სახელშეკრულო სარჩელებიდან 42% დაკმაყოფილდა. თავისთავად ცხადია აქ ეხა ამის ახსნა ის არის, რომ კი გასაგებია, რომ მე უზრუნველყოფის ღონისძიების გამოყენების საშუალება მქონდა, მაგრამ შესაძლებელია, რომ მე არ მქონდა ისეთი საბაზრო ძალაუფლება, როდესაც სახელშეკრულებო ურთიერთობაში შევდიოდი, რომ მომეთხოვა ეს და ვერ მოვითხოვე, თქვათ, აღნიშნული ასე თქვათ უზრუნველყოფის წარმოდგენა, რადგან ვარ პატარა კომპანია, დიდ კომპანიასთან შევდიოდი ურთიერთობაში და არ მეყო შესაბამისი ეგრეთ წოდებული სავაჭრო ძალაუფლება, რომ ეს საკითხები დამეყენებინა. ეს ერთი და გარდა ამისა, ის რომ სახელშეკრულებო ურთიერთობა არსებობს, არნიშნავს იმას, რომ შეზღუდული პასუხისმგებლობის ფორმის ბოროტად გამოყენების საშუალება უნდა მიეცეს ასე ვთქვათ კომპანიის პარტნიორს. ეხა რაც შეეხება კონკრეტულ კითხვას, თუ რაღაც მომსახურებაზეა საუბარი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ,
მხოლოდ და მხოლოდ ვალდებულების შეუსრულებლობა არ არის გამჭოლი პასუხისმგებლობის წინაპირობა, რა თქმა უნდა. ანუ ვალდებულების შეუსრულებლობა ნიშნავს, რომ მე უნდა აღვდგა ჩვეულებრივ სახელშეკრულებო დავა უნდა დავიწყო, სარჩელი უნდა აღვდგა სახელშეკრულებო შინაარსით და უნდა მოვითხოვო კომპანიისთვის თანხის დაკისრება. ანუ გამჭოლი პასუხისმგებლობის წინაპირობები, რაზეც ზემოთ ვისაუბრეთ, ესენი თუ არ არის სახეზე, აზრი არ აქვს, ანუ შეიძლება კომპანიას აქტივი არ ქონდეს, მაგრამ თუ გამჭოლი პასუხისმგებლობის წინაპირობები არ არის, ვერ დავაკისრებთ მას, ასე ვთქვათ, მის პარტნიორის პასუხისმგებლობას. ეს კიდევ ერთხელ იმეორებ, ძალიანა თავდაყირა დააყენებდა ბიზნეს ურთიერთობებს, ხო? ან და ზოგადად კომპანიების საქმიანობას აბსოლუტურად სხვაგვარს გახდი და რაც თავისთავად ცხადია, ძალიან უარყოფით გავლენას იქონიებს ეკონომიკაზე. ამიტომ აგიტო არის ძალიან ფაქიზი თემა და საფრთხილოთ მოსაკიდებელი თემა ეს გამჭოლი პასუხისმგებლობის გამოყენება და შესაბამისად კიდევ ერთხელ განმეორდები, რომ აუცილებელია ძალიან მაღალი მტკიცების სტანდარტით იქნეს დადასტურებული ის, რომ სახეზე არის გამჭოლი პასუხისმგებლობის წინაპირობები. თუ სახეზე არის წინაპირობები, არ აქვს მნიშვნელობა ეს სახელშეკრულება იქნება თუ დელიქტური, მაშინ გამოყენებული იქნება გამჭოლი პასუხისმგებლობა. ანუ ხელშეკრულება თავის მხრივ, რა თქმა უნდა, არ არის იმის გარანტია, რომ გამჭოლი პასუხისმგებლობა არ იქნას გამოყენებული. რაიმე დაზუსტება ან რამე თუ არის, რა თქმა უნდა, მზად ვარ. ჩვენ შესვენება როდის გვაქვს? 15 რვაკ და მაშინ იყო? კი ბატონო, თუ გნებავთ, რა ვიცი, მოდით მაშინ შევისვენოთ, იმიტომ რომ ახლა სასამართლო პრაქტიკაზეც ერთი ორი სიტყვით სანამ ვისაუბრეთ, თუ გნებავთ ბარემ დავასრულებ გამჭოლს და მე შევისვენოთ. მოდით მაშინ დავასრულოთ ბარემ გამჭოლი პასუხისმგებლობა და მე გავაკეთოთ შესვენება და პრინციპში გადავიყალთ უკვე გასვლაზე და გარიცხვაზე, რომ წყვეტა არ გქონდეს საკითხებთან დაკავშირებით. ესე იგი, ძირითად საკითხები პრინციპში კითხვებიდან გამომდინარეც ძალიან კარგი კითხვები იყო და შეიძლება ითქვას, რომ მეტნაკლებად ამოვწურეთ და მნიშვნელოვანი არის ახლა სასამართლო პრაქტიკა, რაც გვაქვს ჩვენ საქართველოში ამასთან დაკავშირებით. მოგეხსენებათ, რომ ამ გადაწყვეტილებამ გამოიწვია აზრთა სხვადასხვაობა და ძალიან დიდი განჯის საგანი იყო თავის დროზე, როდესაც იქნა მიღებული. და პირველი კითხვა რაც იყო აქ არის ის, რომ ანუ სახელმწიფო რომ არ ყოფილიყო აქ კრედიტორი, იქნებოდა თუ არა ისევ იგივე გადაწყვეტილება მიღებული, ანუ იქნებოდა თუ არა გამოყენებული გამჭოლი პასუხისმგებლობა, ეს კრიტიკული კითხვა. ასევე საგადასახადო სამართლის სპეციალისტები ამბობდნენ, რომ იქ არსებობს სხვა სპეციალური ნორმა, რომელიც უნდა გამოყენებულიყო და თუ არ ვცდები ცრუმაგიერობაზე იყო საუბარი და არა გამჭოლი პასუხისმგებლობა. პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ იმის გათვალისწინებით, რომ პირველი გადაწყვეტილება, ხო, მთელი ამ ხნის განმავლობაში, რა თქმა უნდა, ეს თავისუფლად დადებითი მოვლენაა. პოვა აქ ასახვა სასამართლო გადაწყვეტილებაში, ასე ვთქვათ, გამჭოლი პასუხისმგებლობის წინაპირობების აღწერამ და ძირითადად არის მოხსენიებული ის საკითხები, რაზეც ზემოთ ვისაუბრეთ, ბოროტად გამოყენება და ასე შემდეგ. ერთი შეფასება, რაც თვალში ხვდება და ამიტომ მინდოდა რომ გავომეტანა და მომეტანა თქვენთვის, რასაც ვერ დავეთანხმები, არის ის, რომ როდესაც სასამართლო უთითებს ჯელობის დროს, რომ გამჭოლ პასუხისმგებლობას გამოვიყენებო, თუ კი გამოყენებული არის ეს შეზღუდული ფორმა მარტოდენ სხვის ინტერესების საზიანოდ, ანუ პარტნიორი იყენებს ამას მარტოდენ იმ მიზნით, რომ სხვას მიაყენოსო ზიანი. ასეთი ფორმულირება 115 მუხლში გადადის და რა თქმა უნდა ეს ასე არ არის და პრინციპში შემიძლია გითხრათ, რომ იმ პარტნიორებს, რომლებიც ასე ვთქვათ ამ მიმართულებით გარკვეულ დარღვევებს ჩადიან, საერთოდ არ აინტერესებს სხვისთვის ზიანის მიყენების საკითხი. შეიძლება არც ფიქრობდეს იმ მომენტში, რომ სხვას ზიანი მიაყენოს. მისი ინტერესია, რომ შეინარჩუნოს ქონება, რომელიც უპირატეს ინტერესი ეს არის, რომ შეინარჩუნოს ქონება, რომელიც უნდა მოხმარებოდა კრედიტორის ინტერესების დაკმაყოფილებას. ანუ რა თქმა უნდა, შეიძლება ის აცნობიერებდეს, რომ ამით ზიანს აყენებს კრედიტორს, მაგრამ მხოლოდ და მხოლოდ იმ მიზნით, რომ სხვას მიაყენოს ზიანი, ამას არ აკეთებს. ეს არ აინტერესებს მას, მას თავისი ინტერესები აქვს. ანუ მოგეხსენებათ, ხო, ანუ ამას ეხა, ანუ შიკანას თავისი განმარტება აქვს. ანუ რაღაცა ისეთი ზიანი, ისეთ რამეს ვაკეთებ, რითაც მარტო სხვას ვაყენებ ზიანს და ჩემი ინტერესი იქ არ იმალება საერთოდ, ხო? ანუ ვთქვათ, ჩვენს
იმაში რა ქვია ძველ კომენტარებში სამოქალაქო კოდექსის ძველ კომენტარებში იყო ეგეთი მაგალითი მაგალითად ამ შიკანაზე რომ აი მეზობელმა სილა დაყარა ქვიშა დაყარა მეორე მეზობლის კართან რომელიც არასოდეს არ სარგებლობდა ამ კარით იმიტომ რომ არ ყავდა ავტომობილი და რა ვიცი შეშურდა თუ რაღაცა ეგეთი მსგავსი დაემართა მოკლედ და მოითხოვა ეხა ითხოს რომ აი ეს სილა აიღოს მან იმიტომ რომ ასე ვთქვათ ხელს უშლის მას სახში შესვლაზე მაშინ როცა რეალურად არაფერში არ უშლის ხელს. ანუ რეალურად მას ამის უფლება აქვს რომ ხელშეშლის აკრძალვა მოითხოვოს, მაგრამ უფლებას იყენებს ბოროტად იმდენად რამდენადაც რეალურად ხელი არ ეშლება და უბრალოდ უნდა რომ აი მეზობელი დააზარალოს რაღაცნაირად. აი ასეთი მაგალითი რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში არ არის და ამიტომ ეს კონკრეტული შეფასება რაც სადაც ვთქვათ ხაზი იყო გასმული თვალშისაცემი იყო და ამიტომ გადავწყვიტე რომ ეს გამომეკვეთა სხვა მხრივ ანუ გადაწყვეტილება გამოიყენა გამჭოლი პასუხისმგებლობა და ის რომ გამოიყენა მესამე მუხლის მეექვსე ნაწილი ანუ კონკრეტული სპეციალური ნორმა რა თქმა უნდა კარგია და შესაბამისად ანუ დადებითად უნდა შეფასდეს ეს საკითხი რაც შეეხება მტკიცების წვირს თავისთავად ხადია რომ გამჭოლი პასუხისმგებლობის ასე ვთქვათ გამოყენების დროს მტკიცების წვირთი არის მთლიანად მოსარჩელეზე ანუ მოსარჩელი არის ვალდებული რომ დაადასტროს ის გარემოებები რა გარემოებებზეც იგი უთითებს რომ გამჭოლ პასუხისმგებლობას აქვს ადგილი. თუმცა ეს ასე ვთქვათ მითითება ზოგჯერ იწვევს ხოლმე პროტესტს. პროტესტი იმ ხრივ რომ ამბობენ რომ აი მე როგორც კრედიტორს ძალიან მწირი შესაძლებლობა მაქვს რომ ეს მტკიცებულებები მოვიპოვო. ანუ წვდომა გამიჩნდეს ამ მტკიცებულებებზე რომელიც მომცებს საშუალებას რომ ჩემი სარჩელი დასაბუთებული იყოს და ანუ ხომ არ იწევს ეს ჩემი უფლების შეზღუდვას იმ ხრივ რომ შეიძლება იყოს სახეზე გამჭოლი პასუხისმგებლობის წინაპირობები, მაგრამ მე ვერ შევძლო ამის დადასტურება. რეალურად ანუ სასამართლოში მიმართვისთვის აუცილებელია რომ რაღაც დონეზე დასაბუთებული იყოს სარჩელი და შემდგომში უკვე ამ მტკიცებულებების გამოთხოვის საკითხი ასევე სასამართლოში უნდა იქნეს დაყენებული, რომ სასამართლოსგან დამატებითი მტკიცებული იქნეს გამოთხოვილი. ყოველგვარი მტკიცებულების გარეშე ამ სარჩელის აღძვრა, რა თქმა უნდა, ვერ იქნება შესაძლებელი და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს ლოგიკურიც არის და გამართლებულიც შეიძლება ითქვას, იმდენად რამდენადაც შეზღუდული პასუხისმგებლობის ფორმის უგულებელყოფა არ უნდა იყოს ყოველდღიური მოვლენა, ის არის გამონაკლისი და მხოლოდ კაცრად აი ძალიან უხეში დარღვევების შემთხვევაში შეიძლება რომ სასამართლომ ეს პასუხისმგებლობა გადაიტანოს პარტნიორებზე. პრინციპში სულ ეს არის გამჭოლთან დაკავშირებით. თუ რაიმე კითხვა არსებობს, რა თქმა უნდა მზადვა რომ გიპასუხოთ, თუ არ არის შეკითხვა, მაშინ შევისვენოთ და შესვენების შემდეგ დავბრუნდებით. კითხები არ ჩანს პრინციპში, არ ჩვენ ვიდეო ფინანსჩარტული არ ჩათ შემოწერილი, მაშინ შევისვენოთ. 15 წუთში დაგიბრუნდებით ჩვენ და გავავრცელებთ ეს ის პრობლემო საკითხები. მადლობა. მადლობა. უსალმებით მეგობრებო, ჩვენ დავბრუნდით და გავავრცელებთ. სულ რამდენიმე საკითხი გადაგვჭა. კი ბატონო, მოგესალმებით კიდევ ერთხელ მეც. პრეზენტაცია ჩანს და ხმა ისმის, ხომ? რამე პრობლემა ხო არ არის ან შეიძლება? კი ბატონო. კითხვა არის ასეთი. და თუ შეიძლება ვისაუბრეთ პარტნიორების პასუხისმგებლობაზე მეორე პარტნიორის, თავად საზოგადოების და კრედიტორების მიმართ. რას გვეტყვით მათ პასუხისმგებლობაზე ხელმძღვანელ პირებთან ურთიერთობისას, მაგალითად, რომ განვიხილოთ პარტნიორთა მიღებული გადაწყვეტილების დროული ან თუნდაც საერთო შეუწყობინებლობა დირექტორზე. რა შესაძლებელია საფუძველი გახდეს შესვლილი ძველი დირექტორის მიერ საზოგადოების სახელით ისევ გარიგებაში შესვლისა. ეს შეიძლება გუშინდელი თემა იყოს. არა, არა, რამდენად ხო? პრობლემა არ არის. ბატონო. დასრულდა, ხო? ესე იგი, საუბარია როგორც მივხვდი იმაზე, რომ პარტნიორთა კრება არ მიაწოდა ინფორმაცია დირექტორს გადაწყვეტილების თაობაზე, ვთქვათ, პირობითად ალბათ ამ კითხვიდან გამომდინარე, ეს დირექტორი გათავისუფლებული იქნა თანამდებობიდან და იმის გამო, რომ მან არ იცოდა, შევიდა ისევ სახელშეკრულებო ურთიერთობაში მესამე პირებთან და ამით ხო არ დაზარალდებიან მესამე პირები, სავარაუდოდ. ალბათ ეს იყო კითხვა. ესე იგი,
ზოგადად რა თქმა უნდა სანამ კრედიტორი შევა ესე იგი სამართალ ურთიერთობაში კომპანიასთან, მან როგორც მინიმუმ უნდა ნახოს ეს პირი არის თუ არა რეგისტრირებული დირექტორი. თუ სამეწარმეო საზოგადოების პარტნიორთა კრების გადაწყვეტილება არ სამეწარმეო რეესტრში არ დარეგისტრირებულა, მაშინ ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ეს პასუხისმგებლობა მთლიანად იმ პარტნიორებზეა, რომლებმაც თავიანთი გადაწყვეტილება ასე ვთქვათ საბოლოო შედეგამდე არ მიიყვანეს, ანუ არ განახორციელეს მისი რეგისტრაცია და მოგეხსენებათ მოქმედებს სამეწარმეო რეესტრის ჩანაწერების სისწორისა და უტყუარობის პრეზუმცია. ამდენად, თუ კრედიტორმა ასეთ დირექტორთან დადო ხელშეკრულება, კომპანია ვერ განაცხადებს უარს ამ სახელშეკრულება ურთიერთობაზე და ვერ იტყვის, რომ ეს დირექტორი არ იყო უფლებამოსილი, რომ დაედო ხელშეკრულება და ამიტომ ეს ხელშეკრულება ბათილი არისო, ვინაიდან კრედიტორისთვის ხელმისაწვდომი არ იყო ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ დირექტორი გათავისუფლდა დაკავებული პოზიციიდან. შესაბამისად, რა შეეხება პასუხისმგებლობის საკითხს, ხომ თვითონ ამ დირექტორსაც ვერ მიუბრუნდებიან შემდგომში და ვერ მოთხოვენ, ანუ ვერ დააკისრებენ პასუხისმგებლობას, იმდენად რამდენადაც ესეც არ იყო ინფორმირებული, რომ მას შეუწყვიტეს უფლებამოსილება, ხომ? თუ ესეთი შემთხვევა გვექნებოდა, რომ დირექტორს შეატყობინეს ამის თაობაზე, მაგრამ სამეწარმეო რეესტრში ჯერ არ იყო რეგისტრირებული და ამ შუალედში მოახდინა დირექტორმა სახელშეკრულება ურთიერთობაში შესვლა, ეს სიტუაცია მესამე პირებთან, ანუ ხელშემკრულ მხარესთან ურთიერთობაზე გავლენას მაინც ვერ მოახდენს, ანუ მისთვის სამეწარმეო რეესტრის სისტორის პრეზუმცია ისევ დაგვრჩება ძალაში, ხოლო რაც შეეხება თვითონ შიდა კორპორაციული თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, ამ დირექტორს მოეთხოვება ამ ასე ვთქვათ პასუხისმგებლობა მისი დადგება შიდა კორპორაციული მიზნებისათვის, რადგან ის უკვე იყო ინფორმირებული იმის თაობაზე, რომ მან დატოვა პოზიცია და ამიტომ აღარ უნდა შესულიყო სახელშეკრულება ურთიერთობაში. საბოლოო ჯამში რო შევაჯამოთ ამ კითხვაზე, პასუხი შემდეგნაირი არის, რომ თუ კი პარტნიორები იღებენ გადაწყვეტილებას და ამ გადაწყვეტილების თაობაზე არაცნობებენ იმ პირს, ვისაც ის უშუალოდ ეხება ამ კონკრეტულ შემთხვევაში დირექტორს, რა თქმა უნდა პასუხისმგებლობა ამ შედეგებისა არის პარტნიორთა კრებაზე, იმიტომ რომ მათ ევალებოდათ, რომ ეს ინფორმაცია მიეწოდებინათ, მათ ევალებოდათ, რომ შესაბამისი უფლებამოსილი პირი გამოეყოთ, სავარაუდოდ ალბათ როგორც წესი არის ხოლმე ეს პირი ახალი დირექტორი, რომელსაც დაევალება, რომ ეს კრების ოქმი დაარეგისტრიოს სამეწარმეო რეესტრში და შესაბამისად მიაწოდოს ინფორმაცია ასევე ძველ დირექტორსაც. აქედან გამომდინარე, პასუხისმგებლობა მთლიანად თავის თავზე უნდა აიღონ ასეთმა პარტნიორებმა, რომლებმაც ასე ვთქვათ, ჩუმად მიიღეს გადაწყვეტილება და ამ გადაწყვეტილების თაობაზე არ უთხრეს არაფერი თვითონ დირექტორს და ასევე არ შეატყობინეს კომპანიის კრედიტორებსაც. აქედან გამომდინარე, პასუხი ამ კონკრეტულ კითხვაზე ეს შეიძლება რომ იყოს. თუ რაიმე სხვა დაზუსტება გექნებათ, რა თქმა უნდა, მზათვარ შეგიძლიათ რომ დასვათ, ასე ვთქვათ, ისაუბროთ ან წერილობით მოგმართოთ და გაგცემთ პასუხს. რაიმე სხვა კითხვაც თუ არის მზათვარ რომ გიპასუხოთ? დიახ, გისმენთ. მოგესალმებით. ძალიან კარგ საინტერესო თემას შეეხეთ. დიახ. აი ეს რამაიტას ეს კონგლომერატში, კონცერნში ინასესიაზე. დიახ. თქვა არის დედა კომპანია, მას ყავს შულობილები, ამ შულობილებს ყავს სხვა შულობილები. აი ესეთი შემთხვევა გვაქვს ახლა დიხანი Hilton Worldwide and Box ხელშეკრულება, მენეჯმენტის ხელშეკრულება და სხვადასხვა ხელშეკრულებები, trademark license, sublicense agreement და ასე შემდეგ. და ანუ ჩვენ ვინაიდან მაქს ძალიან დიდი ბარგენი ხმა შეწყდა უკაცრავად. მოახერხეთ რომ არჩას არის მის შენ ხმა? აი რაღაც მომენტში გაწყდა, ანუ trademark-თან დაკავშირებით რომ საუბრობ, აი ამის შემდეგ რომ გაგაცნობ. გასაგებია. ნუ მოკლედ Hilton-ის დიდი საბაზრო ძალაუფლების გამო, ეგრეთ წოდებული bargaining power-ის გამო ვერ მოახერხა გვეგზურებინა რომ გაეხსნა, ანუ რა აქტივებს ფლობს ეს ერთ-ერთი კომპანია მაგ ორგანიზაციულ სტრუქტურაში. და ნუ ეს ის ორგანიზაციულ Hilton-ის ერთ-ერთი კომპანია ეს ვიცით, მაგრამ რა აქტივებს ფლობს ეს ცარიელი კომპანია, ეს ეგრეთ წოდებული shell company არის თორე.
ვიცით და სხვა კონტრაქტები აქვს თუ არა ეგეც არ ვიცით და ну მოკლედ მაინც დავდეთ ხელშეკრულება იმიტომ რომ აუცილებლად უნდა დადებული იყო ეს ანუ დადეთ ხელშეკრულება კომპანიასთან რომელსაც თქვენთვის ცნობილია რომ ამ ეტაპებში აქტივები არ აქვს არ ვიცით და არც გხსნიან ანუ კი ბატონო აი თქვენ მასეთ შემთხვევებს გულისხმობთ რომ შეიძლება დადგეს დედა კომპანიის პასუხისგებლობა დიახანო დაასრულეთ შეკითხვა ინგლისის სამართლის თანახმად როგორ დიახ დაასრულეთ კითხვა დიახ და რამდენადაც მე ვიცი ინგლისის სამართალში აი ეს saying the corporate veil არის ძალიან რთული. და თქვენ რომელი ქვეყნის კი გასგულისხმობთ? კი ბატონო, მადლობა თუ დაასრულეთ გაქცევთ პასუხს. ესე იგი piercing-ი ყველა ქვეყნის სამართალში რთულია და ამას მე გაუსი ხაზი არაერთგზის და ვახსენე კიდევაც რომ ყველანაირად თქვათ იურისტები ყოველთვის ვთქვით რომ თავი ავარიდოთ ასეთი სარჩელის სასამართლოში შესვლას, ვინაიდან მტკიცების თვირთი არის ძალიან ძიმე და ძნელად გადასალახი. ისევე არის ეს ანუ რეალურად ეს საერთო სამართლის ქვეყნებიდან იღებს სათავეს ეს გამჭოლი პასუხისგებლობა და რა თქმა უნდა ინგლისში ეს ასე თქვათ ცნობილია განსაკუთრებით მას შემდეგ რაც კომპანიათა შესახებ აქტი იქნა მიღებული 2006 წელს რომელმაც გარკვეულ წილად კოდიფიკაცია მოახდინა საკორპორაციო კანონმდებლობის ანუ მთლიანად თუ არ ვწდები 1200 მუხლამდე არის ეს კომპანიათა კომპანიის act რაც არის 2006 წლის და შეეცადა ინგლისის კანონმდებლობა რომ მთლიანად ეს საუკეთესო პრაქტიკა სასამართლო პრაქტიკა რაც ქონდა მოექცია საკანონმდებლო ჩარჩოში გამჭოლ პასუხისგებლობას რა თქმა უნდა იცნობს ინგლისის კანონმდებლობა, თუმცა ეს არის რთული. ისევე როგორც რთული არის ეს საქართველოსშიც, ამერიკაშიც, გერმანიაშიც, იმიტომ რომ ეს არის წესიდან გამონაკლისი. ჩვენ გვიწევს ამ შემთხვევაში ვამტკიცოთ, რომ ეს გამონაკლისი შემთხვევაა სახეს. ეხლა რაც შეეხება თქვენ კონკრეტულ შემთხვევას, ანუ თქვენ დადეთ ხელშეკრულება კომპანიასთან, რომელმაც თქვენი მოთხოვნის მიუხედავად არ ასე ვთქვათ გახსნა თქვენთან ინფორმაცია მისი აქტივების თაობაზე და შესაბამისად ასევე არ სავარაუდოდ არ წარმოადგენ არც რა იმის სახის უზრუნველყოფა. დიახ. შესაბამისად თავისთავად ცხადია, რომ ამ შემთხვევაში ანუ თქვენ ივარაუდება, რომ შეხვედით სახელშეკრულება ურთიერთობაში კომპანიასთან, რომელსაც თქვენს ხელთ არსებული მონაცემებით იმ მომენტისათვის აქტივები არ აქვს. რადგან ის თქვენ არ გინახავთ. შესაბამისად შეიძლება აქვს, მაგრამ ჩვენ არ ვიცით, ინფორმაცია არ გვაქვს. სწორედ ამას ვამბობ, ვინაიდან თქვენ არა გაქვთ ინფორმაცია, ანუ სასამართლოს გადმოსახედიდან აქ საუბარი იქნება იმაზე, რომ თუ კი თქვენ არა გაქვთ ინფორმაცია, ესე იგი თქვენ უნდა ივარაუდოთ, რომ მას ქონება არ აქვს, ანუ თქვენთვის სავარაუდოა, რომ მას შეიძლება ქონება არ ქონდეს. თქვენ ამ საწყისი წერტილიდან იწყებთ ურთიერთობას, რომ თქვენთვის ცნობილი არის, რომ მას არაფერი არ აქვს, ანუ თქვენ არ მოგაწოდათ მან ინფორმაცია. რა შეიძლება გამჭოლი პასუხისმგებლობის დაყენებას ხომ შესაძლებელი იქნება, თუ კი ამ შემთხვევაში მოსარჩელე კომპანია შეძლებს, რომ მტკიცების ტვირთი დაძლიოს, თუმცა იმ პირობებში, რაც თქვენ ახსენეთ, ამ ტვირთის დაძლევა საკმაოდ რთული იქნება. იმდენად რამდენადაც თქვენ სასამართლო წარმოების ფარგლებში მოგიწევთ რომ მოიძიოთ ინფორმაცია ამ კომპანიის აქტივების შესახებ დღეის მდგომარეობით და ამ კომპანიის აქტივების შესახებ ხელშეკრულების გაფორმების პერიოდში. აქ რა თქმა უნდა ამას ის ნებაყოფლობით არ მოგაწოდებთ, ამას დაჭირდება უზრუნველყოფა რომლის საშუალებითაც თუ სასამართლო თქვენ ამ მოთხოვნას მიიჩნევს დასაბუთებულად და დააკმაყოფილებს, ის უკვე ვალდებული იქნება, რომ მოგაწოდოთ ეს ინფორმაცია. როგორც კი ეს ინფორმაცია თქვენთვის გახდება ცნობილი, აი ამის შემდეგ უკვე გამოიკვეთება, არის თუ არ არის გამჭოლი პასუხისმგებლობის წინაპირობა სახეზე. ესე პირდაპირ თქვენ აიხლა იმის გამო, რომ მან არ მოგაწოდათ ეს ინფორმაცია, ასე ვთქვათ, პირდაპირ გამჭოლ პასუხისმგებლობაზე დაიწყოთ საუბარი, ალბათ ცოტა რთული იქნება. ვინაიდან ანუ სასამართლოს
გადმოსახედიდან კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თქვენ იმ ასე ვთქვათ ეტაპზე შეხვედით ურთიერთობაში და იმ აღქმით შეხვედით ამ ურთიერთობაში, რომ ამ კომპანიას არაფერი არ ქონდა, ვინაიდან მან არ მოგაწოდა თქვენ ეს ინფორმაცია და თქვენთვის არ არის ცნობილი ამ ინფორმაციის თაობაზე. არ ვიცი რამდენად ეხა ეს კიდევ იმ ჭრილშიც უნდა იქნეს აქ ასე ვთქვათ მსჯელობა განვითარებული და იმ მიმართულებითაც ალბათ უნდა ვიფიქროთ, რამდენად მნიშვნელოვანი იყო, სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი იყო ეს ხელშეკრულება თქვენი კომპანიისათვის და ანუ მოკლედ ქონდათ თუ არა საშუალება, რომ თქვენ არ დაგედოთ ეს ხელშეკრულება და გეთქვათ, რომ იცით რა, აი თუ არ მომცემ ამ ინფორმაციას, მე არ დავდებ ამ ხელშეკრულებას და შემდგომში რას გამოიწვევდა ეს თქვენი კომპანიისათვის. ანუ რაღაცნაირად აი ამ ყველა ფაქტობრივი გარემოების სასამართლოში მიტანით უნდა იქნეს დასაბუთებული ის, რომ აი ამ კომპანიამ, რომელიც რაღაც ჯგუფთან არის დაკავშირებული, ბოროტად გამოიყენა შეზღუდული პასუხისმგებლობის ფორმა და თქვენ შეგიყვანათ შეცდომაში დაგადებინათ ხელშეკრულება და შემდგომში აღმოჩნდა, რომ მას არ აქვს რაიმე აქტივები. აი ეს არის ძალიან ასე ვთქვათ ზოგადი შეფასება, რაც იმ ზოგადი ინფორმაციიდან გამომდინარე შეიძლება გითხრათ, რაც ამ ეტაპისთვის მაქვს ამ кейსიდან გამომდინარე, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ასეთ შემთხვევებში ყოველი კონკრეტული საქმის ფაქტობრივი გარემოებები. აქ, როდესაც გამჭოლ პასუხისმგებლობაზეა საუბარი, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ფაქტობრივ გარემოებებს, ფაქტებს, რა ფაქტებს ქონდა ადგილი ეს წვეთს ფაქტიურად ამდავის ბეთს. ანუ მოსარჩელემ უნდა დაალაგოს ფაქტები, პირველი ფაქტი, ვთქვათ, აქტივების აღრევა, მეორე ფაქტი, ფორმალობების დაუცველობა, მესამე ფაქტი, მეოთხე ფაქტი, რაში გამოიხატა და შემდგომში უკვე ეს ყველაფერი ერთობლიობაში, მტკიცებულებათა ერთობლიობაში სასამართლოსთვის ხდება საფუძველი იმისა, რომ მიიღოს გადაწყვეტება გამჭოლ პასუხისმგებლობასთან დაკავშირებით. რაიმე დამაზუსტებელი კითხვა თუ გაქვთ, რა თქმა უნდა, მზად თუ არ რომ გიპასუხოთ. აი ეს ინგლისის პრაქტიკიდან ხო არიცით რომელიმე ესეთი кейსი? მე ერთ სასწავლას წე იყო მაგალითად DHN Food Distributors Limited versus Tower Hamlets LBC, მაგრამ ცოტა სხვა შემთხვევა იყო. ანუ იქ ეს სიტუაცია იყო, რომ ერთი დედა კომპანია, ანუ კონგლომერატში, კონცერნში ერთმა კომპანიამ დადო სხვა კომპანიასთან ურთიერთობა, მაგრამ ეს აქტივები, ეს საერთო ბიზნესად იყო აღიარებული. ანუ ერთი კომპანია ფლობდა, თქვათ, მიწას, მეორე ოპერაციებს ახორციელებდა, მესამე იმას ფლობდა და ეს არის გამონაკლისი ინგლისურ სასამართლო პრაქტიკაში, შემდგომი გადაწყვეტილები აბსოლუტურად ანუ არიზიარებენ მაგ პოზიციას, ზოგი ლორდი იზიარებს, ზოგი ლორდი არიზიარებს ლორდთა პალატაში. ასე რომ ეს ძალიან ესეთი იშვიათი შემთხვევა არის და რა ვიცი. კი ბატონო, ანუ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, იშვიათი არის და უნდა იყოს კიდევაც იშვიათი, თუმცა იშვიათი არ ნიშნავს, რომ ეს არ არის შესაძლებელი. ეს არის შესაძლებელი. თქვენ რაც თქვით, აი ეს კლასიკური შემთხვევა, როდესაც საქართველოსი თქონდა ეგეთი მაგალითი, როდესაც რამდენიმე კომპანია სპეციალურად იმიტო არის ასე ვთქვათ დაფუძნებული, რომ მაგალითად იყო შემთხვევა, როდესაც მიწა ეკუთვნოდა ერთ კომპანიას და ამ მიწის ასე ვთქვათ იჯარის შედეგად მიღებულ სარგებელს იღებდა მეორე კომპანია. ასეთ შემთხვევაში რა თქმა უნდა ეს მოიაზრება როგორც ერთი მთლიანი კორპორაცია და ამ შემთხვევაში ერთიდან მეორეზე გაჭოლვა უნდა განხორციელდეს. აი თქვენ შემთხვევაშიც თუ დადასტურდება, რომ აი ეს კომპანია, სადაც თქვენ ხელშეკრულება დადეთ, ვისთანაც თქვენ ხელშეკრულება დადეთ, აი ეს კომპანია, ასე ვთქვათ, ამ კომპანიის აქტივები ძირითადად ხმარდება, ვთქვათ, დედა კომპანიის აქტივებს, ან გადასროლილი არის დედა კომპანიის ბიზნეს ინტერესებისათვის და შესაბამისად ამის გამო ამ კომპანიას აღარ დარჩა არაფერი. ანუ თქვენი პრობლემა რაშია? რაღაც მოთხოვნა გაქვთ და სავარაუდოდ ეს არ იხდის. არა, ეს უბრალოდ ჰიპოთეტური შემთხვევაა, ეს ნამდვილად გესმით ხო? ის კი, გასაგები, ანუ ზოგადად ჰიპოთეტური, მე დარწმუნებული ვარ, რომ არაფერი არ მოხდება თითქმის, მაგრამ ნუ აბსოლუტურად 100% დარწმუნებული შეიძლება არ შეიძლება რომ იყოს. ჰიპოთეტურ შემთხვევას განვიხილავ. კი ბატონო, რა თქმა უნდა 100%-ით დარწმუნებული ვერ ვიქნებით, ეს ლოგიკურია. ჰიპოთეტურად ამ შემთხვევაში უნდა დადასტურდეს სწორედ ის გარემოება, რომ
ამ კომპანიის აქტივები მთლიანად ხმარდება, თქვათ, რაღაც აი კონგლომერატის, რაღაც კონცერნის შემავალი კომპანიების ინტერესებს, რომ ჩვენ მივით გავიდეთ იქამდე, რომ აი ესენი აღვქვათ, თუნდაც იგივე ის საწარმოთა გაერთიანების თეორიის გათვალისწინებით, ესენი აღვაქმევინოთ სასამართლოს როგორც ერთი მთლიანი კომპანია და გამოვიყენოთ გამჭოლი პასუხისმგებლობა. რა თქმა უნდა, ხაზგასმით უნდა აღინიშნოს, რომ ეს არის გამონაკლისი და რთული შემთხვევა და ასეც უნდა იყოს. სხვაგვარად ხელი შეეშლებოდა ბიზნესის ჩვეულებრივ საქმიანობას, მაგრამ ამ გამონაკლისის არსებობას თავისი სიკეთე მოაქვს და ესეც აუცილებელია, რომ არსებობდეს. აი ეს არის პრინციპში მოკლედ რაც შეიძლება, რომ ვიპასუხოთ ამასთან დაკავშირებით. რაც შეეხება ინგლისის კანონმდებლობას, მე დარწმუნებული ვარ, რომ სასამართლო პრაქტიკა მაგასთან დაკავშირებით იქნება და ზუსტად მახსოვს, უნდა მქონდეს უნდა იყოს გამოყენებული 2019 წელს იგივე GIZ-ის პროექტის ფარგლებში გამოქვეყნებულ წიგში საკოოპერაციო სამართლის სახელმძღვანელო, რომლისთან ავტორიც მეც გახლავართ, ასევე ის ადამიანები, რომლებიც წინა დღეებში იყვნენ მოხსენებლები, თუ არ ვთქვი იქ უნდა იყოს ბოლო ნაწილი ეთმობა სასამართლო პრაქტიკას და როგორც მახსოვს, იქ უნდა იყოს ამასთან დაკავშირებით სასამართლო პრაქტიკა. ეს წიგნი შეგიძლიათ მოიძიოთ GIZ-ის Facebook გვერდზე და ბიბლიოთეკაში, ხო? Library-ზე, კი ბატონო. თუ რამე კითხვები გექნებათ, მე ნებისმიერ შემთხვევაში რა თქმა უნდა ვბრძათ ვარ, რომ შესაძლებლობების ფარგლებში რა თქმა უნდა გიპასუხოთ, არა მარტო თქვათ დღეს ტრეინინგის ფარგლებში, არამედ შემდგომშიც. მადლობთ. რაიმე კითხვა ხომ არ არის კიდევ, სანამ გადავალთ ახალ საკითხებზე? კარგით, მაშინ ესე იგი გადავალთ პარტნიორის გასვლა შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოებიდან და პარტნიორის გარიცხვა შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოებიდან. პრინციპში სააქციო საზოგადოების ნაწილშიც ანალოგიური წესები იქნება გამოყენებული. გასვლას რაც შეეხება, დარწმუნებული ვარ, რომ ყველას მოგეხსენება, რომ დღეს მოქმედი მეწარმეთა შესახებ კანონი პარტნიორის გასვლას შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოებიდან არ ითვალისწინებს. ანუ ის თუ როგორ უნდა გავიდეს, რა პროცედურები არის გასვლასთან დაკავშირებით, კანონით არ არის გაწერილი, რაც თავისთავად ცხადია ქმნის პრობლემას. პრობლემას ქმნის იმ ხრივ, რომ რა თქმა უნდა ეს ჩვეულებრივი ყოველდღიურ ბიზნეს საქმიანობაში არის ხშირი შემთხვევები, რომ ადამიანებს აღარ სურთ დარჩნენ კომპანიაში და სასამართლო გადაწყვეტილებები ხშირად უთითებენ, რომ არ შეიძლება ბიზნესში ადამიანები ჩავკეტოთ, ანუ არ შეიძლება რომელიმე კონკრეტულ კომპანიაში ჩავკეტოთ ადამიანები. ანუ უთხრათ, რომ აი შენ უნდა იყო აქ და ვერ გახვალ, უნდა იყოს აუცილებლად ეგრეთ წოდებული ექსიტის გზები და ანუ გასვლის გზები უნდა იყოს აუცილებლად დატოვებული კანონმდებლის მიერ, რომ ადამიანს, რომელსაც აქვს სახეზე არის გარკვეული წინაპირობები, შეეძლოს რომ დატოვოს კომპანია. რა თქმა უნდა, აქ არის ხოლმე ასე ვთქვათ პოზიცია, რომ გაყიდოს და ისე დატოვოს. ეს არის კომპანიის დატოვების ერთ-ერთი გზა, მაგრამ როდესაც ჩვენ საუბრობთ უმცირესობაში მყოფ პარტნიორზე, ანუ მინორიტარზე, მისი წილის გაყიდვა ბაზარზე არის საკმაოდ რთული, სწორედ იმიტომ, რომ ის არის მინორიტარი აქციონერი, სწორედ იმიტომ, რომ ასე ვთქვათ, რა თქმა უნდა, მყიდველი დაინტერესდება რა უფლებრივ მდგომარეობაში გახლავთ იგი ამ კომპანიაში და თუ კინახავს, რომ მისი უფლებების რეალიზაცია გართულებული არის კომპანიაში, რა თქმა უნდა, იგი ამ წილს არ იყიდის. ან თუ იყიდის, მოითხოვს ასე ვთქვათ ფასდაკლებას, გაუფასურ ეგრეთ წოდებული მინორიტარის წილის გაუფასურების მარჟა და ემატება ასე ვთქვათ აქ და ვთქვათ, თუ კი საბაზრო ღირებულება მისი რეალური არის პირობითად $100,000, შეიძლება მას შესთავაზონ ამ მინორიტარობის გამო სწორედ ვთქვათ $70,000 ან $60,000 მის წილში, რაც თავისთავად ცხადია მისთვის დანაკარგია. აქედან გამომდინარე კანონმდებელი უნდა იცნობდეს საზოგადოებიდან პარტნიორის გასვლის შესაძლებლობას, რაც გულისხმობს იმას, რომ ასეთ შემთხვევაში კომპანია ანაზღაურებს, ანუ კომპანია გადაუხდის პარტნიორს წილის ღირებულებას და არა პარტნიორებისგან მოუწევს მას თქვათ ამ წილის აღება. ანუ ხშირად საქართველოში გასვლათ აღიქვავენ ხოლმე, რომ აი პარტნიორებმა გამოისყიდეს წილი და ის გავიდა. ანუ კი რეალურად ის გავიდა, რეალურად გამოხატავს ამ შინაარსაც იქ მოხდა, მაგრამ
საკორპორაციო სამართლებრივი გაგებით საწარმოდან გასვლა ეს არ არის. ეს არის წილის გაყიდვა და ისე წასვლა კომპანიიდან. აი გასვლაზე ჩვენ ვისაუბრებთ ახლა უახლოესი რამდენიმე წუთის განმავლობაში. იმის გათვალისწინებით, რომ მეწარმეთა შესახებ კანონში დღეს მოქმედი არ გვაქვს ჩვენ გასვლის მარეგულირებელი ნორმები, გვიწევს რომ დავიწყოთ საუბარი იმაზე, რომ წესდება ეს არის ხელშეკრულება და ეს ნამდვილად ესია მხარეთაშორის შეთანხმება და შემდგომში უკვე რადგან წესდება ხელშეკრულება, გადავდივართ ხელშეკრულებიდან გასვლის ნორმებზე. თუმცა აქ გვავიწყდება, რომ ამ ხელშეკრულებაში, ასე ვთქვათ, მონაწილეობენ პარტნიორები, ანუ ეს პარტნიორთა შორის დადებული ხელშეკრულებაა, მაშინ როდესაც ჩვენ გავდივართ საზოგადოებიდან, ანუ თვითონ საზოგადოებას წესდებაზე ხელი არ მოუწერია, თუმცა ამასთან დაკავშირებითაც არსებობს იურიდიული ლიტერატურა, რომელსაც შემოხავს ამ ხელშეკრულების მხარეთ, ანუ გარკვეული იურისტების გარკვეული წრე, რომლებიც თქვათ თეორიული თვალსაზრისით მუშაობენ ამ მიმართულებით, ამბობენ, რომ ეს ვიღაცის მიკროფონია ჩართული, თუ შეიძლება რომ გამორთოთ, ხმა შემოდის თქვენგან. ესე იგი, ეს შემოხავთ ამ ურთიერთობაში კომპანია როგორც სახელშეკრულებო ურთიერთობის მხარე და შემდგომში უკვე საუბარია ხელშეკრულებიდან გასვლაზე. ეს რა თქმა უნდა არ არის ნორმალური მოვლენა, თუმცა ეს არ არის ნამდვილად იურისტების ბრალი, ასე ვთქვათ, იმ იურისტების ბრალი, რომლებიც ამ მიმართულებით მუშაობდნენ და რაღაც თავიანთი მოსაზრებები წამოაყენეს, რადგან სხვა გზა არ იყო, ასე რომ ვთქვათ, სხვა გზას არტოვებს დღევანდელი მოქმედი კანონმდებლობა, სხვაგვარად უნდა გვეთქვა, რომ საერთოდ გასვლა არის შეუძლებელი საზოგადოებიდან, რაც ასე ვთქვათ, უფრო უარესი შემთხვევა, ამიტომ უმჯობესი იყო, რომ სახელშეკრულებო ურთიერთობები გამოგვეყენებინა. გადავდიოდით 399 მოხსე გრძელვადიანი სახელშეკრულებო ურთიერთობებიდან გასვლა. შემდგომში მოკლედ გაფრთხილების საკითხი დადგებოდა დღის წესრიგში, უნდა გავაფრთხილოთ თუ არ უნდა გავაფრთხილოთ. ჩვენ ასე ვთქვათ, ხელშეკრულებიდან გასვლასთან დაკავშირებით და შემდგომში უკვე ზიანი, ანუ რა ზიანი მადგება მე აქედან, აქედან ეს ზიანი ამინაცხავოთ და წავიდე საზოგადოებიდან. ეს იყო მოკლედ, ძალიან მოკლედ რო გავიარო ეს საკითხები, რაც დღევანდელი კანონმდებლობის დროს, დღევანდელი კანონმდებლობის ფარგლებში მოქმედებს, რაც თავისთავად ცხადია, კიდევ ერთხელ მეორე, არ არის ნორმალური მოვლენა და ეს უნდა იყოს გათვალისწინებული მეწარმეთა შესახებ კანონით და ამ, ასე ვთქვათ, საკორპორაციო სამართლებრივი ურთიერთობების შესაბამისად მახასიათებელი რაღაც ნიუანსების შესაბამისად უნდა წყდებოდეს ეს საკითხი. ეს არის სწორედაც, ანუ კითხვა, რაც ასევე იბადება, რა თქმა უნდა, არის ის, რომ ნებისმიერ შემთხვევაში აუცილებელია და შეუძლია საზოგადოებიდან გავიდეს, ასე ვთქვათ, პარტნიორს თუ რაიმე საფუძვლები უნდა ქონდეს. ანუ მარტივად რო ვთქვათ, ერთ დილით ავდექი გავიღვიძე და ვთქვი, რომ აღარ მინდა ამ კომპანიაში ყოფნა და გამიშვით აქედან და შესაბამისად უნდა დამიკმაყოფილდეს მე ეს მოთხოვნა და გავიდე საზოგადოებიდან, თუ რაღაცა წინაპირობები უნდა იყოს სახეზე, რომ მე ამის მოთხოვნის უფლება გამიჩნდეს, ანუ მოვითხოვო საზოგადოებიდან გასვლა. ეს კითხვა არის პრაქტიკული შინაარსის, სადაც ეს კითხვა უჩნდება ხოლმე ბიზნესს, რომ როდის შეუძლია გავიდეს საზოგადოებიდან, ნებისმიერ დროს თუ რაღაცა წინაპირობები უნდა იყოს სახეზე. აი ამ კითხვებს ყველაფერს პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ კანონპროექტი პასუხს ცემს. აი ეს აქ არის მოტანილი თქვენთან კანონპროექტი და მუხლი 156-ე, რომელიც ამბობს, რომ პარტნიორს უფლება აქვს გავიდეს სამეწარმეო საზოგადოებიდან წესდებით გათვალისწინებულ შემთხვევებში. ეს ერთი ძალიან კარგი მომენტია, რაც კიდევ ერთხელ უსვამს ხაზს იმ გარემოებას, რომ წესდებას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ასევე იმას, რაზეც თავიდანვე ვისაუბრე, რომ უმჯობესია წესდება შედგენილი იქნას კვალიფიციური იურისტების მხრიდან, ასე ვთქვათ, ბიზნესის დაწყების ეტაპზე და გათვალისწინებული იქნეს ყველა ესეთი სავარაუდოდ პრობლემური სიტუაცია, პრობლემური შემთხვევა, რაც შეიძლება შემდგომში დადგეს. რა თქმა უნდა, ადამიანები, რომლებიც ამ მიმართულებით მუშაობენ, მათ აქვთ შესაბამისი პრაქტიკული გამოცდილებაც, რომ პრაქტიკაში რა საკითხებია ყველაზე ხშირად წამოჭრილი, ეს საკითხები იქნეს გათვალისწინებული. სამწუხარო რეალობა ის არის, რომ როდესაც იწყებენ ბიზნეს, არიან ერთმანეთის მეგობრები, ნათესავები და ამ საკითხზე არამახვილებენ ყურადღებას და შემდგომში უკვე რაღაცა ურთიერთობა რაღაც ეტაპზე მათ შორის
ფუჭდება და აი მერე უკვე მიდიან ხოლმე იმ მდგომარეობამდე, რომ ამის პარალელურად, როდესაც ვთქვათ, ერთმანეთთან საუბრის რესურსი ამოეწურებათ, ანუ აღარ სულ ერთმანეთთან ისაუბრონ და რამე შეთანხმებას მიაღწიონ, მეორეს მხრივ არ არსებობს რაიმე დოკუმენტი, რომელიც ამ ურთიერთობას დაარეგულირებდა. შესაბამისად, რა თქმა უნდა, მეგობრობა კარგია, ყველაფერი კარგია, მაგრამ იმის გათვალისწინებით, რომ რეალურ ცხოვრებაში ხშირია ხოლმე შემდგომში, ვითომეტეს აი ბიზნესი რთული პროცესია და ამ რთულ პროცესში აზრთა სხვადასხვაობები, რა თქმა უნდა, წარმოიშვება ხოლმე და ამას ეს მე საბოლოო ჯამში მიდის კონფლიქტამდე. უმჯობესია, რომ მეგობრობის პარალელურად იყოს დოკუმენტი, რომელიც დაარეგულირებს ურთიერთობას იმ შემთხვევაში, თუ კი ამოიწურება საუბრის რესურსი, ანუ პარტნიორებს აღარ ექნებათ საშუალება, რომ ერთმანეთთან ისაუბრონ, აღარ ექნებათ ამის სურვილი და ასე ვთქვათ, შესაძლებლობა იმისა, რომ ერთად დაждენ მაგიდასთან და ისაუბრონ პრობლემებზე. ესე იგი, ერთი საკითხი არის, რომ წესდებით გავითვალისწინოთ გასვლის შესაძლებლობა და ის წინაპირობები, რაც შეიძლება, რის გამო შეიძლება გავიდეთ საზოგადოებიდან. ამის საშუალებას გვაძლევს კანონპროექტი, რაც ძალიან კარგია. ზოგადად ის, რომ გასვლას ეხება მუხლი, არის ძალიან კარგი. ესე იგი, გასვლა შეუძლია, თუ შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოების ხელმძღვანელობის ან პარტნიორთა ქმედების მნიშვნელოვნად აზიანებს მის ინტერესებს, ან არსებობს შემდეგი მნიშვნელოვანი საფუძვლები. აქ უკვე ჩამოთვლილი არის საფუძვლები, რა საფუძველზე შეიძლება გავიდეს. შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოების საქმიანობის საგანი მნიშვნელოვნად შეიცვალა. Ну, ამის მაგალითი რა შეიძლება იყოს, რომ თქვა პირობითად, მე ვარ დიზაინერი, რაღაც თქვა, ვქმნი ტანსაცმლის დიზაინს და თქვა ქალბატონების შარვლის დიზაინს ვქმნი და მე ამ ეს ჩვენი კომპანია ამ დიზაინის შესაბამისად აწარმოებს ტანსაცმლებს და ყიდის და ეს არის ჩვენი ბიზნესი და ერთხელაც შეიკრიბა პარტნიორთა კრება და თქვენს რომ ეს ბიზნესი აღარ გვინდა და ჩვენ უნდა დღეის შემდეგ ეს შევწყვიტოთ და დავიწყოთ თქვათ, არ ვიცი რა, რაღაც რადიკალურად განსხვავებული ბიზნეს საქმიანობა. გადავიდეთ თქვათ სარესტორნო ბიზნესში და თვალიდან უნდა დავიწყოთ რაღაც რესტორნები გახსნათ ან არ ვიცი ავტომობილის საბურავები უნდა დავამზადოთ თვალიდან. რა თქმა უნდა, მე ამ შემთხვევაში ვაცხადებ, რომ იცით რა, მე ჩემი ცოდნა და გამოცდილება მაძლევდა საშუალებას, რომ კომპანიაში, ანუ თავარი მიზანი რაც არის ჩემი კომპანიის შესვლის, რასაც სასამართლოები აღნიშნავენ და აბსოლუტურად სწორადაც, რომ როდესაც ადამიანი შედის ბიზნესში, მას ძირითადად ორი მამოძრავებელი ძალა, ასე ვთქვათ, უბიძგებს, რომ შევიდეს ბიზნესში. ერთი ეს არის ის, რომ ამავე ბიზნესში იყოს დასაქმებული და თავისი უნარები მოახმაროს და მეორე მიიღოს შესაბამისი სარგებელი ბიზნესში. ორი ძირითადი, რა თქმა უნდა, სხვა მამოძრავებლები შეიძლება იყოს, მაგრამ ეს არის ორი ძირითადი განსაზღვრელი მამოძრავებელი ძალა, რის გამოც უწყვეთ ჩვენ, რომ რაღაცა ბიზნესში შეგვიძლია შევიდეთ. შესაბამისად, თუ კი ეს მოისპო, ამ შემთხვევაში მე უფლება უნდა მქონდეს, რომ გავიდე ამ საზოგადოებიდან. ეს სწორედ ესეთი შემთხვევაა. წინაპირობა უმთავრესი რაც არის, აქ არის ის, რომ მე ამ პარტნიორთა კრებაზე, რომელმაც შეცვალა არსებითად საქმიანობის მიმართულება, უნდა ვთქვა, რომ მე წინააღმდეგი ვარ და დავაყენო იქვე საკითხი, ანუ ამ გადაწყვეტილებას არ უნდა დაუჭირო მხარი. თუ მე ამ გადაწყვეტილებას მხარი დაუჭირე, შემდგომში ამ საფუძვლით გასვლას ვეღარ მოვითხოვ. ანუ მაშინ მე იმ თავი ჩვენ უნდა გადავწყვიტო, რომ მე ამ ასეთ კომპანიაში დარჩენა არ სურს და მინდა რომ გავიდე და ეს იქნება წინაპირობა გასვლის. მეორე ნაწილი B პუნქტი, რაც საქართველოსში პრობლემატური საკითხია და ამ საკითხსაც მოაგვარებს ეს ნორმა, არის ის, რომ შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოებას ბოლო 3 წლის განმავლობაში არ გაუნაწილებია დივიდენდი, მიუხედავად იმისა, რომ შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოების ფინანსური მდგომარეობა ამის საშუალებას იძლეოდა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. ანუ დარწმუნებული ვარ, რომ ყველა ჩვენთანაც აქვს ეს პრობლემა. გულისხმობ, თქვა, ზოგ თვითონ კომპანიაში, ზოგ შეიძლება კლიენტმა მიმართა ამ პრობლემით, რომ კომპანიაში არის დივიდენდის განაწილების საშუალება, მაგრამ უმრავლესობაში მყოფი პარტნიორი არ იღებს გადაწყვეტილებას დივიდენდის განაწილებაზე. მოგეხსენებათ, რომ სასამართლო არ არის უფლებამოსილი, ანუ ჩვენ სასამართლოს ვერ მოვთხოვთ, რომ მან გაანაწილოს დივიდენდი, რომ მიუმართოთ, რომ მიიღოს გადაწყვეტილება დივიდენდის განაწილების თაობაზე. ასეთი მოთხოვნა, ასე ვთქვათ, სასამართლოს მხრიდან არ დაკმაყოფილდება. სასამართლო პრაქტიკა ამასთან დაკავშირებით არსებობს. თუ უკვე დივიდენდის განაწილებაზე მიღებულია გადაწყვეტილება, მაგრამ ფაქტობრივად დივიდენდი არ გაგვინაწილეს, ამასთან დაკავშირებით შეგვიძლია მოვითხოვოთ ამ ფულის ჩვენთვის გადმოცემა, იმიტომ რომ ეს უკვე ჩვენი კუთვნილი თანხაა.
მაგრამ თუ გადაწყვეტილება არ არის მიღებული დივიდენდის განაწილების თაობაზე, მაშინ ჩვენ სასამართლოს რომც მიმართოთ წესით, ასე ვთქვათ, ნორმალურ პირობებში სასამართლო ამ მოთხოვნას არ აკმაყოფილებს და აცხადებს, რომ ეს არის ბიზნეს გადაწყვეტილება და ამ ბიზნეს გადაწყვეტილებაში სასამართლო ვერ ჩაერევა. ამიტომ დღეის მდგომარეობით ჩაკეტილია ხო მდგომარეობა, ანუ ერთის მხრივ საზოგადოებიდან გასვლის საკითხი ბუნდოვანია, მეორეს მხრივ დივიდენდებს არ მინაწილებენ. სამწუხარო რეალობა არის ის, რომ ვთქვათ, ჩვენ გვინახავს პრაქტიკული საქმიანობის დროს ადამიანები, რომელთა წილები რომ გადაამოწოთ სამეწარმეო რეესში, შეიძლება იფიქროთ, რომ ეს ადამიანი არის მილიონერი, იმიტომ რომ ძალიან კარგ კომპანიებში და ძალიან ბევრში ფლობენ რაღაც 10%, 15, 20, მაგრამ რეალურად არიღებენ არაფერს, ანუ ეს კომპანიები უცხადებენ მას, რომ არ ეკუთვნის საერთოდ, ასე ვთქვათ, დივიდენდი არ ნაწილდება კომპანია არ გადის მოგებაზე, ან რაღაც ძალიან მიზერულ თანხას უხდიან, ვთქვათ, თვეში 1500 ლარს ან 2000 ლარს. ესეც რაღაცა კარგ ჟესტად მიაჩნიათ, რომ აი რაღაცას ხო უხდიან და ამიტომ გვაყოფილი უნდა იყოს. რეალურად პრობლემა არის ხოლმე აქ ფარული დივიდენდები. ფარული დივიდენდი რას ნიშნავს? ანუ მოყვანილი არის კომპანია, მოყვანილნი არიან კომპანიაში სხვადასხვა თანამდებობაზე ადამიანები, რომელიც დაკავშირებული არის უმრავლესობაში მყოფ პარტნიორთან და ამ ადამიანებს აქვს დანიშნული დიდი ხელფასები. მაგალითად, არ ვიცი, ძღოლი 3000 ლარი, მთავარი ბუღალტერი 10000 ლარი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, საიდანაც ანუ ეს ან ოჯახის წევრები არიან, ან არა და ნუ ამ თანხებიდან წინასწარ არის განსაზღვრული, რომ მიემართება ეს ფული შემდგომში პარტნიორისაკენ, ანუ პარტნიორი ფარულად, უმრავლესობაში მყოფი პარტნიორი ფარულად იღებს დივიდენდს. მას წვდომა აქვს კომპანიის დივიდენდზე და რეალურად აცხადებს, რომ დივიდენდები კომპანიაში არ არის და შესაბამისად ის იღებს ყველა აქტივს კომპანიიდან და აღარტოვებს საშუალებას უმცირესობაში მყოფი პარტნიორისათვის, რომ მან თავისი წილის პროპორციულად მიიღოს ანაზღაურება. ამის პარალელურად, რა თქმა უნდა, უარსებობა კომპანიაში დასაქმებაზე, რადგან ამ შემთხვევაში ამ უმცირესობაში მყოფი პარტნიორისათვის ცნობილი გახდება თავისთავად ცხადია იმის შესახებ, რაც იქ ხდება. ფარული დივიდენდის მაგალითი ასევე არის, მაგალითად, ქონების ძვირად მიყიდვა კომპანიისთვის და სხვაობა ასევე არის ფარული დივიდენდი. ზემოთ ხსენებული მაგალითი, მაგალითად, უძრავი ქონება მიუყიდეთ საბაზრო ფასზე უფრო ძვირად კომპანიას, შესაბამისად კომპანიამ მიიღო აქტივი, მაგრამ მისგან ქეში გამოვიდა ბალანსიდან უფრო მეტი და შესაბამისად აქტივის ნაწილში ჩაჯდა აქტივი, რომელიც უფრო ნაკლები ღირებულების არის. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ, ასე ვთქვათ, ჩვენ კომპანიას მიადგა ზიანი და ის სხვაობა, რაც ასე ვთქვათ, ზედმეტი იყო, წაიღო პარტნიორმა და ამას სასამართლო გადაწყვეტილება უთვლის მას ფარულ დივიდენდად, ვინაიდან ფაქტიურად კომპანიის მოგება წაიღო ზედმეტად ფარულად და მას ავალდებულებს, რომ უკან დააბრუნოს აღნიშნული თანხა შესაბამისი სასარჩელო წარმოების შედეგად. მოკლედ, ასეთი წინაპირობების არსებობისას კანონპროექტის ამოქმედების შემდეგ და ალბათ იმედი მაქვს, რომ შემდეგი წლიდან ალბათ უკვე ძალაში შევა პარლამენტის მოსმენების შემდეგ, წესით თვითონ ამავე კანონპროექტში მითითებულია, რომ 1 იანვრიდან უნდა ამოქმედებულიყო, ანუ 21 წლის 1 იანვრიდან, მაგრამ ნუ ვერ მოესწრო. იმედი ვიქონიოთ, რომ 1 წლის შემდეგ უკვე კანონი, როგორც კანონი, ისე მოგვევლინება აღნიშნული კანონპროექტი, რაც მოგცემს საშუალებას, რომ თუ კი ასეთ შემთხვევა არის, მოვითხოვოთ კომპანიიდან გასვლა. ესეც ძალიან კარგი შესაძლებლობაა, ანუ ამ შემთხვევაში მივმართავ მე საზოგადოებას და ვამბობ, რომ 3 წლის განმავლობაში არ ნაწილდება დივიდენდი. შესაბამისად, ის მთავარი ინტერესი ობიექტური თვალსაზრისით, რაც შეიძლება და მე მქონოდა ამ კომპანიაში ყოფნის შემთთვის, ასე ვთქვათ, აღარ არსებობს და აქედან გამომდინარე მე უნდა მოვითხოვო კომპანიიდან გასვლა. და სასამართლო შემდგომში იმსჯელებს ამ წინაპირობებთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, და მიიღებს გადაწყვეტილებას, მე უნდა გავიდე ამ კომპანიიდან თუ არ უნდა გავიდე. თუ ეს ფაქტები დადასტურდა, მიიღებული იქნება გადაწყვეტილება, რომ კომპანიიდან გასვლის წინაპირობა სახეზია. შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება მიიღო ამ კანონის 140 მუხლის მეოთხე პუნქტით გათვალისწინებული გადაწყვეტილება, ამაზე ქვემოთ ვისაუბრებთ. პარტნიორებმა მიიღეს გადაწყვეტილება დამატებითი შენატანის განხორციელების ვალდებულების შესახებ, რომელიც მასზეც ვრცელდება, ანუ რომელიც უმცირესობაში მყოფ პარტნიორზეც ვრცელდება. ესე იგი, აქ უკვე
სწორედ თავიდან რაზეც ვისაუბრეთ, აი ეს არალეგიტიმური ბიზნეს მიზნები უკვე აქ სახეზე არ გვაქვს, მაგრამ თავდაცვის საშუალება ეძლევა პარტნიორს და ამბობს, რომ ანუ თუ კი ლეგიტიმურად ხდება კაპიტალის გაზდა, ამ შემთხვევაში უკვე პარტნიორი ამბობს, რომ აი მას არ შეუძლია რომ ამაში მიიღოს მონაწილეობა და ამბობს, რომ მე გავალ საზოგადოებიდან იმდენად რამდენადაც სხვა შემთხვევაში მისი წილი დაექვემდებარება შემცირებას, ხო, თუ თქვა უნდა 20 შეიძლება წილთა პროპორციების გადანაწილების შემდეგ კაპიტალის გაზდის შედეგად მისი პროცენტული მაჩვენებელი კომპანიაში გახდეს 15. და ამიტომ აქედან გამომდინარე მან განიცადოს ზიანი და ეს ისეც იქნება ასევე რა თქმა უნდა წინაპირობა რომ მოითხოვოს ზიანის ანაზღაურება, ასევე ნუ წესდებით გათვალისწინებული სხვა საფუძვლები. წესდებას მისცა ფართო არეალი და ფართო გასახანი კანონპროექტმა, რომ გასვლასთან დაკავშირებით მიღებული იქნეს, ასე ვთქვათ, ჩაწერილი იქნეს კანონებში, რა ქვია, წესდებაში ეს წინაპირობები და შესაბამისად ამ წინაპირობების გათვალისწინებით მიღებული იქნეს გადაწყვეტილება უკვე სასამართლოს მიერ არის თუ არა გასვლის წინაპირობების სახეზე. კანონპროექტმა ასევე დეტალურად გაწერა და დაარეგულირა პროცედურები, როგორ უნდა მოხდეს საზოგადოებიდან კომპანიის გასვლა და ანუ ანაზღაურება როგორ უნდა მოხდეს შემდგომში უკვე ამ წილის. ხაზგასმით უნდა აღვნიშნო, რასაც მინდა რომ ასე ვთქვათ, ყურადღება მიექცეს, რომ ამ შემთხვევაში საზოგადოება ანაზღაურებს წილის ღირებულებას. ანუ საზოგადოებას უნდა ქონდეს თავისუფალი სახსრები იმისათვის, რომ წილის ანაზღაურება შეძლოს. თუ კი საზოგადოებას არ აქვს თავისუფალი სახსრები წილის ანაზღაურებლად, მაშინ რა თქმა უნდა ანუ პრობლემაა, შეიძლება არსებობდეს წინაპირობები გასვლისა, საზოგადოებიდან გასვლისა, მაგრამ აღნიშნულის მიუხედავად სასამართლო მაინც არ მიიღებს გადაწყვეტილებას მოთხოვნის დაკმაყოფილების თაობაზე, თუ კი გასვლამ შესაძლოა საფრთხე შეუქმნას კომპანიის გადახდის უნარიანობას. ანუ აქაც როგორც ზემოთაც აღნიშნე განმეორდები, ესე იგი სასამართლო გამოდის კომპანიის ინტერესებიდან. ანუ სასამართლო ამბობს, რომ კი სახეზე არის წინაპირობები საზოგადოებიდან გასვლის, მაგრამ იკვეთება, რომ საზოგადოებას არ აქვს თავისუფალი აქტივი, ისეთი აქტივი, რომელიც თქვა შესაძლებლობას მისცემდა მას, რომ გადაეხადა კომპანიის პარტნიორისათვის წილი, გაეშვა იგი საზოგადოებიდან და ამის შედეგად ასე ვთქვათ, თვითონ დაგაეგრძელებინა საქმიანობა. რაც შეეხება კომპანიის მიერ წილის გამოსყიდვის შედეგად რა მოხდება, ესეც სასურველია, რომ გადაწყდეს წესდებით, ანუ გულისხმობ, რა დაემართება წილს, იმ წილს, რომელიც გამოისყიდა საზოგადოება. სხვადასხვა ვარიანტი შეიძლება იყოს: ამ წილის მესაკუთრე გახდება თავად საზოგადოება, ამ წილს გადაინაწილებენ სხვა პარტნიორები, ან წილი გაუქმდება. ესე იგი, რეალურად თავად საზოგადოება თუ გახდა ამ წილის მესაკუთრე, შემდგომში რა თქმა უნდა ამ საზოგადოებას ექნება საშუალება, რომ ეს წილი გაყიდოს, ხოლო მაგ იმ შუალედში სანამ წილი ასე ვთქვათ გაყიდულა, ამ პერიოდში 100% კრებაზე იქნება, ვთქვათ, პირობითად თუ 20% იქნება გამოსყიდული, 80% შეადგენს ამ შემთხვევაში კრებაზე გადაწყვეტილების მიღების მიზნებისათვის 100%. ეხა რა ზოგადად შეფასება როგორ ხდება აქ ამ პროცედურულ საკითხებზე საუბარი და ამაზე დროს აღარ დაგაკარგინეთ, რადგან მარტივი აღსაკმელია, რომ ესე იგი უნდა მოხდეს შეფასება 30 დღის განმავლობაში და შემდგომში უკვე ამ შეფასების მიხედვით მოხდება წილის ანაზღაურება. აი აქ მნიშვნელოვანი არის ეს ნაწილი, როდესაც უარი ეთქმევა ასე ვთქვათ პარტნიორს საზოგადოებიდან გასვლაზე და აქვე არის აი რაზეც მე ვისაუბრე, ეს არის მეცხრე ნაწილი ამ უფლის მერვე პუნქტით გათვალისწინებულ შემთხვევაში გამოიყენება ამ კანონის 157 მუხლის პირველი, მეოთხე და მეშვიდე პუნქტები. საუბარია აქ იმაზე, რომ დივიდენდი ამ მუხლებში, რომელზეც ახლა აქ საუბარია, რომ დივიდენდის განაწილება და ესეც პრინციპში დივიდენდის განაწილება ჩვენი ასე ვთქვათ სალექციო საგანი არ არის დღეს საკითხი, მაგრამ ესეც უნდა აღინიშნოს აუცილებლად წესდები ამ კანონპროექტის სასიკეთოდ, რომ
ასევე დაარეგულირა აღნიშნული საკითხი და მიუთითა, რომ თუ კი დივიდენდის განაწილებამ შეიძლება საფრთხე შეუქმნას კომპანიის გადახდის უნარიანობას, ანუ თუ კი დივიდენდის განაწილების საშუალება რეალურად კომპანიას არ აქვს და მაინც ამის გადაწყვეტილება იქნება მიღებული, ასეთი გადაწყვეტილება შეიძლება ბათილად. და ეს მუხლი გამოიყენება სწორედ უკვე გასვლასთან მიმართებაშიც, ანუ იგივე მუხლი გამოიყენება, რაც დივიდენდის განაწილების წინაპირობად, რაც თავის მხრივ მითითებას აკეთებს კომპანიის ფინანსურ შესაძლებლობაზე, რომ მან დააფინანსოს გასვლა, კომპანიამ შეძლოს გასვლის დაფინანსება. კითხვა, რაც შეიძლება აქ არსებობდეს, არის ის, რომ რაქნას ეხა ამ პარტნიორმა, რომელსაც აქვს გასვლის წინაპირობები, მაგრამ კომპანიას არ შესწევს უნარი, რომ გადაიხადოს, მოახდინოს მისი წილის კომპენსირება. აქაც არის რამდენიმე გადაწყვეტილება, სადაც თქვათ, სასამართლომ დააკმაყოფილა მოთხოვნა იმ ნაწილში, რომ პარტნიორი უთითებდა, რომ კი ბატონო, მას ამ მომენტისთვის თქვათ, კომპანიას არ შესწევს უნარი, რომ ერთიანად დაფაროს, მაგრამ აქვს შესაძლებლობა, რომ აიღოს სესხი და ამ გზით დაფაროს, ანუ წილის კომპენსირება ამ გზით გააკეთოს. თუ ამის შესაძლებლობაც არ არის, პარტნიორი ვერაფერს ვერ იზავს, ანუ ამ შემთხვევაში ინტერესთა კონფლიქტი, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული კონფლიქტი, რომ განვიხილოთ, კომპანიის ინტერესები დასძლევს პარტნიორის ინტერესებს, რადგან კომპანია გაცილებით უფრო, ასე ვთქვათ, ინტერესის სფერო არის მეწარმეთა შესახებ კანონისთვის, და ზოგადად კომპანია არის ეკონომიკისთვის ინტერესის სფერო, კრედიტორებისთვის ინტერესის სფერო, დასაქმებულებისთვის და ასე შემდეგ, უფრო ფართო წრეს ეხება ადამიანებისა თუ ზოგადად საზოგადოების და ბიზნეს ურთიერთობების, და აქედან გამომდინარე რეალურად სასამართლო პრაქტიკას და კანონმდებლობას მიდის იმ დასკვნამდე, რომ ამ შემთხვევაში თუ ეს ამ ორ ინტერესს შორის უნდა გაკეთდეს არჩევანი, არჩევანი უნდა გაკეთდეს კომპანიის ინტერესების საკეთილ დღეოდ, და პარტნიორს უნდა ეთქვას უარი გასვლაზე, კლასიკური გაგებით, მოდი ასე ვთქვათ, გასვლა, რასაც ნიშნავს, რა თქმა უნდა, მას არავინ არ უკრძალავს, რომ თუ შეძლებს და მოიძიებს მყიდველს, მოიძიოს ასეთი მყიდველი და გაყიდვის შედეგად დატოვოს კომპანია. სხვა შემთხვევაში, ანუ გასვლა ამ ეტაპისთვის არ დაკმაყოფილდება, თუმცა თუ კი გარემოებები შეიცვალა, რა თქმა უნდა, კრედიტორს, პარტნიორს ექნება საშუალება, რომ შემდგომში თავიდან დაძრას ეს საკითხი და მოითხოვოს საზოგადოებიდან გასვლა. ეს ის ნაწილია, რაც დივიდენდის საკითხთან დაკავშირებით, რაზეც დივიდენდთან დაკავშირებით ვისაუბრეთ. ესე იგი, დასკვნის სახით რა შეიძლება რომ ითქვას, რომ წილის შეტანით პარტნიორი ეხვევა კორპორაციულ საფარველში, და შესაბამისად იმის საპირწონედ, რომ იგი სარგებლობს შეზღუდული პასუხისმგებლობით აქტივის კომპანიიდან მარტივად გატანის საშუალება არ უნდა მიეცეს, ანუ არ უნდა იყოს შესაძლებელი, როგორც მოესურვება, მაშინ გაიტანოს აქტივები კომპანიიდან გასვლის გზით. ან შესაბამისად ამას მიუყვება დასკვნამდე, რომ აუცილებელია არსებობდეს გასვლის წინაპირობა, და თუ ასეთი წინაპირობები არსებობს, ამას ერთადერთი გარემოება, რამაც შეიძლება ხელი შეუშალოს, ეს იქნება თავისუფალი სახსრების არქონა კომპანიაში. თუ კი წინაპირობები არის და კომპანიას თავისუფალი სახსრებიც აქვს, მაშინ ამ შემთხვევაში უკვე პრობლემა ჩაითვლება გადაჭრილად, და წესით სასამართლო დააკმაყოფილებს პარტნიორის მოთხოვნას მისი საზოგადოებიდან გასვლის თაობაზე, და ამით დასრულდება კიდევაც მისი გასვლა და მისი ურთიერთობა ამ ბიზნესთან, და დატოვებს იგი საზოგადოებას და წავა თავის გზაზე გააგრძელებს მოკლედ საქმიანობას, რაც ძალიან კარგია, შეიძლება ითქვას, ვინაიდან აბსოლუტურად ვიზიარებ მე პირადად იმ მოსაზრებას, რომ არ შეიძლება შევიდე ბიზნესში და შემდგომში იქიდან გამოსვლის გზები აღარ იყოს გათვალისწინებული კანონმდებლობით, გარდა იმისა, რომ გავყიდო მე ჩემი წილი მაშინ, როდესაც ძალიან ბევრ რეალურ ტრანზაქციაში, სადაც ჩვენ ყოფილია ჩართული, ძალიან აქტიურად მყიდველი ითხოვს, რომ დაერიცხოს, ასე ვთქვათ, უმცირესობაში ყოფი პარტნიორის წილს გაუფასურება, მინორიტარის გაუფასურებას ეძახიან, და უფრო იაფად შეისყიდეს იგი ამ წილს, თუ არა და სხვა შემთხვევაში საერთოდ უარს აცხადებს ამ წილის შესყიდვაზე. ზოგადად წილის, ასეთი წილის მყიდველის პოვნა არის საკმაოდ რთული, თუ შეუძლებელი არა. ერთადერთი რა შემთხვევაში წარმატებით მოიძებნება ხოლმე მყიდველი, ეს არის თუ კი თქვენ ამ ბიზნესის კონკურენტ ბიზნესს მოიძიებთ და ნახავთ და მას შესთავაზებთ, რომ იყიდოს წილი აქ.
რაც თავის მხრივ თავად თქვენ პარტნიორებსაც უქმნის დისკომფორტს და შეიძლება მათ აიძულოთ ამ გზით, რომ მათ გამოისყიდონ პირიქით ასე ვთქვათ თქვენი წილი და არ მიიყიდოთ თქვენ ეს წილი კონკურენტ კომპანიას, ვინაიდან ეს რეალურად პრობლემებს შექმნის უკვე ამ კომპანიაში. თუმცა რა თქმა უნდა მარტივია იმის თქმაც, რომ ლოგიკურია, რომ ასეთი მყიდველის პოვნა ძალიან რთულია. მოკლედ გასვლასთან დაკავშირებით ეს გახლავთ და თუ რამე კითხვები არის მე მზათვა რომ გიპასუხოთ, ეცოთით ჩატს შევამოწმოთ, ეხლა თუ არის რამე კითხვა მოსული. არ არის რამე კითხვა. როგორ? ძალიან კარგი კითხვაა, კი ბატონო. ანუ ჩემი ვალდებულება რა არის როგორც პარტნიორის? აი პარტნიორებს შორის ვალდებულებას თქო როგორ? კი ბატონო. ესე იგი კითხვა იყო დასმული აუდიტორიიდან რომ ესე იგი ის საკითხი, რაზეც მე ვისაუბრე, რომ მოვიძიოთ თქვათ კონკურენტი კომპანია და შევთავაზოთ მას, რომ წილი შეიწყიდოს, რამდენად ჩდება ჩემს ერთგულების მოვალეობაში სხვა პარტნიორების მიმართ. პრინციპში ამ ხრივ პრობლემას ეს საკითხი არ წარმოადგენს, რადგან აქ უკვე იგულისხმება, რომ მე შევთავაზე ამ პარტნიორებს, რომ ჩემი წილი წაიღოთ, მივეცი საშუალება, რომ მათ ეყიდათ, მაგრამ რეალურად მათ ეს წილი არ გამოიზრდეს. ამის პარალელურად ისინი ახდენენ ჩემ შევიწროებას. ანუ ისინი არღვევენ უკვე ჩემს მიმართ ვალდებულებას, ისინი არ მაძლევენ მე უფლებას, იმ ორი მიზნის განხორციელების უფლებას, რომელიც გამოც მე შევედი კომპანიაში, ანუ ერთი ის, რომ მიმეღო მონაწილეობა კომპანიის საქმიანობაში, ყოფილიყავი დასაქმებული და სხვათა შორის სასამართლოები ქართული არა სამწუხარო ჯერჯერობით ძალიან დიდ ყურადღებას უთმობენ სწორედ ამას, რადგან ადამიანი არის სოციალური არსება და შეიძლება ანუ მას ვაძლევდეთ ჩვენ ვთქვათ შემოსავალს, მაგრამ მისი ინტერესი ასევე არის, რომ რეალიზაცია მოახდინოს თავისი ცოდნის და გამოცდილების და იყოს დასაქმებული ამ კომპანიაში და აი ამ ინტერესის მოკვლაც ძალიან მნიშვნელოვანია. ანუ ზედაპირულად არ უნდა შევხედოთ ამ ინტერესსაც, რომ მან თავისი ცოდნა და უნარები გამოიყენოს და არ დაждდეს სახში და მხოლოდ მოგება არ მიიღოს. რადგან ეს ინტერესები მისი შელახულია და ყველა გზა მოსინჯულია, ასე ვთქვათ, რომ კეთილ სინდისიერად რომ დაეტოვებინა ეს კომპანია, რადგან ეს შესაძლებლობები მას მოუკლეს და თუ კი ისინი მაინც აგრძელებენ შევიწროებას ერთი წრი და მეორე წრი არც წილს ყიდულობენ, თავისთავად ცხადია, რომ ამ შემთხვევაში მას აქ უფლება რომ მოიძიოს ყიდული და გავიდეს ამ კომპანიიდან. აქ შეიძლება იყოს საწესდებო რეგულირება, თუმცა ხაზგასმით უნდა აღინიშნოს, რომ წესდება ვერ აკრძალავს პარტნიორისთვის წილის გაყიდვის უფლებას ვერ აუკრძალავს. ერთადერთი რაც შეიძლება წესდება მაკრძალოს, ეს არის, რომ პირველ რიგში პარტნიორმა აუცილებლად შიგნით დააყენოს ეს საკითხი, ანუ თქვას, რომ ყიდის წილს და მიყიდოს პარტნიორებს. ამას ხშირად აღიქვამენ ხოლმე იმგვარად, რომ იაფად უნდა იყიდონ, რადგან თვითონვე არიან პარტნიორები არავითარ შემთხვევაში. ანუ აქ საუბარია იმაზე, რომ საბაზრო ფასი უნდა იქნეს გადახდილი და თუ საბაზრო ფასი არ თავაზობენ პარტნიორები, რა თქმა უნდა იმ პარტნიორს, რომელიც წილს ყიდის, უფლება აქვს, რომ სხვას, ანუ მესამე პირს მიყიდოს ეს წილი საბაზრო ფასად. ეს არის მოკლედ, გადავიდეთ გარიცხვაზე. დიახ, გისმენთ. ჩემთან რატოღაც ვერ გამოვიტანე, ალბათ პრეზენტაცია რომ აქ გაშლილი. დიახ, გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობა. როგორც ძალიან საინტერესო პრეზენტაცია, ამასთან ერთად მადლობთ. ხე მდგომარეობაში არ მინდა რა პროცესებს გაუსწრო, უბრალოდ გასვლასთან დაკავშირებით შევა საწესდებო შეთანხმება, ხო? ანუ პარტნიორები შეთანხმდნენ წესდებაში გასვლასთან დაკავშირებით. იგივე რატო არ შეიძლება გარიცხვაზე? მესმის რომ აქ რაც მნიშვნელოვანი საფუძვლის არგუმენტი არის, იგივე რაც გერმანულ სამართალში არის ვიხთიგე გრუნდ და ამერიკულ სამართალში, როგორც მე ვიცი, ცნობს გარიცხვის წესდებით და პარტნიორთა შეთანხმებით გათვალისწინებას გარიცხვის საფუძვლის და აი ამ შემთხვევაში რატო არ არის ლოგიკური რომ მაგალითად გარიცხვაც იყოს გავითვალისწინოთ რა შეიძლება იყოს სერიოზული საფუძველი მაგალითად ჩვენ შორის ურთიერთობის დროს როდესაც პარტნიორი შეება რომ გაირიცხოს საწარმოდან. კი ბატონო. მადლობთ. მე ვფიქრობ რომ ეს შესაძლებელი უნდა იყოს და არ მიმაჩნია რომ ამის შეთანხმება არ არის შესაძლებელი წესდებით. პრობლემატური ის არის რომ წესდებებში არ არის ხოლმე ამასთან დაკავშირებით შეთანხმება. თუ გაწერილი გვექნება ჩვენ ყველა პროცედურა რომ შევთანხმდებით რომ
რა დარღვევის შემთხვევაში შეიძლება გავრიცხოთ პარტნიორი, როგორ მოახდენთ მისი ცილების კომპენსირებას, ეს იდეალური შემთხვევაა. სწორედ ამისთვის არის საჭირო, რომ ჩართული იყოს წესდების შექმნაში იურისტი, რომელსაც ეს საკითხები, ასე ვთქვათ, მეტნაკლებად შესწავლილი აქვს და იცის და ზოგადად შეუძლია რომ გაწეროს წესდები. თუ წესდებით ამ საკითხებს გაითვალისწინებთ, მე არ მგონია რომ პრობლემა შეიქმნას სასამართლოში შემდგომში ამ უხლის ამუშავების გარიცხვასთან დაკავშირებით. პრობლემა ჩვენთან ის იყო, რომ ერთი ცხრი მოიხსენებათ, წესდებას არავინ არ წერდა, სამწუხაროდ 10-დან 9 არ წერს წესდებას, იყენებს შაბლონურ წესდებას. ძალიან დიდი კომპანიების წესდებები არის შაბლონური, რაც ასე ვთქვათ, ჩვენს გაოცებას იწევდა ხოლმე, როცა ვნახულობდი, რომ ზოგადად კომპანია ძალიან სოლიდურია, რაღაც კარგი შემოსავლებით და უცბად ნახულობ, რომ არის დაფუძნებული ისეთი წესდებით, რომელიც შაბლონი არის, თქვათ, სამეწარმეო რეესში მოცემული. ამიტომ პრობლემა ეგ არის, როდესაც არ შეთანხმდნენ, არ გაითვალისწინეს კანონი, რაც გვეუბნება. მივდივართ კანონთან და კანონით არაფერს არ გვეუბნება, აი აქ უკვე სრული სიგნალია, ასე რომ ვთქვათ, და ამ სიგნალში გვიწევს გზის გაკვლევა და რა თქმა უნდა ეს იწევს უკვე პრობლემებს. გადავიდეთ გარიცხვაზე, თუ კიდევ არ გაქვთ კითხვები და იქ გარიცხვაზე მსჯელობის დროს მე მგონი გამოიკვეთება კიდევაც ეს საკითხები ეტაპობრივად. თუ კიდევ გაქვთ, რა თქმა უნდა მზადვარ რომ დააზუსტოთ და მე გაქცეთ პასუხი. არა, არა, უბრალოდ კითხვა იქიდან წამოვიდა, რომ აქამდე არსებული სასამართლო პრაქტიკით მე რასაც ვიცნობ ყოველ შემთხვევაში ესე იყო, რომ ეძებდა რაღაც ორ წინაპირობას კუმულატიურს, რომ დაედგინა იყო თუ არა სერიოზული საფუძველი, ანუ საფუძვლის სერიოზულობა ეხა როგორც არის ახალ ამში მოხსენებული და მაქედან გამომდინარე, რომ ეს რაღაც ობიექტური კრიტერიუმი ჰქონდა აღებული სასამართლოს, ლოგიკური იყო, რომ ცალკე წესდებაში სხვა კრიტერიუმს ვერ გაითვალისწინებდი გარდა აი ამ რაღაც საფუძვლის სერიოზულობისა. თქოს ესე თავეთ დავტოვებ და კი ბატონო, გასაგებია. ანუ რეალურად მე რაც მქონია, ასე ვთქვათ, შეხება და თუნდაც ასე ვთქვათ, იგივე ფორმატის საშუალებით მოსამართლეებთან, ასე ვთქვათ, ამ საკითხებზე საუბრის საშუალება, მათი პოზიცია არის ის, რომ თუ შეთანხმება არის, ეს მათთვის არის ძალიან კარგი, მარტივად რომ ვთქვათ, ანუ თუ შეთანხმება არსებობს, ოღონ რა თქმა უნდა სათანადო წესით დეტალურად გაწერილი, ეს მათთვის საქმის გაიოლებაა, იმიტომ რომ ისინი შეხედავენ ამ შეთანხმებას და თუ კი ამ შეთანხმების ეს შეთანხმება ასე თუ უკანონო არ არის, გამოიყენებენ მათ. მაგრამ როცა შეთანხმება არ არის, მაშინ უკვე სწორედ ამ პირობებს ეძებენ, სწორედაც რაც თქვენ ბრძანეთ. და შევეხები ახლა მე ამ პირობებს. ესე იგი, გარიცხვის ორი საფუძველი ვიცით. ეს არის გარიცხვა შენატანის შეუტანლობის გამო და პარტნიორის გარიცხვა საზოგადოებრივი ზიანის მიყენების გამო. შენატანის შეუტანლობასთან დაკავშირებით და შენატანებთან დაკავშირებით რამდენადაც ჩვენთვის ცნობილი არის, ალბათ გიორგი ჯუღელი ისაუბრებდა, ამიტომ აქ ძალიან ბევრ დროს აღარ დავუთმობ ამას. აქ საუბარი ერთადერთი რასაც მინდა რომ შევეხო, რადგან პრაქტიკული დანიშნულების არის ესეც. შენატანის შეუტანლობის დროს როგორ ხდება პარტნიორის გარიცხვა, ანუ შეუძლია თუ არა ეს დღეს ამ ბოლო პერიოდში წამოვიდა ეს პრობლემა სასამართლოდან და რეესტრიდან, შეუძლია თუ არა რომ გარიცხოს საზოგადოებიდან პარტნიორი, თვითონ ასე ვთქვათ, პარტნიორთა კრების გადაწყვეტილება შენატანის შეუტანლობის დროს პირდაპირ რეესტრმა დაარეგისტროს, ანუ უნდა დაარეგისტროს თუ არ უნდა დაარეგისტროს. იურიდიულ ლიტერატურაში წაიკითხავთ რამდენიმე ავტორთა, რომ ასეთ შემთხვევაში უნდა დაარეგისტროს რეესტრმა, თუმცა მე ამ მოსაზრებას არ ვიზიარებ, არ ვეთანხმები. ერთადერთი შემთხვევა ალბათ ჩემი აზრით, რა შემთხვევაში შეიძლება რეესტრმა დაარეგისტროს გარიცხვა და პრინციპში რეესტრის თანამშრომლებთან ტრეინინგის ჩატარება, ამ საკითხის ასე ვთქვათ, გავლის საშუალებაც მოგცა და შეიძლება ითქვას, რომ რეესტრის თანამშრომლებმაც გაიზიარეს ეს პოზიცია, არის ის, რომ გასვლასთან დაკავშირებით იყოს დეტალურად გაწერილი წესდებით როგორ მოხდება ეს პროცედურა. ანუ პროცედურა იყოს თავიდან ბოლომდე გაწერილი. ესე იგი რა, წესდებაში უნდა იყოს მითითებული, რეგისტრებულ წესდებაში, თქვათ პირობითად, საბანკო ანგარიშის ნომერი, სადაც იქნება საუბარი, რომ თუ კი 2021 წლის 1 აპრილამდე ამ საბანკო ანგარიშზე ლაშა არ ჩარიცხავს $100,000, როგორც თავისი წილის პროპორციულ შენატანს, მაშინ მოხდება მისი გარიცხვა. გარიცხვისათვის მიიღება კრების გადაწყვეტილება, რომელსაც დაერთვება
ბანკიდან ცნობა რომ არ ჩაირიცხა ამანგარიშზე თანხა, რომელიც წარედგინება რეესტ, ხოლო რეესტი დაარეგისტრირებს გარიცხვას. ანუ ეს ყველაფერი დეტალურად გაწერილი თავიდან ბოლომდე. ანუ ამის უკან რა მოსაზრება დგას, რომ რეესტრი არ არის დავის გამხილველი ორგანო და მან მხოლოდ ფორმალური შემოწმება უნდა განახორციელოს. ანუ მან მხოლოდ უნდა შეამოწოს ფორმალობები და ვიცავი თუ არა. როგორც კი საკითხი შეეხება იმას, რომ დავა წარმოიშვა და რაღაცა ასე უნდა გადაწყდეს თუ ისე, ეს უკვე რეესტრის გადასაწყვეტი საკითხი აღარ არის. თუნდაც ამ საკითხთან მიმართებაში იყო ასევე მოსაზრება გამოთქმული, რომ აი ცნობა რომ იყოს გაყალბებული ან რაღაცა მსგავსი, ანუ ეს უკვე მგონია, რომ ასე ვთქვათ, გლიშიშით ცხვარი ვის გაუწყვეტიაო, მოკლედ მოგეხსენებათ ამ ანდაზის შესახებ, ხომ? ანუ ეს უკვე დანაშაულია და თუ დანაშაულზე წავიდა ადამიანი, ანუ კანონ დარღვევა, ეგრე შეიძლება ვიღაცა გარეთ გავიდე და ვიღაცა მომواردდეს და დანა დამარტყას ან რაღაცა მსგავსი, ანუ მაგისგან კანონი ვერ დააზღვევს. აქ თავარი არის ის, რომ ეს უკვე კანონ დარღვევა და სისხლის სამართლებრივ დარღვევაში ჩაითვლება, ხო? თუ გაყალბებული იქნება ამ მონაწერი, ანუ თუ ჩაირიცხა ფული და რეალურად მე მივიტანე ცნობა რომ არ ჩარიცხულა, გარდა მაგისა ის უკვე პარტნიორის სამართალწარმოების გზით, რა თქმა უნდა, მარტივად შეძლებს, რომ აღდგეს თავის უფლებებში. სხვა შემთხვევაში გარიცხვა, როდესაც საკამათო არის შეტანის საკითხი, შეიძლება საუბარი, ანუ არ არის ეს საკითხები დეტალურად გაწერილი და შემდგომში უკვე საუბარი იმაზე, რომ აი მას დღეს კი არ უნდა შეეტანა, ხვალ უნდა შეეტანა, ფული კი არ უნდა შეეტანა, მომსახურება უნდა შეეტანა და აი უკვე შეეტანა მომსახურება, რადგან თქვა ბუღალტერია და ამდენი ხანია იმსახურება და ის ასე აფასებს თავის მომსახურებას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, აქ უკვე იმის გამო, რომ პირველადი შენატანი არ შეიტანა, პირდაპირ რეესტმა არ უნდა გარიცხოს პარტნიორი, იმიტომ რომ უკვე წარმოიშვა სადავო საკითხები და აქ შესაბამისად ამ ნაწილში მე ამ პოზიციას ვიზიარებ, რომ გარიცხვა მხოლოდ დეტალურად გაწერილ შემთხვევაში უნდა მოხდეს რეესტრის მიერ და ამას კიდევ ერთხელ მივყავართ იქამდე, რასაც ყოველთვის ვთვლილობ, რომ გავიმეორო ხოლმე, იმიტომ რომ ეს შეამცირებს დავებსაც და პრობლემატურ საკითხებსაც და დავების შემცირება თავის მხრივ ძალიან კარგია, იმიტომ რომ მეორე უკვე ალბათ უფრო დროულად გვექნება გადაწყვეტილებები, იმიტომ რომ ხშირია ხოლმე შემთხვევები, რომ საერთოდ ბიზნეს ინტერეს კარგავს დავის მიმართ, იმდენად ხშირად იმდენად დიდი ხანი გრძელდება სასამართლოში დავა, რომ მithumetes თუ თქვათ რაღაც თანხაზე არის საუბარი და ამ ბიზნესისთვის ეს თანხა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი იყო, სამი წლის მერე რო იღებს ამ ფულს, ფაქტიურად ბიზნესი უკვე განადგურებულია და ამ ფულის მიღების მიმართ რა თქმა უნდა ინტერესი აქვს, მაგრამ აი ფაქტიურად ბიზნეს შესაძლებლობები გაშვებული არის ხელიდან. მოკლედ ეს რაც შეეხება გარიცხვას, ასე ვთქვათ, შენატანის შეუტალობის გამო. და მეორე საკითხი, გარიცხვა ეს არის დიახ გისმენთ? ეს როგორც ვთქვა, თქვენ ახსენეთ ერთი შემთხვევა, რომ ანუ შეუძლებელია აუგზალო პარტნიორს, რომ გაყიდოს თავისი წილიო თქვენ გულის სანიფტო აქტს, ხო, სანიფტო ხელშეკრულებას, ანუ ვინაიდან ის წილის მესაკუთრეა, საკუთრების უფლების გადაცემა, დიახ. დიახ, ანუ ვერ შეზღუდა, რომ ანუ ეს ნამდვილი იქნება, ანუ წილის საკუთრების გადაცემა წელზე ნამდვილი იქნება, მაგრამ ობლიგატორული, ანუ ვალდებულება რო აღებინო პარტნიორს წესდებით, რომ ან პარტნიორთა შეთანხმებით, რომ არ გაყიდოს წილი, ეს ნამდვილი იქნება, ნამდვილი. მაგას გულისხმობთ, ხო? არ გაყიდოს წილი? საერთოდ. ეხლა რომ შეუზღუდო, რომ თქვა პარტნიორების შეთანხმებით, რომ თქვა არ მიყიდოს წილი რომელიღაც კომპანიას ან კონკურენტს და ეს კონკრეტული მითითება კი? კი ბატონო. ამ შემთხვევაში ანუ წილის გადაცემა იქნება ნამდვილი, ანუ საკუთრების უფლების გადაცემას ვერ აუძალო, ვერავის და ეს ნამდვილი იქნება, ვალიდური იქნება ესეთი აქტი, მაგრამ ზიანის ანაზღაურების ვალდებულება წარმოიშვება. მაგას კი ბატონო, კი ბატონო, ანუ ხაზი რას მინდა რომ გავუსვა, რომ კონკრეტულ დაზუსტებას თუ გაუკეთებთ, ანუ ისევ და ისევ კომპანიის ინტერესებიდან გამომდინარე თუ შევზღუდავ და ვეუბნები რომ გეკრძალება მიყიდო თქვა კონკურენტ კომპანიებს წილი, ეს შეიძლება იყოს ნამდვილი, მაგრამ თუ ზოგადად ვეუბნები რომ გაყიდვა გეკრძალება, ეს არც ერთნაირად არ იქნება, რა თქმა უნდა, ნამდვილი. ანუ ზოგადად
კანონ პროექტში, ახალ კანონ პროექტში რომელი მუხლი არეგულირებს ამ საკითხს თუ შეიძლება? Კი, კი, ამ საკითხს ეხება კანონ პროექტი, ზუსტად ნორმა აღარ მახსოვს ახლა თუ აქ მაქვს სლაიდებში. ჩვენ გავივლით ახლა თუ არა და მე მოგზერნი და გადმოვაგზავნი, არ არის პრობლემა. ანუ ეს საწესდებო ავტონომიის ნაწილს ეხება, ანუ საწესდებო ავტონომიას ანიჭებს კანონ პროექტი და ამბობს, რომ წესდებით შესაძლებელია ასეთი შეზღუდვა იქნეს გათვალისწინებული, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ზოგადად საკუთრების უფლების გასხვისების აკრძალვა იქნება აშკარად კანონსაწინააღმდეგო, ხოლო თუ კონკრეტულ მითითება იქნება, რომ კომპანიის ინტერესებიდან გამომდინარე არ მიხიდო კონკურენტ კომპანიებს, ამ შემთხვევაში ეს ნამდვილი შეთანხმება იქნება, რა თქმა უნდა, თუმცა ალბათ მაინც რომ არ დადგეს ეჭქვეშ, აუცილებლად იქნება აქვე გასაწერი ის პუნქტები, რომ კარგი, არ მივყიდე კონკურენტ კომპანიებს, მაგრამ აი რა უყო ამ წილს, თქვენ გამოისყიდით თუ არა ჩემგან ამ წილს, ან რა, ანუ რა შემთხვევაში შემეძლება, რომ მე მაინც გავყიდო, ანუ ორ მხრივი ინტერესები უნდა იყოს გათვალისწინებული, ანუ თქვენ უპირობოდ არ გაყიდოთ, მაგრამ მე შეგავიწროვებთ და არანაირ უფლებას არ მოგცემთ თქვენ. აი ასეთი შეთანხმება, რა თქმა უნდა, სასამართლოს გზით გადალახვადი იქნება. ანუ თუ თქვენ მე მავიწროვებთ და ჩემ უფლებებს არ ღვებთ და მეორე მხრივ მეუბნებით, რომ მე არ გავყიდო წილი, ფაქტიურად გამოდის, რომ მე საერთოდ, ანუ სასამართლო რატომაც იღებს ხოლმე გადაწყვეტილებებს, არის რა, რომ საკუთრება ხდება ფორმალური. ანუ მე ფორმალურად ვარ მესაკუთრე, მაგრამ ის უფლებები, რაც მესაკუთრეს აქვს, ჩამორთმეული მაქვს. თქვენ ჩამომართვით. თქვენ წამართვით დივიდენდის მიღების უფლება. თქვენ წამართვით კომპანიაში მონაწილეობის უფლება. ფორმალურად მაქვს საკუთრება, მაგრამ მე ამ საკუთრებით ვერ სარგებლო. სწორედ ამიტომაც სასამართლო უკვე ჩემს ასარგებლოთ მიიღებს გადაწყვეტილებას. კიდევ ხომ არ გაქვთ დამატებით კითხვა? გაგით. მოკლედ თუ კითხვები არის, რა თქმა უნდა, უმჯობესია რომ აი ესე ინტერაქტიულ რეჟიმში დავსვათ. ესე იგი, რა შეიძლება, ნუ ამ ჩვენი კანონის, მეწარმეთა შესახებ კანონის როგორი მუხლები უწოდო, არალოგიკურს დავარქვი, მოკლედ ძალიან რბილად რომ გამომივიდეს. მუხლები ესეთები აღარ არის კანონ პროექტში გათვალისწინებული, რასაც რა თქმა უნდა ივესალმები. მაგალითად, ისეთი არალოგიკური და არა პრაქტიკული მუხლი, როგორიც არის მეცხრეს პრიმა 7, რომელსაც თქვენ ახლა ხედავთ, ეს არის, რომ ყველა გადაწყვეტილება, რომელთა მნიშვნელობა სცილდება საზოგადოების ჩვეულებრივ საქმიანობას, მოითხოვს ყველა პარტნიორის მონაწილეობით ჩატარებული კრების გადაწყვეტილებას. ესე იგი, აქ საუბარია იმაზე, რომ პარტნიორს უბრალოდ თუ ამ მუხლს სიტყვასიტყვით წავიკითხავთ და გავმარტოთ, უბრალოდ შეუძლია არ მოვიდეს კრებაზე და ამით გადაწყვეტილება დაბლოკოს, რაც თავისთავად ხადია, არ არის არც ლოგიკური და არც კანონის მიზანი არ უნდა იყოს, რომ მსგავსი პრობლემა შეუქმნას ბიზნესს. ანუ ეს ხო ყველაფერი ბიზნესის ტრანზაქციის სისწრაფესთან არის დაკავშირებული, ხო? ესე იგი, ვიღაც პარტნიორი რაღაცაზე გაბრაზებულია, უბრალოდ არ მოდის კრებაზე და ამით გადაწყვეტილებას ბლოკავს. ესეთი ჩანაწერები პროექტში არ იქნება, არ არის ყოველ შემთხვევაში და იმედია, რომ არ გაჩდება საპარლამენტო მოსმენების დროს. და შესაბამისად, ანუ აქ ეს მუხლი, რა თქმა უნდა, იმგვარად უნდა განიმარტოს, თუნდაც თუ დღეის მდგომარეობით გვიდგას ამ მუხლის განმარტების პრობლემა, იმგვარად უნდა იქნეს განმარტებული, რომ ყველა პარტნიორს უნდა ქონდეს თანაბარი შესაძლებლობა დაესწროს პარტნიორთა კრებას. ანუ მოვიწვიოთ სათანადო წესით, ჩავაბაროთ დღის წესრიგი, ქონდეს საშუალება, რომ წარმოადგინოს თავისი პოზიცია ამ ასე ვთქვათ დღის წესრიგთან დაკავშირებით, მაგრამ თუ ჩვენ მას მივეცით ეს საშუალებები, მაგრამ იგი არ მოვიდა თვითონ, მაშინ რა თქმა უნდა მე არ უნდა დამაბრკოლოს იმან, რომ იგი არ მოვიდა და გადაწყვეტილება უნდა მივიღო. სხვა შემთხვევაში საერთოდ ჩიხში შევალ და ვერ გამოვალ ვერასოდეს ამ ჩიხიდან, რაც თავისთავად ხადია, კიდევ ერთხელ მეორებ, არ შეიძლება იყოს კანონის მიზანი და პირიქით კანონის მიზანია, რომ უნდა იყოს, რომ გაამარტივოს ბიზნეს ტრანზაქციები, სწრაფი გახადოს ბიზნეს ტრანზაქციები და რა თქმა უნდა ამავდროულად რაღაც საკანონმდებლო ჩარჩო უნდა შესთავაზოს ბიზნესს, რომ თუ კი ყველაფერი არ იქნა გადაჭრილი წესდებით, შემდგომში კანონთან რომ მოვლენ, კანონში დახვდეთ რაღაცა რეგულირება. დღეის მდგომარეობით გვაქვს ესეთ სიტუაცია, სამწუხაროდ, ნუ ალბათ ესეც ნელ-ნელა განვითარებასთან ერთად მოვა, წესდებით კომპანიებს არ აქვთ გადაჭრილი საკითხები, მოდიან კანონთან და კანონიც
არ შთავაზობს არაფერს, ვერაფერს ვერ შთავაზობს, აქაც აბსოლუტური, ასე ვთქვათ, სიცარიელია და შესაბამისად აი ეს იწვევს სწორედ იმ პრობლემებს, რაც გვაქვს და სწორედ ამიტომ არის, რომ ეს ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებში ჩვენ აგვეკისრავ ალტიპულება 2014 წელს, რომ მიგვეღო ახალი კანონი მეწარმეთა შესახებ, რომელიც წესით ამ პროექტის მიხედვით 2019 წელს, ანუ 5 წლის განმავლობაში, 5 წლის თავზე უკვე კანონი უნდა ყოფილიყო, ცოტა ჩამორჩენა გვაქვს, მაგრამ იმედია, რომ წელს ამ ჩამორჩენას აღმოფხვით. რაც შეეხება ზიანს, ზიანი რა შეიძლება იყოს, ზიანი ისეთი ზიანი, რომელმა ზიანმაც გამოიწვიოს გარიცხვის შესაძლებლობა, ანუ რა თქმა უნდა ყველა სახის ზიანი ამას ვერ გამოიწვევს. ორ მაგალითის საფუძველზე რომ გარმიხილოთ, ესე იგი ერთი ესეთი ამერიკული მაგალითი არის, რომ გაბრაზებული პარტნიორი შევარდა თავისი მანქანით კომპანიის ოფისში, რა თქმა უნდა იმ დროს, როდესაც ოფისში არავინ არ იმყოფებოდა, უბრალოდ მან შეამტრია ვიტრაჟები და გადაუარა ტექნიკას, მაგიდებს, მოკლედ თუ კი რამეს სადამდეც იარა, იარა, მოკლედ მანქანა სადამდეც მიყვა, ესეც ამანაც იარა ბოლომდე. მიაყენა, რა თქმა უნდა, კომპანია ზიანი, დააზიანა სერვერები და ასე შემდეგ. მეორე შემთხვევა ეს ქართული მაგალითია, პარტნიორმა, პარტნიორთა კრებაზე ერთმა სცემა მეორე. მოერია და სცემა. შესაბამისად, ეს პარტნიორი თითხოვდა, რომ გარიცხეთო, იმიტომ რომ სცემაო და მაგასთან ერთად ვეღარ დავждდები პარტნიორთა კრებაზეო. საშიშროება არსებობს, რომ კიდემ ცემოს. ესე იგი, ამ ორიდან არც ერთ შემთხვევაში არ მოხდა პარტნიორის გარიცხვა. პირველ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, პარტნიორს დაეკისრება ზიანის ანაზღაურება, რაც მან უნდა აუნაზღაუროს კომპანიას, ანუ აღადგინოს ის მდგომარეობა, რაც იყო, აღადგინოს ეს ვიტრაჟები, კომპიუტერები მოიტანოს, მაგიდები მოიტანოს და ასე შემდეგ. მეორე შემთხვევაში საუბარია იმაზე, რომ ანუ საერთოდ არ არის, არ აქვს ადგილი კომპანიისთვის მიყენებულ ზიანს და აქედან გამომდინარე გარიცხვაზეც არ შეიძლება იყოს საუბარი. ანუ ზიანი უნდა ადგებოდეს კომპანიას. ეს არის ერთი მთავარი წინაპირობა, რომ კომპანიას თუ არ ადგება ზიანი, ეს გარიცხვის საფუძველი ვერ იქნება. და მეორე, ეს ზიანი უნდა იყოს, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი ზიანი, აი რაზეც რამდენიმე წუთის წინ კითხვის ავტორიც საუბრობდა. მნიშვნელოვანი ზიანი, რა შეიძლება იყოს მნიშვნელოვანი ზიანი, რა თქმა უნდა, ამის ერთი კონკრეტული ფორმულა, რომელიც ყველას მოერგება, ვერ იარსებებს, თუმცა კანონმდებელმა გარკვეულწილად შემოგთავაზა ჩვენ, ასე ვთქვათ, საკანონმდებლო ჩარჩო, რა შეიძლება განვიხილოთ ზიანად, ასეთ ზიანად, რომ გარიცხვა გამოიწვიოს. მაგალითად, ეს შეიძლება იყოს ისეთი ზიანი, რომელიც კომპანიის არსებობას უქმნის საფრთხეს. ვთქვათ, კომპანია რაღაცას ჩვენ გვაქვს წარმოებაში მაგალითად საქმე, როდესაც ერთ-ერთმა პარტიორმა, რომელიც 50% ფლობს, რაღაც სქემების საშუალებით შექმნა სქემები და აფუძნა სხვა კომპანია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, შემდგომში ამ, ასე ვთქვათ, ამ თავის დაფუძნებულ კომპანიას გადასცა დედა კომპანიის მთავარი აქტივი, შენობა, უძრავი ქონება და შემდგომში აპირებდა უკვე იმ შვილობილი კომპანიის წილის გაყიდვას და ამგზით, რა თქმა უნდა, აქტივი მთლიანად გაქონდა კომპანიიდან. სხვა აქტივი კომპანიას არ აქვს. საუბარი არის, ვთქვათ, იმაზე, რომ ამ აქტივის გარეშე ფაქტიურად კომპანია გადახდის უნარო ხდება, ანუ მის არსებობას საერთოდ ექნება საფრთხე, ვეღარ იარსებებს. ამ იმაში არის ოფისები, გაქირავებულია სხვადასხვა ობიექტები და ასე შემდეგ. ნუ შესაბამისი სასამართლო აკრძალვების საფუძველზე შესაძლებელი გახდა, რომ ეს ტრანზაქციები, ასე ვთქვათ, გაჩერებული იყო და დღესდღეობით დავამიმდინარეობს გარიცხვასთან დაკავშირებით. ერთ-ერთი საფუძველი მაგალითად შესაძლებელია იყოს ეს, ანუ ისეთი ზიანი კომპანიისთვის, რომელიც მის არსებობას უქმნის საფრთხეს. ასევე აქვე, რადგან კომპანიის არსებობის საფრთხესთან დაკავშირებით ვისაუბრეთ, ძალიან საინტერესო ცვლილება არის მეწარმეთა შესახებ კანონში, რომელიც 50-50-ზე როდესაც არის წილები, აი მაგ საკითხს ეხება, ზემოთაც ვისაუბრ მე ამ პრობლემაზე, რომ წავიდა დირექტორი და ახალი დირექტორი ვერ დაინიშნა და ამის გამო კომპანია გადახდის, ასე ვთქვათ, ლიკვიდაციის პროცესი არის დაწყებული. აი ასეთ შემთხვევას მეწარმეთა შესახებ კანონი დღეს მოქმედი საერთოდ არ ითვალისწინებს, მაშინ როდესაც კანონპროექტის თუ არ ვწდები 204 მუხლი ამბობს, რომ
ასეთ შემთხვევაში, როდესაც ასე ვთქვათ, დირექტორის დანიშნა ჭიანურდება და ეს საფრთხეს უქმნის კომპანიას, აი აქაც ნახეთ ისევ კომპანიის ინტერესი წამოიწია წინ, რომ ეს საფრთხეს უქმნის კომპანიის არსებობას, შესაძლებლობას იძლევა კანონპროექტი, რომ პარტნიორმა მიმართოს სასამართლოს და სასამართლოს სთხოვოს დირექტორის დანიშნა. უთხრას, რომ კომპანიაში დირექტორის გარეშე ყოფნა, რა თქმა უნდა, იწვევს კომპანიის ლიკვიდაციას, ეს მისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია, პარტნიორები ერთთან ხდებით და სასამართლოს სთხოვოთ, რომ დანიშნოს დირექტორი. ანუ ეს სასამართლოსთვის ამით მიმართვა, რა თქმა უნდა, ძალიან კარგი გამოსავალი არის და მეორე მხრივ ამან უნდა უზრუნველყოს ის, რომ სასამართლომ დანიშნოს, ასე ვთქვათ, მიუკერძოებელი პირი დირექტორის პოზიციაზე და რა თქმა უნდა, იქიდან გამომდინარე, რომ კომპანიის ინტერესებს ექნება საფრთხე. თუ კომპანია სხვა დირექტორები ყავს და ეხა ამ პარტნიორს უნდა რომ თავის დირექტორი ყავდეს, ეს რა თქმა უნდა ეს შემთხვევა არ არის. აქ საუბარია იმაზე, რომ საერთოდ აღარჩება კომპანიის დირექტორი და პარტნიორებიც ვერთან ხდებიან. აი ესეთ შემთხვევა ჩვენ გვაქვს რამდენიმე და შესაბამისად აი ასეთ შემთხვევების გადაჭრა კანონის მხრიდან რა თქმა უნდა ძალიან კარგი შემოთავაზება, რომ ეს საკითხი ასე იძულებით ლიკვიდაციის რეჟიმიდან გამოვიდეს კომპანია იმ გზით, რომ სასამართლოს მიმართოთ და სასამართლომ დანიშნოს დირექტორი. მეორე საკითხია, რამდენად ეფექტურად იმუშავებს ეს სასამართლოში, რა თქმა უნდა, ამას ჭირდება ის, რომ მოსამართლეების მხრიდან კიდევ ერთხელ მეორედ იყოს ძალიან კარგად აღქმული, აღნიშნული კანონპროექტი წაკითხული და ასე ვთქვათ, გაგებული ისე, როგორც საჭიროა. გარიცხვასთან დაკავშირებით სასამართლო კონტროლი შემოსულია, რა თქმა უნდა, ანუ ეხა ალბათ საინტერესოა, როგორ უნდა დავგეგმოთ და განვახორციელოთ გარიცხვა, რომ იგი იყოს ასე ვთქვათ, კანონიერი. რა თქმა უნდა, ვიწევთ პარტნიორთა კრებას, განვიხილოთ მოდით ის შემთხვევა, ყველაზე კრიზისული შემთხვევა, როდესაც 50-50 არის წილები, ანუ თუ ვთქვათ, უმრავლესობა მაქვს, რა თქმა უნდა, გადაწყვეტილებას მივიღებ უმრავლესობით და უმცირესობას გავრიცხავ. და ამ მხრივ შესაძლებელია, რომ გავრიცხავ, გულისხმობ პარტნიორთა გადაწყვეტილების დონეზე, თორე შემდგომში ეს გადაწყვეტილება სასამართლო კონტროლს ექვემდებარება, ანუ საბოლოო ბეჭედი უნდა დაასვას სასამართლომ, რომ გარიცხოთ ჩათვალოს დასრულებულად, ანუ კანონიერად და ამის შემდგომ ხდება მხოლოდ უკვე რეალური რეალიზაცია გარიცხვისა, თუ სასამართლო მეტყვის, რომ მე კანონიერად მოვითხოვე გარიცხვა. ესე იგი 50-50-ია და მე დავინახე საშიშროება და ვადასტურებ ამას, რომ ისეთი ზიანი მიაყენა კომპანიას 50%-ის პრობლემა პარტნიორმა, რომ მე ის უნდა გავრიცხო. ვიწევ კრებას, რა თქმა უნდა, იმ დღის წესრიგით, რომ ვაპირებ მის გარიცხვას, ეს მისთვის ცნობილი უნდა იყოს. და ასევე დღის წესრიგში ვუთითებ რა ზიანი მიაყენა, რაში გამოიხატა ეს ზიანი. ასევე მითითებული უნდა იყოს წილის ღირებულება, რა ღირს მისი წილი, ანუ კომპენსაცია რა მიეცემა მას, რა მომაყენა ზიანი და შესაბამისად მე უკვე სასამართლოში რომ წავალ, სასამართლომა ეს ყველაფერი უნდა შემიმოწმოს. ანუ ეს ნიუანსები თუ არ არის გათვალისწინებული კრების ოქმით, შესაძლებელია და აბსოლუტურად სწორი იქნება, რომ სასამართლომ თქვას, რომ თქვენ გარიცხვის პროცედურები არ აქვს სწორად გაკეთებული და უარი გითხრას ზოგადად სარჩელის წარმოებაში მიღებაზე და მიგვითითოს, რომ მას უნდა კონდეს ინფორმაცია ზოგადად რა ღირს წილი, ანუ რას უპირებთ თქვენ, რომ მისცეთ კომპენსაცია მეორე მხარეს და რა არის ზიანი, რაც თქვენ მოგაყენათ, ანუ ეს რა თანხაში გამოიხატება. თუ ეს ყველაფერი ასე ვთქვათ, წინასწარ უნდა გქონდეთ თქვენ მომზადებული, შემდგომში შედგება კრება. მეცხრეს პრიმას მეოთხედან გამომდინარე, რომელიც ასევე საკამათოა, დღევანდელი მეცხრეს პრიმას მეოთხეს გულისხმობ. თუმცა კანონპროექტმა ეს საკითხიც ცალსახად დაარეგულა რა და ჩვენ ნახავთ მაგას. მეცხრეს პრიმას მეოთხედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ ხმისუფლება ამ შემთხვევაში პარტნიორს არ აქვს. სხვა შემთხვევაში გამოვა, რომ ვერასოდეს 50%-ის პრობელი პარტნიორი ვერ გარიცხავს მეორე პარტნიორს. მეცხრეს პრიმას მეოთხეს შეგახსენებთ, ამბობს, რომ თუ კი კომპანიასა და პარტნიორ შორის არსებობს დავა, მაშინ ამ პარტნიორს ხმისუფლება არ აქვს. შესაბამისად, ანუ საკამათოა ეს მუხლი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, დღეს მოქმედ კანონში რაც არის, ზოგი ამბობს, რომ ამ დავაში იგულისხმება, რომ სასამართლოში უნდა იყოს წამოწყებული დავა, რასაც მე პრინციპში ვერ დავეთანხმები. თუ ასე წავიკითხავთ ამ მუხლს, გამოვა, რომ საერთოდ ვერ მუშაობს, მაშინ ანუ რა მნიშვნელობა აქვს ამ ჩანაწერს,
რეალურად აქ საუბარია იმაზე, რომ კომპანია ედავება პარტნიორს, შესაბამისად ეს პარტნიორი არის დაინტერესებული და აქედან გამომდინარე მას ხმისუფლება არ აქვს. შესაბამისად, თუმცა ეს იმას არნიშნავს, რომ კრებაზე არ უნდა მოვიწვიო. კრებაზე უნდა მოვიწვიო, მისი პოზიცია უნდა მოვისმინო, მისი დასაბუთება, რა პასუხს ცემს ჩემ პრეტენზიებს და ეს პრეტენზიები და დასაბუთება, რაც ძალიან არ გვიყვარს ხოლმე ჩვენ, რა თქმა უნდა, ასე ზოგადად ესეც არის ქართული პრობლემაა თუ ზოგადად არის პრობლემა, არ ვიცი, მაგრამ ოპონენტების პოზიციის მოსმენა ძალიან გვირთულდება. უნდა მოვისმინოთ და უფრო მეტიც უნდა დავურთოთ სარჩელს და წარმოადგინოთ აი ასე სრულყოფილად სასამართლოში, რომ სასამართლომ იმიჯნოს. მე კარგი იქნება ასევე, რა თქმა უნდა, თუ კი რეალურად ასეთ რამეს ვაკეთებთ, რომ მოხდეს ასეთი კრების ჩაწერა. აუდიო ჩაწერა მაინც, თუ ვიდეო და აუდიო ჩაწერა მოხდება, რა თქმა უნდა, უკეთესია. იმისათვის, რომ სასამართლოში მე შემდგომში ეს ჩანაწერი წარდგენილი იყოს, რა თქმა უნდა, ჩაწერა უნდა იყოს განცხადებული, ანუ უნდა იცოდეს მეორე პარტნიორმა, რომ ჩაწერა მიმდინარეობს, წინასწარ უნდა იყოს მისთვის ცნობილი, რომ კრების მიმდინარეობა იქნება ჩაწერილი. ამ საკითხის დაზღვევა იმ მიმართულებით, რომ თქვათ, შესაძლებელია პარტნიორი არ დაეთანხმოს ჩაწერას, ასევე უნდა განხორციელდეს, შესაძლებელია განხორციელდეს წესდებით. ანუ წესდებითვე შეიძლება გავითვალისწინოთ, რომ პარტნიორთა კრების, ასე ვთქვათ, მიმდინარეობა ჩაწერილი იქნება ვიდეო ან აუდიო ჩაწერის საშუალებით, რაც თუ შეთანხმებული გვაქვს, რა თქმა უნდა, შემდგომში უკვე მაგაზე ვეღარ გაგვიცხადოს პრეტენზიას. სხვა შემთხვევაში შესაძლებელია მან განაცხადოს პრეტენზია, რომ არ სურს ჩაწერა და ამ შემთხვევაში მისი ნების საწინააღმდეგოდ ალბათ ვერ ჩავიწერთ, არ გამოგვივა კანონიერი ჩანაწერი. ამ ყველაფერს მოკლედ წარვადგენთ ჩვენ შემდგომში უკვე სასამართლოში და სასამართლო იმსჯელებს კრების ოქმის კანონირებასა თუ უკანონობაზე. ეხა კითხვები იმ მიმართულებით იბადება ხოლმე, რომ მე რატომ უნდა ვთქვა კომპენსაციას, რას მივცემ პარტნიორს, ადგეს ბატონო ჩემო და იმან, როდესაც დავაში შევალთ, იმან დაასახელოს რამდენი უნდა კომპენსაცია. რაც კანონპროექტის მიღების შემდეგ უკვე ვეღარ იქნება ეს პოზიცია გაზიარებული, რადგან წარმოვიდგინოთ ახლა მოპასუხის პოზიცია, ანუ მოპასუხემ რა უნდა თქვას, ესე იგი მოპასუხემ თუ ყველაფერი წესის მიხედვით ვქა გაკეთებული, ლაგდება, ხო? ესე იგი მოპასუხე შემოდის და ამბობს, რომ უკანონო იყო მისი გარიცხვა და ასაბუთებს ამ პოზიციას. თუ კი ჩვენ არ ვუთითებთ კომპენსაციაზე და ზიანზე და ვამბობთ, რომ უნდა გაირიცხოს და ზიანი მომაყენა ამდენი და ამდენი, მაგრამ კომპენსაციაზე არ ვსაუბრობ, მაშინ მოპასუხე უნდა შემოვიდეს დავაში ჩემთან და უნდა თქვას, რომ გამრიცხეს უკანონოდ. მაგრამ თუ კი სასამართლოს უნდა უთხრას, რომ თუ კი შენ მიიჩნევ, რომ კანონიერად გამრიცხეს, მაშინ კომპენსაცია ჩემი ამდენი და ამდენი უნდა იყოს. რაც თავისთავად ცხადია, ასე ვთქვათ, საპროცესო კანონმდებლობიდან გამომდინარე, არ აყენებს თანაბარ მდგომარეობაში გარიცხულ პარტნიორს. ანუ ფაქტიურად მას ირიბად მაინც რაღაცნაირად აღიარებასავით გამოუდის, რომ აი მაინც უშვებს ის თავის შესაძლებლით, რომ შეიძლება კანონიერად გარიცხეს და ამიტომ ამბობს, რომ აი თუ გამრიცხეს, თუ მაინც ჩათვლით, რომ კანონიერად გამრიცხეს, მაშინ მომეცით კომპენსაცია ამდენი და ამდენი. აქედან გამომდინარე ეს თუნდაც პროცესუალური თვალსაზრისითაც არ არის სწორი, ანუ თანაბრ პროცესის მხარეთა შეჯიბრობითობის პრინციპს არღვევს და ამიტომ მოსარჩელე უნდა იყოს ვალდებული, რომ ეს ყველაფერი სასამართლოში დაასაბუთოს, თავის მხრივ უკვე ეს ყველაფერი უნდა გახადოს მერე სადავოდ გარიცხულმა შესაძლებლით. თუ შესაძლებლით სადავოდ გახადა მხოლოდ გარიცხვის საკითხი და არ გახადა სადავო ვთქვათ კომპენსაციის საკითხი და მის მიერ მიყენებული ზიანის საკითხი, მაშინ სასამართლო თუ ასე ვთქვათ მივა იმ გადაწყვეტილებამდე, რომ გარიცხვა კანონიერი იყო, თქვენს მიერ სარჩელში მითითებული კომპენსაციის ოდენობა და ზიანის ოდენობა ჩაითვლება დადასტურებულად, რადგან მეორე მხარე ამას არ შეედავა. Ну, წესით ამას ალბათ არ ჭირდება ძალიან რაღაცა მაღალი კვალიფიკაცია, მარტივია, რომ ყველა ნაწილში უნდა შეედავოს, თუ უნდა რომ სადავო გახადოს. შეიძლება იმდენად სამართლიანად არის დასახელებული წილის ფასი და ასევე ზიანიც, რომ არ მიიჩნევს ამას სადავო და უბრალოდ ამბობს, რომ არ შეიძლება და ამის გამო მისი გარიცხვა. ესეც შესაძლებელია, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ამ საფუძვლებში შევედავოთ
თუ გვინდა რომ შემდგომში სასამართლო მამაზე იმიჯელოს. რა თქმა უნდა, რაზეც ხარი არ დაობს, იმაზე სასამართლო ვერ დაიწყებს ასე ვთქვათ, თავის ინიციატივით გადაწყვეტებას ვერ მიიღებს და არც უნდა მიიღოს. კომპენსაციის საკითხს რაც შეეხება, წილის კომპენსაციის საკითხს გარიცხვის დროს აქაც იგივე წესი მოქმედებს, ანუ კომპენსაციასთან დაკავშირებით, რაც გასვლის დროს იყო. ანუ გარიცხვის შემთხვევაშიც წილის კომპენსირებას აკეთებს კომპანია, ანუ კომპანიიდან ირიცხება. ეხა ეს განმარტებითი ბარათია, რომელიც ამბობს, რომ ამ კანონპროექტის მთავარი ღირსება სწორედ ის არის, რომ გასვლა და გარიცხვის საკითხები დაარეგულირა და ამ მხრივ პარტნიორთა შორის ურთიერთობები მეტნაკლებად ნათელი გახადა, რაც დღევანდელი მოქმედი კანონით არ იყო გათვალისწინებული. გადავიდეთ კანონპროექტზე, რომელიც გარიცხვას ეხება 155 მუხლი, სადაც ჩვენ ვკითხულობთ, რომ მნიშვნელოვანი საფუძვლის არსებობის შემთხვევაში პარტნიორთა გადაწყვეტილებით შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოების სარჩელის საფუძველზე სასამართლო შეუძლია მიიღოს გადაწყვეტილება პარტნიორის შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოებიდან გარიცხვის თაობაზე. მნიშვნელოვან საფუძვლად ითვლება ისეთი გარემოებები, როცა პარტნიორი მნიშვნელოვან ზიანს აყენებს შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოების ინტერესებს, ან მისი პარტნიორად დარჩენა საზიანოა შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოებაში შემდგომი საქმიანობისათვის. თუ პარტნიორი წერილობით უშედეგოდ იქნა შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოების მიერ გაფრთხილებული, შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოების ინტერესების დამაზიანებელი ქმედების შეწყვეტისა და შესაძლო გარიცხვის შესახებ. ესე იგი, კანონპროექტით აი იმ პროცედურებზე, რაც მე ვისაუბრე ზემოთ, დაემატა კიდევ ერთი ვალდებულება იმ მხარის მიერ, რომელიც აპირებს გარიცხოს პარტნიორი, რომ ამის თაობაზე წინასწარ უნდა ყავდეს გაფრთხილებული. და ესეც, რა თქმა უნდა, კრების ოქს უნდა ერთოდეს თან, რომ წინასწარ იქნა გაფრთხილებული. ეხლა ხშირია ხოლმე კითხვები, ვინ უნდა იყოს მოსარჩელე და პარტნიორებს შექონდათ ხოლმე ასე თქვა გარიცხვის სარჩელები, რაც არ არის სწორი, რადგან კომპანიიდან ირიცხება პარტნიორი და შესაბამისად აქ მოსარჩელე უნდა იყოს სწორედაც კომპანია და ნუ ეს საკითხი დარეგულირებული აქ წითლად არის მონიშნული. ხედავთ, რომ კანონპროექტი პირდაპირ გვაძლევს პასუხს, რომ შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოების სარჩელის საფუძველზე ხდება გარიცხვა. ანუ მოსარჩელი არის შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება. ეხლა აქ რა თქმა უნდა იბადება ესეთი კითხვაც, რომ თქვათ პირობითად 50-50 იყო წილები და გავრიცხე ეს 50%-ის ფლობელი პარტნიორი. მე ძირითადად საუბრობ ყველაზე კრიზისულ ასე ვთქვათ შემთხვევებზე, თორე ნუ სხვა შემთხვევები რა თქმა უნდა გაცილებით უფრო მარტივია. და გავრიცხე ასეთი პარტნიორი, რომელიც ამავდროულად დირექტორიც არის კომპანიაში და კომპანია სხვა დირექტორი არ ყავს. ამავდროულად კანონპროექტი მეუბნება, რომ შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოების სარჩელის საფუძველზე ხდება გარიცხვა. ანუ მოსარჩელე უნდა იყოს კომპანია. მეორეს მხრივ გარიცხული პარტნიორი თვითონ არის დირექტორი და რა თქმა უნდა ის არ წაიღებს ამ სარჩელს სასამართლოში. ამ შემთხვევაში რა შეიძლება რომ იყოს გამოსავალი? ეს არის კითხვა და ამ კითხვაზე პრინციპში პასუხი მარტივია, არ არის რთული. ეს იქნება დერივაციული სარჩელი გარიცხვის თაობაზე, ანუ ის ამ შემთხვევაში კომპანიის ინტერესების დაცვას თავისთავზე აიღებს პარტნიორი და პარტნიორი შეიტანს გარიცხვასთან დაკავშირებით, ოღონ არა თვითონ იქნება მოსარჩელი, არამედ მოსარჩელე იქნება კომპანია გარიცხვასთან დაკავშირებით, უბრალოდ მისი წარმომადგენლობის უფლებამოსილება ამ კონკრეტულ შემთხვევაში როგორც დერივაციული სარჩელი მოსარჩელისა და ეკისრება ექნება პარტნიორს და პარტნიორი იქამოა მოსარჩელი. აი საკითხები ახლა ნახეთ, როგორ არის წესდებით გათვალისწინებული ხმის უფლების საკითხი. ესე იგი, ხმის უფლებას კანონპროექტი აძლევს იმ პარტნიორს, რომელიცაც რიცხავენ, მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც წილები არ არის გადანაწილებული 50-50-ზე. ხოლო თუ კი წილები გადანაწილებული არის 50-50-ზე, მაშინ ამ პარტნიორს არ აქვს ხმის უფლება. ანუ ამ შემთხვევაში პარტნიორს, რომელიც წინააღმდეგაც უნდა იქნეს მიღებული გადაწყვეტილება, აქვს ხმის უფლება წერია და შემდეგ ვკითხულობ, შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოებაში, რომელსაც ჰყავს ორი პარტნიორი, გადაწყვეტილება მიიღება მეორე პარტნიორის მიერ ამ კანონის 21 მუხლის პირველი პუნქტის შესაბამისად. ამ კანონის 21 მუხლის პირველი პუნქტი ეხება ერთკაცა შეპესეს და ამბობს, რომ ერთკაცა შეპესეში მიღებული გადაწყვეტილება მიუხედავად იმისა, რომ იგი ერთი კაცია პარტნიორი, მაინც უნდა გაფორმდეს წერილობით. ანუ
ეს მითითება სხვა არაფერია, თუ არა ის, რომ მიგვანიშნებს და მოგვიწოდებს იმისაკენ, რომ წერილობით მივიღოთ ეს გადაწყვეტილება. ანუ ზეპირად კი არ ვთქვათ, რომ გავრიცხე არამე წერილობით ჩამოვაყალიბოთ და პრინციპში ეს ლოგიკურია და კანონში რომ საკუთილიყო ეს მითითება მაინც ასე უნდა გაგვეკეთებინა, რადგან საბოლოო ჯამში გარიცხვა სასამართლო ადასტურებს და აქედან გამომდინარე სასამართლოში ჩვენ ზეპირი გარიცხვის ოქმით რა თქმა უნდა ვერ წავიდოდით. ესე იგი, კანონპროექტის მიდგომა ესეთია, რომ ჩიხური ვითარება რომ არ შექმნას და რომ არ დაბლოკოს მდგომარეობა, ამბობს რომ როდესაც ორი პარტნიორი ყავს შეპრესეს ამ შემთხვევაში ერთს შეუძლია გარიცხოს და მეორეს ხმისუფლება არ ექნება, ხოლო თუ კი წილები სხვაგვარად არის გადანაწილებული, თქვა 20, 30, 15 ასე შემდეგ, ასეთ კომბინაციით, ამ შემთხვევაში იმ პარტნიორს, რომელსაც რიცხავენ, დაუტოვა ხმისუფლება, ანუ მას ექნება უფლება, რომ მხარი არ დაუჭიროს მის გარიცხვას საზოგადოებიდან. რაიმე კითხვები ხომ არ გვაქვს ამ ეტაპამდე? დავსვათ თუ შეიძლება, თუ გვაქვს კითხვები. არა. მე შეიძლება ერთი კითხვა. დიახ, დიახ, რა თქმა უნდა. ცოტა ბუნდოვანი იყო ჩემთვის. 50%-ზე მეტი თუ აქვს, მაგალითად უმრავლესობის უმრავლესობის პარტნიორის გარიცხვა შეუძლებელია, იმიტომ რომ 50-50 ხარ იქნება, ეს არ იქნება თქო რომ შეიძლება იყოს სამი პარტნიორი, ერთ კონდეს 60 და დანარჩენებს 20 და 20. არსებით მნიშვნელობა არა გადანაწილებას, თუმცა შეიძლება უმრავლესობაში იყოს და მეც კონდეს იმ პროექტს. ანუ პროექტიდან გამომდინარე ამბობთ, ხო? ხადია, ხადია კარგი. კი, პრინციპში ასე გამოდის, რომ მას ვერ გავრიცხავთ. ანუ გადაწყვეტილებას გარეცხვის თაობაზე ვერ მივიღებთ, რადგან ექნება ხმისუფლება. გასკე, მადლობა. ანუ მას ხმისუფლება ექნება, ამას ჭირდება რა თქმა უნდა თავისი ახსნაც. ამის უკან სავარაუდოდ დგას ის, რომ ანუ დიდი წილი ბიზნესისა არის მის კონტროლს ქვეშ და შესაბამისად აქ უკვე გარიცხვის მექანიზმი კი არა, არამედ სხვა მექანიზმები უნდა გამოიყენონ უმცირესობაში მყოფმა პარტნიორებმა, თუ ასეთ ზიანს აქვს ადგილი და მათ შორის ეს არის გასვლის მექანიზმი და ასევე დაშლა, რადგანაც ჩვენ გადავალთ აი ამ საკითხის შემდგომ, ანუ კანონმდებელმა რა პრინციპი შეიძლება ითქვას, რომ ამ ეტაპისთვის ავტორებმა მიიჩნიეს, რომ და პრინციპში ვიზიარებ ამ პოზიციას მეტნაკლებად შეიძლება ვთქვათ რაღაც სამართლობის განცდა დარჩეს, მაგრამ საბოლოოდ მიიჩნიეს, რომ ბიზნესის უდიდესი ნაწილი ასე ვთქვათ ამ კონკრეტული ადამიანის გნებავთ კომპანიის კონტროლის ქვეშ არის, ამიტომ რადგან კანონპროექტი სხვა დაცვის საშუალებებს თავაზობს უმცირესობაში მყოფ პარტნიორს, მარტივად რო ვთქვათ ის კი არ გააძევონ კომპანიიდან, არამედ თვითონ დატოვონ კომპანია. აი ესეთ სიტუაცია რა, ანუ 60% თუ აქვს ვიღაცას, ჩვენ იმის გარიცხვა კი არ მოვითხოვოთ, არამედ დავაყენოთ ის საკითხები, რომ ჩვენ თვითონ წავიდეთ ამ კომპანიიდან, რადგან თქვათ ჩვენი უფლებების რეალიზაციას იქ ვერ ვახდენთ და ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ისევ და ისევ კომპანიის ინტერესები იქნება აქაც წინაპლანზე წამოწეული. და შესაბამისად, ანუ აემ ესე გადანაწილდება ასე ვთქვათ როლები ამ შემთხვევაში, რომ ის რადგან უმრავლესობაშია დარჩება იმ ბიზნესში და ჩვენ ინტერესებს დავიცავთ იმ სხვა საშუალებებით, რომელიც კანონპროექტმა მოგცა. ეს ახსნა არის ამის უკან, რაც რა თქმა უნდა შეიძლება იყოს საკამათო და განშისაგანი და შესაძლებელია, რომ არ ვიზიარებდეთ ამ პოზიციას, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩანაწერი აშკარად სხვა გამარტების საშუალებას ნამდვილად არ იძლევა, გამოდის რომ ჩვენ ასეთ პარტნიორს ვერ გავრიცხავთ და ავტომატურად გვიბიძგებს ეს იმისაკენ, რომ სხვა დავდაცვით მექანიზმებს მიმართოთ, რაც ვთქვათ ამავე კანონპროექტით არის გათვალისწინებული. კიდევ ყოა შეიძლება რომ კითხვა გავაგრძელო, ანუ იგივე შეკითხვა მქონდა. დიახ, რა თქმა უნდა. ბოლო წინადადების კუთხით დავფიქრთი იმ ლოგიკაზე, რისი განვითარებაც იყო ახლა, ანუ თქვათ ორპირიანი შეპესეს შემთხვევაში იგივე დაშვება აღარ არის, ხო? ასე გამოდის, იმიტომ რომ ორპირიანი შეპესეც შეიძლება იყოს, რომ 10-90-ზე პირობითად და 10%-იანმა პარტნიორმა მოინდომოს გარიცხვა. ამ შემთხვევაში ეს ლოგიკა აღარ ჭრის, იმიტომ რომ კი ბატონო, ასე გამოდის, ამ ძალიან კარგი კითხვაა, სხვათაშორის ეს პრობლემა ასე ვთქვათ მონიშნული მქონდა მეც და აქ მაგიტომ არის სხვადასხვა ფერებით გამოყოფილი, რომ არ დამავიწყდეს, როდესაც ვთქვათ განხილვა დაიწყება და თუ იქნება შესაძლებელი შესაბამისი კითხვები და დაზუსტებები მოვითხოვოთ მერე უკვე განხილვის ეტაპზე. ძალიან სწორი და ლოგიკური კითხვაა, რა თქმა უნდა, ანუ აქაც იგივე ლოგიკა არ მოქმედებს. მე ვფიქრობ, რომ ალბათ აქ
უნდა დაზუსტდეს და დაკონკრეტდეს კონკრეტულად, აი მე რაც ვახსენე 50-50-ზე როდესაც არის, მაშინ შეიძლება იყოს ეს ამ მუხლის რეგულირება, ხოლო თუ კი სხვაგვარი გადანაწილება, მაშინ აქაც იგივე პრინციპი უნდა იყოს დაცული, რაც ზემოთ ვახსენეთ, თუ არა და მაშინ ერთიანი მიდგომა უნდა იყოს ყველგან და უნდა ვთქვათ, რომ გასარიც პარტნიორს ხმის უფლება არ აქვს. თუ ვაძლევთ ხმის უფლება, ანუ მე ესე ვხედავ. თუმცა აქ ეს ამ კითხვის საშუალებას, რა თქმა უნდა, ტოვებს ეს კანონ პროექტი და უმჯობესია, რომ იქნება, რომ გამოსწორდეს ეს საკითხი საპარლამენტო მოსმენების დროს და ისევ სასამართლოში არ მოგვიწიოს ჩვენ ამ საკითხებზე მსჯელობა, რაც დარწმუნებული ვარ, რომ მოგვიწევს თუ ასე დარჩა. მადლობა თქვენც. ასევე კიდევ ხომ არ არის კითხვები? მე სამწუხაროდ პრეზენტაცია რადგან მაქვს ვერ ხედავ ხელს აწეულს, ამიტომ პირდაპირ დასვით კითხვა თუ გაქვთ. ერთ საკითხს დავაზუსტებ ამაზე. თუ პარტნიორის გარიცხვა შეუძლებელი არის, რამდენად მიზანშეწონილი რჩევით ჩაითვალოს ან რამდენად მოსალოდნელია, რომ სამომავლოში საქართველოს განვითარებას ეს დაცვაზე წონისგან სტანდარტი უმცირესობაში ყოფ პარტნიორის დასაცავად, იმიტომ რომ შეიძლება სრულად ვერ იყენებდეს თავისუფლებებს ან იგივე ადგებოდეს ზიანი უმრავლესობაში ყოფ პარტნიორის ქმედებისგან და რაღაც თხოვან ბერკეტი ხონა ქონეს გარდა გასვლისა საწარმოდან, იმიტომ რომ შეიძლება გასვლა არ უნდოდეს, მონგები აი საწარმო იყოს სრულად. კი ბატონო, ესე იგი დაცვის მექანიზმები პირველი, ისევ მეორე ფარი, ყველაზე პირველი და ასე თქვა უებარი წამალი აქ რაც შეიძლება იყოს არის წესდება, რომელიც თავიდან უნდა შეთანხმდეს და ამ წესდებით შესაძლებელია რომ გაითვალისწინონ დაცვის მექანიზმები. მეორე არის გასვლა და მესამე არის საზოგადოების დაშლა სასამართლოს მიერ, judicial dissolution, რასაც ითვალისწინებს სხვადასხვა ქვეყნის კანონმდებლობა და მათ შორის ჩვენმა კანონპროექტმაც გაითვალისწინა. რა თქმა უნდა, ამასაც ჭირდება წინაპირობები, რომ დაშლა მოითხოვოს. ანუ თუ მისი ასე ვთქვათ ის შევიწროვებულია, ამ სიტყვას იყენებს ამერიკული სასამართლო oppression, ანუ თუ ავიწროვებენ ამ ადამიანს, თუ გნებავთ კომპანიას, ანუ უმცირესობაში ყოფ პარტნიორს, ამ შემთხვევაში მას ეს თავდაცვის მექანიზმები აქვს ხელთ, რომ დაიცვას თავისი თავი. ანუ თუ ვერ ლაგდება ბიზნესის შიგნით ურთიერთობა, ანუ ვერ ხდება ამ პარტნიორებს შორის ურთიერთობის მოწესრიგება, რამაც შეიძლება საბოლოო ჯამში მიიყვანოს იქამდე, რომ ზიანი მიადგეს კომპანიას, ასეთ შემთხვევაში იმ დროს თუ დღევანდელი კანონმდებლობით არ ქონდა საერთოდ არანაირი რეგულირება და თავისუფალ ასე ვთქვათ ღია სივრცე იყო დატოვებული, რაც ვერც სასამართლო პრაქტიკამ ვერ ამოავსო და დარჩა სრული გაურკვევლობა, დღეით მდგომარეობით უკვე მეტნაკლებად ეს საკითხები არის გაწერილი და გათვალისწინებული, რომ შეუძლია გავიდეს, შეუძლია დაშლა მოითხოვოს ამ ასე ვთქვათ ორიდან ერთ-ერთი, რაც პრინციპში ყველაზე ასე ვთქვათ ეფექტური დაცვის მექანიზმებია. გარდა მაგისა, ნუ სხვადასხვა საწესდებო ანუ პარტნიორთა შორის შეთანხმების მექანიზმები, რა თქმა უნდა, არსებობს და ცნობილი არის დარწმუნებული ვარ ბევრი თქვენთაგანისთვის, იგივე თაგელონგ პრინციპი და დრაგელონგ პრინციპი, რაც ნიშნავს იმას, რომ თქვათ წესდებით გავითვალისწინოთ, რომ თუ უმრავლესობაში მყოფი პარტნიორი გაყიდის წილებს, ჩემი წილებს იგივე, ანუ უნდა მიყვეს მის წილებს და არ უნდა დავრჩე მე უცირესობაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და მეორეს მხრივ, ანუ მე რო არ უნდა მქონდეს უფლება როგორც უცირესობაში მყოფ პარტნიორს, რომ დაუბლოკო გადაწყვეტილება და პირიქით მე მქონდეს ვალდებულება, რომ გავყიდო ჩემი წილები თუ არ მექნება, ანუ თუ არ მექნება სურვილი, მიუხედავად იმისა, რომ სურვილი არ მექნება, თუ მყიდველი გამოთქვამს იმის სურვილს, რომ მას თლიანი წილების ყიდვა უნდა, მაშინ მე უნდა მივყიდო მას ჩემი წილით, ამის ვალდებულება, ანუ ეს უკვე უმრავლესობაში მყოფ აქციონერს იცავს, როდესაც მას უნდა რომ გაყიდოს ბიზნესი და შეიძლება მე უშლიდე ხელს, ანუ მე არ ვყიდიდე და თავისუფლი მყიდველი ამბობდეს, რომ თუ იყიდის, იყიდის სრულად. ამ საკითხების წესდებით დარეგულირება შესაძლებელია და ამის საშუალებას კანონპროექტი იძლევა. სხვა პრინციპში 100%-იანი სამართლიანობის პრინციპი აქ ვერ იმოქმედებს, ანუ ერთის მხრივ ბიზნესში დარჩენაც მინდა, მაგრამ მეორეს მხრივ მეორე მხარესთან ვერ ვარკვევ სიტუაციას და ამავდროულად ის მავიწროვებს და აქაც მინდა დავრჩე, მაგრამ არც გასვლა არ მინდა, ანუ ასე ვერ იქნება, რაღაც გადაწყვეტება უნდა მივიღო. ანუ თუ წესდებით არ მაქვს ეს საკითხები გარკვეული, მაშინ აგერ არის კანონი და უნდა გადავწყვიტო, რაღაც გავაკეთებ, გასვლის წინაპირობა მაქვს სახეზე თუ კომპანიის დაშლის წინაპირობა მაქვს სახეზე. რამე დამაზუსტებელი კითხვა თუ გვაქვს, რა თქმა უნდა მზადყვარ.
აქ ხო საკამათო საკითხი რაც არის, მე ერთი საკითხია, რომ პარტნიორს შეიძლება შეუჩეროს ხმისუფლება ან სხვა არაქონებრივი უფლებები, შეიძლება შეუჩეროს სასამართლო. მაგრამ მეორე მხრივ ხმისუფლების შეჩერება ის არ ნიშნავს, რომ პარტნიორს არ აქვს უფლება დაესწროს კრებას. ანუ მე მაგალითად რომ ვიყო ასეთი პარტნიორი წარმომადგენელი, ვიტყოდი რომ კი ბატონო, ხმისუფლება შემიჩერდა, მაგრამ დასწრების უფლება არ შემჩერებია. მე შემიძლია დავესწრო, უბრალოდ ხმას არ მიცი. ანუ კრებას რო უნდა დავესწრო, ამის ასე ვთქვათ აკრძალვა არ არსებობს და არც კანონმდებლობა არ ითვალისწინებს. არადა თუ კი მე იმიტომ გავრიცხე ეს პარტნიორი რომ ვთქვათ რაღაც შემი კომპანიიდან საიდუმლო გაიტანა სადღაც სხვა კომპანიაში, ჩემთვის მნიშვნელოვანია რომ ის ასევე არ დაესწროს ამ კრებებს, მაგრამ აი ამ მიმართულებითაც ზოგადად საპროცესო კანონმდებლობის უზრუნველყოფის მუხლებიდან გამომდინარე თუ შემიძლია რომ აი სხვა უზრუნველყოფის ღონისძიებებში გავიყვანო და ეს მოვითხო, ეს საკითხია, თუმცა პირდაპირ მითითებას პროექტი ამასთან დაკავშირებით არ ითვალისწინებს და ასევე რაც მინდა რომ შემოგთავაზოთ სამჯელოდ ამ კანონპროექტიდან არის აი ეს ნაწილი რომელიც ლურჯი ფერით არის აქვე მონიშნული, პარტნიორი გარიცხულად ითვლება სასამართლოს გადაწყვეტილების კანონიერ ძალაში შესვლის მომენტიდან. აი ამ ჩანაწერის მიმართ მე პირადად მაქვს კითხვები და კითხვები შემდეგში მდგომარეობს რომ მე თუ გავრიცხე ვთქვათ მithumetes დღევანდელი სასამართლო განხილვის სისტრაფის გათვალისწინებით, მე თუ გავრიცხე ვთქვათ დღეს 28 იანვარს პარტნიორთა კრებით და წავედი მე სასამართლოში, სასამართლო იმჯელა გავიდა 3 წელი და 2024 წელს თქვა რომ გაირიცხოს, უზენაეს სასამართლომდე ავიდა და 2024 წელს დამიდასტურა გარიცხვა. ესე იგი ამ ჩანაწერიდან გამომდინარე მე თელი ამ 3 წლის განმავლობაში, ესე იგი ეს პარტნიორი მყავს ჩემთან. ამიტომ აი ეს შუალედი ცოტა გაურკვეველი მრჩება. ესე იგი ასევე აქ კითხვის ნიშნის ქვეშ დგება ის საკითხიც, რომ გადაწყვეტილება რამ მდგომარეობით მიიღება, ანუ წილი რამ მდგომარეობით ფასდება და ზიანი რამ მდგომარეობით ფასდება. იმ მდგომარეობით, რამ მდგომარეობითაც მე მივიღე კრებაზე გადაწყვეტილება. ხო შემდგომში უკვე სასამართლოში მე დამატებით მტკიცებულებებს ვეღარ წარვადგენ. ერთი გამოსავალი აქ ის არის, რომ ნუ ასეთი დავები სასამართლომ განიხილოს სტრაფად და დაასრულოს თქვა 3 თვის განმავლობაში, მაშინ ეს პრობლემა ალბათ არ იქნება, ან თუნდაც 6 თვის განმავლობაში, რაც დღეის მდგომარეობით ცოტა წარმოუდგენლად მეჩვენება, თუმცა ეს იქნებოდა ძალიან კარგი და მისასალმებელი. მეორე მხრივ ხომ არ აჯობებდა რომ აქ ყოფილიყო ჩანაწერი, რომ რა თქმა უნდა ჩაითვლება გარიცხულად კანონიერ ძალაში შესვლის მომენტიდან, ანუ როდესაც კანონიერ ძალაში შევა გადაწყვეტილება, მაგრამ კრების ოქმის მიღების მომენტიდან, ანუ ეს შუალედი რომ დავხურო, ანუ კრების ოქმი კი უნდა დამიდასტუროს სასახად სასამართლო, მაგრამ სასამართლომ თუ მითხარო სწორად გავრიცხე, მაშინ ამ მომენტში ჩათვალოს ჩაითვალოს გარიცხულად და ანუ კრების ოქმის მიღების მომენტიდან მე მის მიმართ აღარანაირი ფინანსური ვალდებულებები აღარ მქონდეს, თქვა აღარ მქონდეს უფლება ვალდებულება რომ დივიდენდი მიმცე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რადგან ამ მომენტში მოხდა შეფასება წილის და ზიანის, ხომ არ აჯობებდა რომ ამ მომენტიდან ჩათვლილიყო გარიცხულად, რა თქმა უნდა კანონიერ ძალას შესული გადაწყვეტილების შემდეგ. აი ეს არის ასე თქვა კითხვა რომელიც არსებობს და ამ კითხვაზე ალბათ პასუხის გაცემა იქნებოდა ძალიან კარგი. რა თქმა უნდა, აქ ეს ასე ვთქვათ თავის მხრივ არ გამორიცხავს და არ უარყოფს სასამართლო კონტროლის აუცილებლობას. სასამართლომ უნდა მიიჩნიოს გარიცხვა კანონიერად, მაგრამ თუ კი კანონიერად მიიჩნია, ლოგიკურია რომ იმ მომენტიდან უნდა მიიჩნიოს, როცა მე გავრიცხე და არა იმ მომენტიდან, როცა თვითონ მიიღო გადაწყვეტილება გარიცხვის თაობაზე. ამასთან დაკავშირებით თუ რაიმე პოზიცია გაქვთ ან მოსაზრება გაქვთ, სიამოვნებით მოვისმენდი. კი ბატონო. მოკლედ ეს კითხვა ალბათ ამ კითხვაზეც იქნება სასურველი რაღაც პასუხი გაიცეს ან განიმარტოს რატომ ასე არ და არა ისე. ნუ გასაგებია რომ საკუთრების უფლება და ამიტომ მიიჩნევს ალბათ სავარაუდოდ ამ საფუძვლის გამო მოხდა ეს ამ ჩანაწერის გაკეთება, რომ საბოლოოდ სასამართლო რომ მიიღებს გადაწყვეტილებას იმ მომენტიდან ჩაითვალოს. მაგ შემთხვევაში
თუ ეს ასე დარჩა გამოვა რომ იმ პერიოდზე სანამ დავა მიმდინარეობს თუ კი არსებობს დივიდენდი მე მას უნდა მივცე აუცილებლად ეს დივიდენდი მეორე შემთხვევაში ეს დივიდენდი თქვათ როგორ შემიძლია რომ გამოუქვითო ზიანში მაშინ როდესაც თქვათ საპროცესო კანონმდებლობის თანახმად მე უკვე დავა დაწყებული მაქვს დასახელებული მაქვს ციფრები და იქ რამდენად შემეძლება რომ ამ კონკრეტული ფაქტობრივი გარემოებიდან გამომდინარე დამატებით წარვადგინო მტკიცებულება და მოვითხოვო რომ თქვათ ეს ფული მივეცი და შესაბამისად რაღაცა რაღაცაში გაიქვითოს ასეთი საკითხები რა თქმა უნდა დადგება დღის წესრიგში პრაქტიკული საქმიანობიდან გამომდინარე და ამასაც უნდა გაიცეს პასუხი. სხვა მხრივ მე მგონი ყველაფერი ნათლად არის კანონით განსაზღვრული იმ მიმართულებით რომ გარიცხვასთან დაკავშირებით კონკრეტული საკანონმდებლო ნორმა სახეზია, კონკრეტული ასე თქვა წინაპირობები რა შემთხვევაში შეიძლება იქნას გარიცხვა დაყენებული სახეზია და სულ მცირე გვაქვს საკანონმდებლო ნორმა, რომელზეც მიუთითებს სასამართლოს და ვიტყვით რომ აი ესეთი სიანი საკუთარ ადგილ და გარიცხე, თვითონ პროცედურას რაც შეეხება ამაზეც მოგახსენდეთ. გარიცხვასთან დაკავშირებით თუ რაიმე კითხვა დარჩა ღიად გიპასუხებთ, თუ არ და გადავიდეთ დაშლაზე. კი, ძალიან ტექნიკურია, უბრალოდ დამაინტერესა, ანუ იგივე მუხში ჩაწერილია რომ როდესაც გაირიცხება პარტნიორი, ეს სადმედის შემდეგ მისი წილები და ერთ-ერთი ჩანაწერი იყო რომ შეიძლება მოხდეს გაუქმება და ტექნიკურად რას ნიშნავს ეს, იმიტომ რომ დანარჩენი ორი შემთხვევა ფაქტობრივად მეგონა რომ ამოწურავდა შესაძლებლობას, ანუ ან საზოგადოებას გადაეცემან გადანაწილდება პარტნიორებზე და წილის გაუქმება რას ნიშნავს რომ მაგალითად 50-50-ზე იყო გარიცხას ერთ-ერთი 50%-იანი წილის ქონე პარტნიორი და ვეყოლება საზოგადოებას, სადაც არის წილი 50% და 0? არა. არა, ძალიან კარგი კითხვაა, კი ბატონო, ესე იგი, გვეყოლება პარტნიორი, რომლის 50%-ის გახდება 100, მაგრამ ამ გაუქმებას კავშირი აქვს საწესდებო კაპიტალთან. ანუ თუ წილი გაუქმდება, მაშინ კაპიტალი შემცირდება და 100% გახდება 50, ოღონ 50-ს რაც ქონდა შეტანილი, ის იქნება საწესდებო კაპიტალი. მესმის ლოშე წინა შემთხვევა არ ყლაპავდა იგივე მომენტს, ანუ გადაეცემა დანარჩენილ პარტნიორებს. არა, დანარჩენ პარტნიორებს რომ გადაეცემათ, მათ წილები უნდა შეავსონ, ანუ აიყვანონ იმ მიმოდებამდე. მიხვდი ამ ლოგიკისთვის არის გასაგები. კი ბატონო, და გაუქმება ნიშნავს რომ ანუ შემცირდა კაპიტალი და გაუქმდა. სწორია, აბსოლუტურად, კი ბატონო. მადლობა. არაფრის, კი ბატონო. კიდევ თუ არის დამაზუსტებელი კითხვები, ზადვარ. ესე იგი, კანონ პროექტმა გაითვალისწინა ასევე დაშლა საზოგადოების სასამართლოს წარმოების გზით. და აქ საუბარია იმაზე, რომ გონივრული მოლოდინები პარტნიორისა ამ კომპანიაში შესვლასთან დაკავშირებით გაცრუდა, გაცუდდა, ანუ ზოგადად რაც გონიერ ადამიანს, როდესაც შედის ბიზნესში, ეს მოლოდინები აქვს, მისთვის გაქარწყლებულია, აღარ არსებობს და შესაბამისად მას უნდა ქონდეს უფლება, რომ მოითხოვოს ასეთი საზოგადოების დაშლა, ანუ მისი არის ერთი მხრივ შევიწროვებული და მეორე მხრივ მისი გონივრული მოლოდინები გაცუდებული არის, გაცრუებული არის, მას უნდა ქონდეს უფლება, რომ მოითხოვოს დაშლა. პროექტის მე-80-ე მუხლი და დაშლის საფუძვლები, საფუძვლებზე საუბრობს, აქ საუბარია პარტნიორთა გადაწყვეტილება სამეწარმეო საზოგადოების დაშლის შესახებ, ესე ერთი, რა თქმა უნდა, დაშლას მოყვება შემდგომში უკვე ლიკვიდაციის პროცესი და კრედიტორთა დაკმაყოფილება და საწარმოს ამოშლა. თუ მიიღებენ პარტნიორები გადაწყვეტილებას, რა თქმა უნდა, აქ ამას წინ არაფერი არ დაუდგება. სამეწარმეო საზოგადოებას პარტნიორთა სავალდებულო რაოდენობასთან დაკავშირებით ამ კანონით გათვალისწინებული მოთხოვნის დარღვევა. Ну, მაგალითად, თუ солидарული პასუხისგებლობაა და პარტნიორი ტოვებს солидарული პასუხისგებლობის საზოგადოებას და იქ უკვე ორი პარტნიორი აღარჩება, რა თქმა უნდა, ერთი солидарული პასუხისგებლობის ერთი პარტნიორით ვერ იქნება солидарული პასუხისგებლობის საზოგადოება და ესეც გამოიწვევს ანალოგიურ შედეგს. იურიდიული პირის ლიკვიდაციის შესახებ სისხლის სამართლის საქმეზე სასამართლოს განჩინების კანონიერ ძალაში შესვლა. ანუ თუ კი თქვათ იყო რაღაც სამართალწარმოება სისხლის სამართლის, სადაც მაგალითისთვის ფულის გათეთრებაში იყო ბრალდებული კომპანია, ამ კომპანიის საშუალებით ხდებოდა ფულის გათეთრება და ეს დადასტურდა და შემდგომში ამასთან დაკავშირებით მიღებული იქნა გადაწყვეტილება სწორედ ამიტომ სისხლის სამართლის საქმეზე სასამართლოს მიერ რომ კომპანია დაიშალოს. ამ შემთხვევაშიც ეს იგივე სიტუაცია მოხდება სწორედ.
სამეწარმეო საზოგადოების პარტნიორის სარჩელის საფუძველზე სასამართლოს მიერ სამეწარმეო საზოგადოების დაშლის შესახებ მიღებული გადაწყვეტილება. ანუ ეს არის ის ნაწილი, რომელიც მნიშვნელოვანი არის პრინციპში ჩვენთვის, ანუ სამეწარმეო საზოგადოების პარტნიორი ითხოვს დაშლას სასამართლოში და სასამართლო მის მოთხოვნას აკმაყოფილებს და იღებს გადაწყვეტილებას, რომ დაშალოს სამეწარმეო საზოგადოება. და ნუ ბოლოს არის წესდებით გათვალისწინებული სხვა საფუძვლები, აქაც კიდევ ერთხელ ხაზი ესმება იმას, რომ წესდებას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და წესდების, ასე ვთქვათ, დამუშავებას და შედგენას. ეხა გადავიდეთ, მოდით, რა შემთხვევაში შეიძლება მოითხოვოს დაშლა პარტნიორმა. მნიშვნელოვანი საფუძვლის არსებობისას ერთ-ერთი პარტნიორის განცხადების საფუძველზე სამეწარმეო საზოგადოება შეიძლება დაიშალოს სასამართლოს გადაწყვეტილებით. მნიშვნელოვან საფუძვლად ჩაითვლება, თუ ერთ-ერთმა პარტნიორმა განზრახ ან უხეში გაუფრთხილებლობით დაარღვია წესდებით ან კანონით მასზე დაკისრებული არსებითი მოვალეობა, ან თუ პარტნიორისათვის ამგვარი მოვალეობის შესრულება შეუძლებელია და ვეღარ ხდება სამეწარმეო საზოგადოების მიზნის მიღწევა. ანუ ამ შემთხვევაში სამეწარმეო საზოგადოების მიზნის მიღწევა ვეღარ ხდება. აი იგივე მაგალითი რო ავიღოთ, რაც გითხარით, თქვათ, როდესაც 50-50 არის წილები და დირექტორის დანიშნვაზე ვერ თანხდებით. ანუ ფაქტიურად კომპანიის მიზნის მიღწევა შეუძლებელი ხდება, იმიტომ კომპანია ლიკვიდაციისკენ მიემართება. ამ შემთხვევაში შეიძლება ჩვენ მოვითხოვოთ სამეწარმეო საზოგადოების დაშლა. ასევე შეიძლება მოვითხოვოთ სამეწარმეო საზოგადოების დაშლა, როდესაც ჩემთვის, ასე ვთქვათ, უმრავლესობაში მყოფმა პარტნიორმა თავისი მოქმედებებით, აი ეს მიზნები ჩემთვის გააქარწყლა. ანუ მე ეს მიზნები აღარ დამიტოვა, ვეღარ ვასრულებ ამ მიზანს, იმიტომ რომ მან შემავიწროვა ბოლომდე და აღარ მაძლევს გასაქანს. ასეთ შემთხვევაში მე მივდივარ სასამართლოში და ვამბობ, რომ ის გონივრული მოლოდინები, რაც მე მქონდა, არ გამართლდა და არ გამართლდა, იმიტომ კი არა, რომ თქვა ბიზნესი წამგებიანია და ასე შემდეგ, არამედ არაკეთილ სინდისიერად მეპყრობა, კანონს არღვევს უმრავლესობაში მყოფი პარტნიორი, მავიწროვებს და შესაბამისად მე ვითხოვ საზოგადოების დაშლას. აქ მნიშვნელოვანი რაც არის და ასევე ასეთ შესაძლებლობას ითვალისწინებს, თქვათ, ამერიკის სხვადასხვა შტატის კანონმდებლობაც, ხო, არის ის, რომ საშუალება მისცა კანონპროექტმა პარტნიორს, უმრავლესობაში მყოფ პარტნიორს, რომ გადაარჩინოს საზოგადოება დაშლისაგან. ზოგადად ეს, ასე ვთქვათ, ციტატა არის სასამართლო გადაწყვეტილებიდან, რომელიც ამბობს, რომ რა შეიძლება იყოს, ასე ვთქვათ, დაშლის საფუძველი: შემავიწროვებელი და უკანონო მოქმედება, რომელიც არსებითად ზიანს აყენებს და აცამტვერებს მცირე აქციონერის კეთილგონივრულ მოლოდინებს, რომელიც მას აქვს კომპანიაში თავისი მონაწილეობის შესახებ გადაწყვეტილების მიღებისას. პრინციპში ძალიან კარგად გადმოსცენს ალბათ იმ შინაარს, რა შემთხვევაში შეიძლება რომ დაშლა იქნეს მოთხოვნილი. და მისასალმებელი ასევე ის არის, რომ რასაც ითვალისწინებს იგივე ამერიკული სასამართლო პრაქტიკა და ზოგიერთ შტატის, თქვათ, კანონმდებლობაც, აქაც არის შესაძლებლობა, რომ გადარჩეს დაშლისაგან საზოგადოება. ანუ მარტივად რო თქვათ, ყველაზე კარგად თვითონ იცის უმრავლესობაში მყოფმა პარტნიორმა, მან მართლა შექმნა თუ არა დაშლის წინაპირობა. თუ კი იგი არ არის თავისთავში დარწმუნებული და ფიქრობს, რომ დაშლის წინაპირობა შეუქმნა უმცირესობაში მყოფ პარტნიორს, მას აქვს საშუალება, რომ მიმართოს სასამართლოს და თქვას, უთხრას, რომ არ დაშალოს მან კომპანია და იგი მზად არის, რომ გამოისყიდოს წილი, ანუ იმ პარტნიორის წილი, რომელიც დაშლას ითხოვს, და რა თქმა უნდა, გამოსყიდვა უნდა მოხდეს გონივრულ ფასად, ანუ საბაზრო ფასად, რასაც დაადგენს შესაბამისი ექსპერტი, და ამ ფასის გადახდასთან დაკავშირებით უნდა განაცხადოს მზადყოფნა უმრავლესობაში მყოფმა პარტნიორმა, რის შედეგადაც უკვე უმცირესობაში მყოფი პარტნიორი მიყიდის მას თავის წილს და თავისუფალი კომპანია გააგრძელებს საქმიანობას. ამის მიმართ, რა თქმა უნდა, უმრავლესობაში მყოფ პარტნიორს შეიძლება ქონდეს ინტერესი, რადგან მოგეხსენებათ, ხო, ანუ სახელი ბევრს ნიშნავს. თუ მე ბაზარზე ამ კომპანიით ვარ უკვე დიდი ხანია, რა თქმა უნდა, უწყვეტობა ჩემთვის მნიშვნელოვანია, რომ ეს არ გაქრეს ეს კომპანია და თავიდან არ დავიწყო შემდგომში ისევ საქმიანობა, ხო? აქედან გამომდინარე, მე უნდა მქონდეს საშუალება, რომ გადავარჩინო საზოგადოება და ალბათ ასეთი დავის განხილვის დროს პირველი საკითხი, რასაც დასვამს სავარაუდოდ
სასამართლო, როდესაც იქნება მოსამზადებელი ხდომა, იქნება სწორედ ეს საკითხი, რომ ხომ არ სურს პარტნიორს რომ გამოიყიდოს წილი და ამით იხსნას საზოგადოება დაშლისაგან. მნიშვნელოვანი მომენტი, რაც ასევე აქვე არის ჩანაწერით ლურჯი ფერით, არის ის, რომ წესდებით შეიძლება გამოირიცხოს ამ მუხლით დადგენილი ნორმების საწინააღმდეგოდ შეიზღუდოს სამეწარმეო საზოგადოების დაშლის მოთხოვნის უფლება. ანუ წესდებით შეიძლება, ანუ პოზიტიურად კანონმდებელმა თქვა, რომ დაშლის უფლება აქვს, რომ მიმართოს ამის უფლება აქვს პარტნიორს, მაგრამ თუ პირდაპირ წესდებით შეთანხმდებიან პარტნიორები, რომ დაშლის უფლების გამოყენება, ანუ დაშლის უფლებას ვერ გამოიყენებს ვერც ერთი პარტნიორი, მაშინ ამის გამოყენება ვერ მოხდება. ეს კიდევ ერთი მაგალითი იმისა, რომ წესდების შედგენას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, რომ შესაძლებელია ვთქვა, თუ კი და ასევე მნიშვნელოვანია, რომ ვთქვა, ყველა პარტნიორმა თავის მხრივ გადაამოწმოს წესდების შინაარსი, იმიტომ რომ შესაძლებელია ასეთი ჩანაწერიც საფუძველზე, ვთქვა, პარტნიორისთვის ცნობილი იყოს ზოგადად, რომ კანონით დაშლის უფლება აქვს, მაგრამ როდესაც საქმეზე მიდგება, აღმოაჩინოს, რომ თურმე ხელი მოუწერია ისეთ წესდებაზე, რომელიც მას ამ უფლებას ართმევს. ასეთ სიუპრიზები რო არიყოს, რა თქმა უნდა, უმჯობესია, რომ თავიდანვე დეტალურად იცნობდნენ, ასე ვთქვა, წესდებას პარტნიორები, რაზეც აწერენ ხელს. პრინციპში ეს საწესდებო ავტონომია, ასე ვთქვა, და წესდებისთვის ასეთი მნიშვნელობის მინიჭება ასევე დადებითად შეიძლება რომ შეფასდეს, იმდენად რამდენადაც ეს მეტ მოქნილობას აძლევს ბიზნესს, რომ თვითონ თავისი საქმიანობიდან გამომდინარე, თავისი პრაქტიკული ხედვებიდან გამომდინარე, მოარგოს თავის თავს წესდება და პრინციპში წესდების თავარი მიზანიც ეს არის. ყოველი წესდება უნდა იყოს მორგებული ყოველ კონკრეტულ კომპანიაზე, მის საქმიანობაზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს არის წესდების თავარი მიზანი, რომ როგორც ამბობენ ხოლმე, ხო, რომ წესდება ეს არის კონსტიტუცია კომპანიისთვის. საბოლოო ჯამში, მოკლედ რაზეც ვისაუბრეთ, ლიკვიდაციის შედეგად კომპანიის შესახებ ჩანაწერი ამოიშლება რეესტრიდან, ანუ დაშლის შესახებ გადაწყვეტილებით დაიწყება ლიკვიდაცია, მოხდება კრედიტორების დაკმაყოფილება, დანარჩენი ქონების განაწილება პარტნიორებს შორის და შესაბამისად ამის შემდეგ უკვე მოხდება მისი ამოშლა, რაც ასევე გაითვალისწინა კანონპროექტმა, რადგან აქვე შევეხეთ ამ საკითხს, აქვე ვიტყვი, რომ დაარეგულირა ეგრეთ წოდებული საქმიანი წერილის საკითხი და აქვე მიუთითა, რომ ისევე როგორც ვთქვა, აი აქ მითითებულია, რომ უნდა იყოს მითითებული ლიკვიდაციის პროცესში უნდა დაერთოს აუცილებლად, ანუ როგორც კი ლიკვიდაციის პროცესი დაიწყება, ეს კრედიტორების დაცვას ემსახურება, შეიძლება ითქვას, როდესაც მათ მისდით თქვენგან საქმიანი წერილი, იქ უნდა იყოს თქვენი კომპანიის მონაცემები და იქვე უნდა იყოს მითითებული, რომ კომპანიის ლიკვიდაციის პროცესში რათა კრედიტორებმა მიიღონ ინფორმირებული გადაწყვეტილება. ეს საკითხი ზოგადად კავშირში არის დირექტორის ვალდებულებასთან და დირექტორის პასუხისმგებლობასთან. შესაძლებელია, რომ ასეთი ინფორმაციის დამალვის გამო მიყენებულ ზიანისათვის კრედიტორმა ედაოს დირექტორს. ეს, რა თქმა უნდა, დირექტორთა მოვალეობების ნაწილია და ასე ვთქვათ, ჩვენ დღევანდელ ამ ასე ვთქვათ თემას არ ეხებოდა, მაგრამ რადგან მაინც შევეხეთ, ძალიან მოკლედ აღვნიშნავ ამასთან დაკავშირებით.